მშვიდობისა, საქმიანი დილას ვიწყებთ პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად 12 თებერვალია 7 საათი და 26 წუთი დაიწყო ამ დროისათვის. EBRD-მა ენგურის ჰიდროელექტროსადგურის რეაბილიტაციის პროექტისათვის დამატებით 10 მილიონი ევრო გამოყო. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის განცხადებით, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან გაფორმებული შეთანხმება ენგურჰესის რეაბილიტაციას ითვალისწინებს, რომელიც ჰიდრომეტეოროლოგიური და ჰიდრომეტეოროლოგიური სადგურის მონტაჟსაც მოიცავს. სესხის ხანგრძლივობა 15 წლიანია. 28 მილიონიან სესხზე შეღავათიანი პერიოდი 3 წელიწად-ნახევარი იქნება. დამატებით 10 მილიონიან სესხზე კი 8 წელი. წლიური საპროცენტო განაკვეთი 1%-ია განსაზღვრული. ემუქრება თუ არა საქართველოს ნაწილს ინტერნეტის გარეშე დარჩენა ან მისი ხარისხის გაუარესება. საფრთხე რეალობად იმ შემთხვევაში შეიძლება იქცეს, თუ კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ კავკასიის ონლაინს ავტორიზაცია გააუქმა. საქართველოს ინტერნეტით ძირითადად ორი კომპანია ამარაგებს, კავკასუსი და სილქნეტი. იმის გამო, რომ 2019 წლის აგვისტოში კავკასიის ონლაინმა კომპანიის წილი მარეგულირებლის თანხმობის გარეშე გაასხვისა, კომპანია დაჯარიმდა და შეცდომის გამოსწორება დაევალა. კავკასიის ონლაინი ამ დრომდე არც ერთ გადაწყვეტილებას არ ემორჩილება და არც ჯარიმას არ იხდის. ყალბ ინტერნეტ მასალასთან ბრძოლა მთელ მსოფლიოში აქტუალობას არ კარგავს, პირიქით უფრო მეტად პოპულარული თემა ხდება, ვიდრე ტვიტერი სოციალურ ქსელში ყალბი ვიდეოებისა და ფოტოების განთავსებას აკრძალავს. სოციალური პლატფორმა იმ მედია ფაილებს ამოიღებს, რომელიც დარედაქტირებულია, როგორც გამოცემა აღნიშნავს, იმ ვიდეო და ფოტო მასალას, რომელიც ამოღებული არ იქნება ქსელიდან, გაუჩნდება წარწერა. Digital Manipulated კომპანიის გადაწყვეტილება ძალაში 5 მარტიდან შედის, როგორც სოციალური ქსელის ადმინისტრაცია განვარტავს, მედია ფაილი წაიშლება, თუ ტვიტერი ჩათვლის, რომ მის გავრცელებაში სიცრუის ნიშნებია, ან მასში ადამიანების მიმართ მუქარის მოწოდება იქნება. სწორი მონაცემები, უთყუარი რიცხვები და მათი ანალიტიკა უმნიშვნელოვანესია ნებისმიერი ბიზნესისათვის, სადაც არ უნდა იყოს ის, როგორი ეკონომიკის მქონე ქვეყანას თუ ქვეყნებსაც არ უნდა სთავაზობდეს პროდუქციასა და მომსახურებას. რიცხვების სწორად კითხვის მნიშვნელობაზე და მათი საშუალებით კომპანიის მართვის სარგებლოზე გვექნება დღეს შესაძლებლობა ვისაუბროთ მიშა ნადარეიშვილთან, რომელიც TBC-ის მონაცემთა ანალიტიკის ლიდერი გახლავთ. TBC-ის დახმარებით დღეს კარგი შესაძლებლობა გვაქვს კიდევ ერთი ახალი ბიზნესი გავიცნოთ და ამაში ლევან თაღიაშვილი და სტარტაპერის რუბრიკა დაგეხმარებიან. დილიდან ვაფრით და განსხვავებული ბიზნეს მოდელის კაფეს შემქმნელების ისტორიით ვიწყებთ საქმიან ოთხშაბათს. საინტერესო თემები არც ბექა ბაციკაძესთან ერთად მოგაკლდებათ. BMG-ის საერთაშორისო მიმოხილველი ბუკა პეტრიაშვილი ჩვეულად სოფლიო ამბებს მოგვიყვება. მარიამ ადამიანთან ერთად გადაცემის ბოლოს უკვე სანდრო თარხან მოურავს მას ვიზდობთ. ვიდრე Forbes Georgia-ს ახალ ნომერს მიაკითხავდეთ, განათლების სფეროს არ ტოვებთ უყურადღებოთ და საქმიანდილის მიწურულს რეიტინგები ძლიერი და სუსტი მხარეები საქართველოს უნივერსიტეტებისა იქნება საუბრის თემა ბოლო ბლოკში. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის მოგესალმებით ყველას. 12 თებერვალს გილოცავთ. მშვიდობიან ბარაქიან დღეს გისურვებთ. იმედია ეს ყველაფერი ჩაივლის საიმისოთ, რომ თქვენი შემოსავლები გაიზრდება და გექნებათ საშუალება, რომ მიღმა საკმაოდ მძიმე პოლიტიკური დღესასრიგისა, რომელიც დიდი ალბათობით და ვაგლახობ მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდება, მოიცალოთ საკუთარი დოვლათის და ბარაქის გასაზრდელად. ჩვენ კი ვიწყებთ ჩვენ საქმიან დილას და გუშინ რომელსაც ტრადიციულად ანალაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ. გუშინ საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი და ასევე პოლიტიკური პარტია ქართული ოცნებას ყოფილი თავმჯდომარე გიორგი კვირიკაშვილი გამოჩნდა რამდენიმე საათით სოციალურ ქსელში და ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერის გიორგი ხალხში ცნობილი გიგი უგულავას სახელით დაპატიმრებას გამოეხმაურა, სადაც აღნიშნულ ქმედებას, ანუ უგულავას დაპატიმრებას შესაძლებლად ხდის პოლიტიკურად მოტივირებულ სიმართლედ შეფასდეს. კვირიკაშვილი იქვე აღნიშნავს, რომ არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე ოპოზიციის ლიდერის დაპატიმრებას წინ უძღოდა საარჩევნო სისტემაზე საჯაროდ გაცემული პირობის მეამბოხე პარლამენტარების მიერ ამ პირობის დარღვევა. აგრირს აღინიშნოს, რომ მეამბოხე პარლამენტარები ჩემი ჩანართია იმ მაჟორიტარისადმი ჩემი ურყევი დილისმიერი სიყვარულის ნიშნად.
თუ როგორი პრინციპულები და პოლიტიკურად შორსჭრეტელები არიან თავისი არანაკლებ პოლიტიკურ მენტორებთან ერთად, რომლებიც სხვათა შორის ერთ-ერთი ყველაზე ეკლექტიკური პოლიტიკური გუნდის წარმომადგენლები არიან, რაც ჩანს კიდევაც. სხვათა შორის ამ გუნდს თავის დროზე გიორგი კვირიკაშვილი ხელმძღვანელობდა, ვიდრე მას დაატოვებინებდნენ მის რიგებს, რასაც ჯერ პარტიის თავმჯდომარეობა, შემდეგ კი უკვე პრემიერ-მინისტრის პოსტიდან მისი გადადგომაც მოყვა. სხვადასხვა დროს და სივრცეში კვირიკაშვილს და შემდგომ უკვე პროპორციულ არჩევნებზე ვარის თქმის გამო კვირიკაშვილს 2/10-ზე მეტი მეოცნება მიჰყვა ზოგი მთავრობიდან და უფრო მეტი საპარლამენტო გუნდიდან და მაინც რა დაწერა გუში კვირიკაშვილმა გადავხედოთ მის 4 საათიან Facebook post-ს. მადლობა ცაკერბერგს, თორემ კი დაჭირდებოდა კამერების წინ კვირიკაშვილს კვლავ გამოჩენა და მე თან როგორ უყვარს ეგ ამბავი. ეს ქმედება შეიძლება შეფასდეს როგორც მართლმსაჯულების სისტემის პოლიტიკური მიზნით გამოყენება, ხოლო შექმნილი ტენდენცია როგორც ხელისუფლების მხრიდან მოსახლეობის უდიდესი ნაწილის მიერ არჩეულ დემოკრატიულ კურსზე უარის თქმად, რასაც ლოგიკურად მოჰყვება 2020 წლის არჩევნების შედეგების წინასწარი დელეგიტიმაცია. ამ აზრზეა ყველა საღადმოაზროვნე ადამიანი განურჩევლად იმისა, ჭდება თუ არა გიგი უგულავა მის პოლიტიკურ გემოვნებაში. აქვე დავაზუსტებ, რომ პირადად ჩემი და ევროპული საქართველოს პოლიტიკური მრწამსი იყო და რჩება კარდინალურად განსხვავებული. ასეთი ქმედებებით ხელისუფლება იღებს სრულ პასუხისმგებლობას შემდგომი პოლარიზაციის ზრდაზე. მოვუწოდებ მას იღონოს ყველაფერი, რათა მოხდეს პოლიტიკური პროცესის ნორმალიზაცია, საზოგადოების პოლარიზაციის თავიდან აცილება და უმნიშვნელოვანესი არჩევნების მშვიდობიანად ჩატარება. ჩვენ ბიზნეს გადაცემა ვართ და მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების ტვინიკოსების უმრავლესობა ყველაფერში პოლიტიკას ხედავს, არც თუ უსაფუძვლოდ იდეაში, რადგან რუსულ ფოცხზე ფეხის დადგმაში და საკუთარ გენიტალიებში მისი მუდმივი დაფინებით მოხვედრაში ნამდვილად ჩემპიონები არიან. რასაც ანუ ჩემპიონობას ვერ დავაბრალებთ, არც ამბიცია აქვთ. ვერც ეკონომიკის ზრდის ტემპებზე, ვერც ინვესტიციების მოზიდვაზე, ვერც სტაბილურ პოლიტიკურ, სოციალურ თუ იგივე სულიერ ვითარებაზე და ვერც პროგნოზირებად ეკონომიკურ გარემოზე. ამ ბიზნესისთვის ხელშემწყობ კანონმდებლობა რეგულაციებზე. მოკლედ ნებისმიერზე, რაც ბიზნესის მიმართება, საზოგადოების ამ ნაწილის მიმართებას პროცესებისადმი პოზიტიურს გახდიდა და გააჩენდა ნდობას. ეს ნდობა კი არის დაკარგული. მას არც პრივატიზების 100 ან 10,000 ობიექტის გატანაშველის გაყიდვაზე, არც წიაღისეულის აუქციონები, ან სასაჩუქრია ვაუჩერები, ანანოვის სასახლის მსგავსად ახლობლებზე ჩახუტებული. ეს ნდობა დაიკარგა გაცილებით ადრე. და დაიკარგა სადღაც იმაზე ადრეც კი, ვიდრე თუნდაც იგივე ტრაქტორების გახმაურებული საქმე იყო. ან კიდევ იმაზე ადრე, ვიდრე სელექციურად დაიწყო მთავარმა პროკურატურამ, მაშინდელმა ფინანსურმა პოლიციამ და ძალოვანებმა სხვადასხვა საკითხების გადახედვა. ნდობა დაიკარგა მაშინ, როცა არ დადგა სამართლის ახალი სტანდარტი და მას აუცილებლად მოყვებოდა განცდა, რომ მთავარი, რითაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ისწავლიდა უმთავრეს და ჰუმანურ დეკლარირებულ მიდგომებთან ერთად დაამკვიდრებდა სამართლის სისტემურ და გამჭვირვალე სტანდარტებს. ეს არ მოხდა. ეს გამოვტოვეთ. და ამიტომაც მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. მე პირადად სამწუხაროდ დიდი ხანია ვხედავ პოლიტიკურ ჩიხს, არასწორ ვექტორებს, პერიოდულად, კონკრეტულად მიმართულს ჩრდილოეთისკენ, კონკრეტული გადაწყვეტილების კვალობაზე, რასაც ეწირება ბევრი და ყველაფერი. მათ შორის მეგაპროექტები და ჩვენი ამბიციებიც. ვიყოთ პირველები რეგიონში. ეს ამბიციებიც გაქრა შარშანდელი თოვლივით. ჩემი ფიქრები კი არის მიმართული იქითკენ, რომ სრულად გადაძაბულ პოლიტიკური დღის წესრიგის ფონზე მოუნახოთ ემოციური და ინტელექტუალური რესურსით და მაინც ვისაუბროთ ბიზნესზე, ეკონომიკაზე, მშრომელებზე, საქმიანებზე, საქმოსნებზე, რომ ამ სრულად ჩიხურ და აპათიურ პოლიტიკურ ვითარებას არ გადახვეს ქვეყანა. ქვეყანა, რომელსაც სჭირდება უმთავრესი, რაც მას წაიყვანდა წინ. არა რაღაც სელექციური სამართლის აღდგენის ძალიან სუბიექტური და სადაო кейსები, არამედ რეალური რეფორმები და სასამართლო. ამასობაში მოდი ცოტა საერთაშორისო ამბებსაც გადავხედოთ. ჩინეთმა ახალი აპლიკაცია შექმნა და მას კორონავირუსის დეტექტორი ჰქვია.
აპლიკაცია ადამიანებს კორონავირუსის გადადების საფრთხის დახმარებაში ეხმარება. აღნიშნული აპლიკაცია ერთობლივად შეიმუშავეს ჩინეთის სამთავრობო დეპარტამენტმა და China Electronics Technology Group Corporation-მა. BBC წერს ამაზე და აღნიშნავს, რომ კორონავირუსის დეტექტორი მომხმარებლებს აძლევს საშუალებას განსაზღვროს, რამდენად ახლოს იმყოფება იმ ადამიანთან, ვისაც კორონავირუსი დაუდასტურდა, ან ვირუსის მატარებელია, მიუხედავად იმისა, რომ ამ ეტაპზე დაავადებისთვის დამახასიათებელი სიმპტომები არ აღენიშნება. სტატისტიკის სამწუხარო მხარეა, რომ 1000 გადასცა მათი რიცხვი, ვინც ახალმა ვირუსმა შეიწირა, რომელსაც შერჩა კორონავირუსის სახელი ყოველგვარი სხვა მაიდენტიფიცირებელის გარეშე, თუმცა 3200 უახლოვდება იმ ადამიანთა რიცხვი, რომლებიც სრულად გამოჯამრთელდნენ ამ ვირუსისგან, რაც ასევე დამაიმედებელია. კონკრეტული და დადასტურებული ინფორმაცია ანტივირუსის შესახებ არ გვაქვს, რომ ის შექმნილია ან შეიქმნება უახლოეს მომავალში სხვადასხვა წყაროების მტკიცებით ფორმაში. ამის დისტრიბუციის მიუხედავად ჩვენ დადასტურებულ ინფორმაციას კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის შესახებ არ ვფლობთ. ამის მიზეზი ბევრია, მათ შორის ის, რომ ამ დრომდე გრძელდება, მათ შორის საქართველოში, განსაკუთრებით ჩინეთში, კარგად ცნობილი ადამიანების მხრიდან ჯილდოების დაწესება მათთვის, ვინც გამოიგონებს ანტივირუსს ამ ვირუსის საწინააღმდეგოდ. ზოგადად ბოლო დროს ბევრი დაიწერა ამ თემაზე, მაგრამ ერთი საკითხი გამოვარჩია, რომელიც ფიქრობს სანდოობისათვის ალბათ შედარებით მაღალ ხარისხს განსაზღვრავს. ეს აფეთქება, რომელიც ამ ვირუსს ჩინეთში მოჰყვა, საუბრობთ თებერვალში მიაღწევს პიკს და აპრილში დასრულდებაო. ეს როიტერთან ექსკლუზიური ინტერვიუში ჩინეთის მთავრობის უფროსმა მრჩეველმა სამედიცინო საკითხებში ჟონ ნანშანმა თქვა, 83 წლის ეპიდემიოლოგიის თქმით, რომელმაც სხვათა შორის სახელი 2003 წელს ვირუს SARS-თან ბრძოლებით გაითქვა, ახალი შემთხვევების რაოდენობა ჩინეთის რამდენიმე პროვინციაში უკვე მცირდება, ასე რომ ეს კარგი ამბავიაო, ამბობს სპეციალისტი და მისივე თქმით, დაავადების პიკი სწორედ ამ თვეში უნდა დაფიქსირდეს, რასაც უცვლელი პერიოდი და შემდეგ კლება მოყვება. ჩინეთის ეროვნული ჯანდაცვის კომისიის მონაცემებით ქვეყანაში ამ დრომდე ვირუსით 42628 დადასტურებული შემთხვევა არის გამოვლენილი. კორონავირუსის ეპიდემიის შესასწავლად ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელობით ჩინეთის სხვადასხვა ნაწილიდან უხანში 20000-მდე ექიმია გაგზავნილი და მას დღეს ხვალ მედიკოსთა კიდევ რამდენიმე ჯგუფი შეუერთდება. საკმაოდ აქტიურობს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ამ მიმართულებით და დარწმუნებული შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაქსიმალური ძალისხმევა არის მიმართული იმისათვის, რომ ეს ვირუსი კიდევ უფრო არ გავრცელდეს და კიდევ უფრო არ გართულდეს მდგომარეობა. ფაქტია ისიც, რომ ამ ვირუსმა ძალიან დიდი გავლენა მოახდინა საერთაშორისო ბირჟებზე და საკმაოდ მსხვილ კომპანიებზე, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, მისი გავლენა არის წვრილ მეწარმეებზეც მნიშვნელოვანი და ამასთან დაკავშირებით ამერიკის ხმა მოამზადა ძალიან საინტერესო რეპორტაჟი, რომელიც ამონარიდიც უნდა შევთავაზოთ საქმიანი დილის მაყურებლებს. ყოველ წელს ამერიკული კომპანიები ჩინური საახალწლო არდადეგების დასრულებას ელოდებიან, თუმცა წელს კორონავირუსის გამო არდადეგების გაზრდის შესახებ მთავრობის გადაწყვეტილებამ გავლენა ბევრი ქარხნის მუშაობაზე მოახდინა. მუშაობა შეფერხებულია სამხრეთ კორეის ავტომწარმოებელ Hyundai-შიც, რომლისთვისაც გარკვეული ნაწილები ჩინეთში მზადდება. ამერიკული კომპანიებისთვის კი ჩინური წარმოების ჩასანაცვლებლად ბევრი ალტერნატივა არ არსებობს. ჯეიმს ბოლტონი კომპანია პაბლო დიზაინის დირექტორია. სან-ფრანცისკოში მოქმედი განათების კომპანიისთვის უმეტესი პროდუქტი ჩინეთში იწარმოება. იმდინარე კვირაში ჩინეთში წარმოება უნდა აღდგეს. მუდმივ კონტაქტზე ვიქნებით ჩვენს ჩინელ პარტნიორებთან. რა გამოვლინდება, რა ეფექტი ჰქონდა ჩვენ ბიზნესზე მუშაობის შეჩერებას ჯერჯერობით არ ვიცით. ექსპერტები აცხადებენ, რომ ჯერ კიდევ უცნობია, რამდენად მძიმე დაარღვევს კორონავირუსი გლობალური მიწოდების ქსელის წესრიგს, რადგან ჩინეთში ვირუსს კვლავ საგანგებო რეჟიმში ებრძვიან. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო კი ასახელებს პირობებს, რომლის მიხედვითაც აღდგება ავიამიმოსვლა რუსეთის ფედერაციას და საქართველოს შორის. მათი, ანუ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი ხელმძღვანელი ასახელებს ორ ძირითად პირობას, რომ საქართველოში დასტაბილურდეს ვითარება. ეს პირველი პირობა არ ვიცი, ოღონდ რა სხვაობას ხედავს მინისტრის მოადგილე არსებულ და წინა ვითარებებს შორის. მე მგონი ეს უფრო დასჭირდა მეორე პირობის დასასახელებლად შეწყდეს კამპანია საქართველოში რუსოფობიურიო.
ანუ მარტივი ამ ორ მიზეზს რომ გადახედო, არ აღდგება ეს ავიამიმოსვლა, რადგან საქართველოში არაფრით განსხვავებული ვითარება არ არის, რაც იყო ადრე. პირიქით, სრულ საცეკვეთში ვარ და ტრიალებ ერთ წრეზე და რუსოფობიური განცხადებები პირადად არ გამიგია და არავისგან. და არ მგონია რუსოფობიურ განცხადებაში ბატონი საგარეო საქმეთა მინისტრი თვლიდეს საქართველოს მთელი მოსახლეობის ურყევნებას, რომ აღდგეს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა. პირიქით, რუსოფობიური განცხადებები იქით იყოს და გადავსებულია რუსი ტურისტებით აქაურობა, ხარობენ საყვარელი თბილისოთი, გუდაურითი და სხვა მთიან რეგიონში ამჯერად სტუმრობით. არ სჭირდება დიდი მარჩიელობა, რომ რუსეთის ფედერაციისთვის სრულიად არასაკმარისია ის ლოიალობა, რაც საქართველოს მთავრობის ამ შემადგენლობამ გამოავლინა მათ მიმართ. იდეაში არც მანამდე აკლებდა, მაგრამ განსაკუთრებით გავრილოვის ღამის შემდეგ, როცა ამის ერთადერთი ხსნა რუსეთის ფედერაციასთან ეკონომიკურ ურთიერთობებში დაინახეს, მანამდე სამწუხაროდ ყველაფერი გააკეთეს, რომ ეკონომიკა უფრო მეტად და უფრო ღრმად ყოფილიყო დამოკიდებული რუსეთზე და არა ალტერნატიულ შესაძლებლობებზე. იგივე ყოფილი საბჭოთა ქვეყნების თუ ევროკავშირის ბაზრებთან დაკავშირებით. ცხადია, აქ კონკრეტული და გეოგრაფიული პრობლემები და დათქმები გვაქვს, ქართული პროდუქციის ცნობადობის და სხვა არანაკლებ ძიმე მიზეზებს მიღმა. ყველაზე და შედარებით ახლო დედაქალაქი ევროკავშირის წევრი სახელმწიფოსი არც თუ მდიდარი ბულგარეთი და მისი დედაქალაქი სოფიაა, თუმცა არც დიდი მცდელობა აკლდა ალტერნატიულ ბაზარზე გასვლისა და აქ კი ნამდვილად ვერ დავძრახავთ მხოლოდ ხელისუფლებას ბიზნეს სახში ფულს ხვეწნით ფულს სახში არავინ არ მიუნდას ან ხვეწნით არავინ მიმართავს რომ უკეთ დააზღვიოს საკუთარი ბიზნესი პოლიტიკური რისკებისგან რაც არის რუსეთში და შეეცადოს ნაბიჯ-ნაბიჯ აითვისოს ევრო-დოლარის სხვა მყარი შედარებით სტაბილური ბაზრები. ევროპაში ქართული პროდუქციის შესვლის და შემდგომ დამკვიდრების ერთ-ერთ ხელისშემშლელ ფაქტორად იგივე აკრედიტაციის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე ჩვენი ხშირი რესპონდენტი გიორგი ჩიტაძე აცხადებს, რომ ხარისხის კონტროლის სისტემის არარსებობაა, რომელიც DCFTA-ის ფარგლებში ქვეყანას, ანუ საქართველოს პრობლემებს უქმნის, თუმცა მიუხედავად ამისა, მისივე შეფასებით 5 წლის კვალობაზე DCFTA-ის ფარგლებში ბევრი რამ გაკეთდა და გაიზარდა როგორც კომპანიების მზაობა, ასევე ევროკავშირის ბაზარზე ექსპორტზე გატანილი პროდუქციის რაოდენობაც. სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის არის რაღაცა ასე ვთქვათ ადგილი, რომელიც უნდა შეავსოს რაღაცა გოლმა, რომელიც კიდევ უფრო კარგ მენეჯმენტს გააკეთებს იმისას, რომ ერთმანეთთან კიდევ უფრო ახლოს მიიტანოს სახელმწიფოს ასე ვთქვათ რეგულაციები და კერძო სექტორის ინტერესები. ეს ნაწილი ნამდვილად გვაკლია სხვა სექტორებში, თუ შევადარებთ მაგალითად სოფლის მეურნეობის სექტორს, სხვა სექტორებში ეს ნამდვილად საჭიროა რომ გაკეთდეს ესეთი რაღაცა, იმისათვის რომ კიდევ უფრო ინტენსიურად მოხდეს ქართული პროდუქტის ასე ვთქვათ, ინტენსიურად შესაბამისობაში მოყვანა ევროპულ რეგულაციებთან და რაც მერე არის გარანტია იმის, რომ ქართული პროდუქცია უფრო მეტად შევა ევროპულ ბაზარზე. არ ვფიქრობ, რომ რგოლების ნაკლოვანებაა, ვთქვათ, სტრუქტურებში სახელმწიფოში, იმიტომ რომ არსებობს თავის, მიმართულებების მიხედვით, ვთქვათ, სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს თავის მიმართულებები, მუშაობენ ამ მიმართულებებით, ეკონომიკის სამინისტროს აქვს თავის მიმართულებები და აქტიურად მუშაობს. არის ორგანიზაცია აწარმოებს საქართველოში, რომლის პირდაპირი მანდატია კერძო სექტორის განვითარება და განსაკუთრებით კი ექსპორტზე ორიენტირებული კომპანიების განვითარება და ხელშეწყობა. ანუ რგოლის კუთხით მე არ ვთვლი, რომ რამე რგოლი არის დასამატებელი სახელმწიფო სტრუქტურაში. ალბათ უფრო მეტი ჩართულობა, მეტი აქტივობა, მეტი შეხვედრები მეწარმეებთან, მათი პრობლემების მეტად გაგება, მეტად მოსმენა და შემდეგ უკვე ამ პრობლემების ლობირება მაღალ ეშელონებში. მაგალითიც და ერთგვარი დასტურიც, რომ ეპიზოდური, მაგრამ შედეგები უნარიან ბიზნესებს აქვს. მიმდინარე წლის სექტემბრამდე თაფლის მწარმოებელი კომპანია გეონატურალი გერმანიაში 20 ტონამდე თაფლის ექსპორტს გეგმავს. კომპანიის დირექტორი ბატონი იაშვილი, გიორგი იაშვილი, რაჭაში წარმოებული თაფლის გერმანულ ბაზარზე პირველად ჯერ კიდევ გასულ წელს საუბრობდა გატანაზე. ამჟამად კი მიმდინარეობს მოლაპარაკებები სხვადასხვა ქვეყნებთან. 2019 წელს ამ კომპანიამ ორჯერ ერთხელ იყო და 4 ტონამდე თაფლი გაიტანეს გერმანიაში და სექტემბრამდე კიდევ დამატებით 15 ტონა დაიბევეს საიმისოთ, რომ დიახ გერმანიაში გავიდეს მათ მიერ წარმოებული
თაფლი. კომპანიის მესვეურებიც და დარგის პროფესიონალებიც ადასტურებენ, რომ ევროკავშირის ქვეყნებში საკმაოდ დიდი მოთხოვნაა მაღალი ხარისხის თაფლზე და 1 კილოგრამი ქართული თაფლის ღირებულება არც მეტი და ნაკლები 20 ევროს ფარგლებში ტრიალებს. კონკრეტულად გეონატურალსის თაფლის გერმანიაში მოხვედრა კი ერთ-ერთ გამოფენაზე დაინტერესებას მოყვა. ეხლა სხვა ქვეყნებთანაც მიმდინარეობს მოლაპარაკებები, საუბარია საფრანგეთში ერთ-ერთი სასტუმროების ქსელთან მოლაპარაკებებზე და დიდი ალბათობით იქაც 15 ტონამდე გავა თაფლი და ასევე საუბარია 5 ტონამდე თაფლის გატანაზე დიდ ბრიტანეთში Brexit-ის მერე მაინტერესებს ეს ამბავი მართლა გული და სულით როგორ მოხდება, მაგრამ ერთი რაც ვიცი გეონატურალსის და გიორგის და მისი გუნდის კვალობაზე, რომ ფუტკარივით შრომას თაფლიც მოაქვს, ფარაც ადგილზე და როგორც ვალიკო მიზანდარი იყო და ვალუტა და თუ კარგად მოიკითხავ, წაიკითხავ პირობებს, შესაძლებლობებს ევროპაში და სხვა ქვეყნებში საკუთარი წარმოებული პროდუქციის გაყიდვისა, გამოიყენებ სახელმწიფოს ყველა სერვისებს, მიიღებ მონაწილეობას გამოფენებში. იმ გამოფენებში შედარებით გამართული ინგლისურით დაელაპარაკები მოსულ სტუმრებს. აუცილებლად მიიღებ ჯილდოთ ევროდოლარებს, რომელსაც ჩამოიტან მერე შენ სამშობლოში. პერიოდულად იყიდი ლარს, შეეწევი ჩვენს ეკონომიკასაც და საკუთარ ოჯახსაც რა თქმა უნდა. ბარაკა გქონოდეთ. ისე აქვე დაგიანონსებთ, რომ თაფლის და ყველაფერი ქართულის ერთგული BMG-ის გუნდი იწყებს სხვადასხვა ბაზრებზე მიმოხილვი სიუჟეტებს, ხოდა გუშინ საღამოს მომხსენდა, რომ ნინო ონგურაშვილი შაქრის ბაზრის მიმოხილვას ჩაუжდა, თან სტატისტიკაც ჩემთვის ცოტა გასაკვირი მოხმარების კლებას აჩვენებს და მაინტერესებს გავერკვიოთ მიზეზებში და ამას უკვე ალბათ ხვალ თავად ნინი და BMG-ის გუნდის სხვა წევრები გვეტყვიან. ხო, მაგრამ გიორგი, როგორც ჩანს, წარმატებულ მაგალითებთან ერთად არსებობს პრობლემები, რომელთაც კერძო სექტორის წუხილები გუშინ ასევე საქმის კურსის მაყურებლებს და BMG-ის მკითხველებს სხვადასხვა მიმართულებით შევთავაზეთ. უცვლელია მათ შორის ამ წუხილებისა ადგილობრივად ეგრეთ წოდებული ხარისხის შემოწმებისათვის აუცილებელი ლაბორატორიების არარსებობა და შესაბამისი სერტიფიკატების მიღების შეუძლებლობა, რაც ბიზნესებს ერთის მხრივ ხარჯს უზრდის, როგორც თავად აბობენ, როცა მათ სხვადასხვა ქვეყნის ლაბორატორიაში უწევთ ნიმუშების გაგზავნას, შემდეგ დადასტურების მიღება და ამის შემდეგ უკვე საუბრის დაწყება სხვადასხვა პარტნიორთან და მეორეს მხრივ ისედაც რთულ ბიუროკრატიას, რაც ევროპულ ბაზარზე მოსახვედრად აქვთ გასავლელი, კიდევ უფრო უგრძელებს და ურთულებს ამ გზის გავლას. ჩვენ გვიწევს უფრო მაღალი ტრანზაქციული დაახარჯების გაცემა, იმისთვის რომ დავადგინოთ ისა თუ ის მოდელი აკმაყოფილებს თუ არა ხარისხის ამა თუ იმ სტანდარტს. სტანდარტების რაოდენობა ძალიან დიდია. ევროპული ბაზარი არის ძალიან მაღალი კონკურენციის ბაზარი, ეს არ არის მარტივი მიხვიდე და რაღაც განსაკუთრებული ადგილი უცებ დაგითმონ, აი ძალიან მოსაპოვებელი არის. ჩვენ ეს არის ხარისხის ინფრასტრუქტურა პირველ რიგში. Orient Logic-ი გახლავთ ინფორმაციული ტექნოლოგიების ინტეგრატორი, რომელიც წელიწადნახევარია გავედით ევროპის ბაზარზე, კერძოდ 2018 წელს გავხსენით ჩვენი ფილიალი შვედეთში, სკანდინავიაში და დაახლოებით 9 თვის განმავლობაში ძალიან აქტიურად მუშაობდით ბიუროკრატიული საკითხების მოგვარების თვალსაზრისით. წინასწარ უნდა გაეცნო რეგულაციებს და საკმაოდ ბევრი მუშაობა დაჭირდებათ იმისათვის, რომ კონკრეტულ შედეგს მიაღწიონ და რადგანაც საქართველოში რეგისტრირებული კომპანიები სკანდინავიის ბაზარზე ყოველ შემთხვევაში ბევრი ბიუროკრატიულ პრობლემას აწყდებენ. ერთი ისტორიას მინდა მოგიყვეთ, მე ხარ თლად დილიდან ნუ შეექცევით. თუ ნაბახუსებზე არ ხართ. მაგრამ ამ სიმზართავში კი მიიღებდა ეხლა კაცი და იმედია ქალიც მცირე დრირავოს ნუშის თან დღესაც არყისფრად გათენდა, ჭაჭისფრად შეიძლება ითქვას, ხო და ამ უკვე კარგად პოპულარულ ბრენდზე მინდა მოგიყვეთ, ერთი გემრიელი ისტორია. ისეთივე კარგი და გემრიელი, როგორც თავად პროდუქტია და მისი შემქმნელ შრომელები. სიახლეებიც აქვს, რირაოს დისტილერია მარტის ბოლოდან ხელნაკეთი სასმელების სკოლის გახსნას გეგმავს, სადაც დაინტერესებული ადამიანები ამ ხელოვნებას პრაქტიკულ საქმიანობაზე დაყრდნობით შეისწავლიან, თუმცა რირაოს ბრენდის სხვადასხვა ხილის ჭაჭამ სახელი არა მარტო საქართველოში, არამედ ევროპის ქვეყნებში გაითქვა, მიუხედავად მისი საკმაოდ ლიმიტირებული წარმოებისა, ეს მაინც პრემიუმ სეგმენტის პროდუქტი გახლავთ. მოკლედ ამ და სხვა სიახლეების გასაცნობად თვით სალომე ჭიპაშვილი ესტუმრა საგურამოში რირავო დისტილერიას და მოდი ვნახოთ ეს
ძალიან საინტერესო ისტორია კიდევ ერთ კომპანიაზე. მე პროფესიით მეღვინე გახლავართ, მეღვინეობა შევისწავლე და პრაქტიკა გავიარე საქართველოში. შემდგომ მომიწია უკვე ამერიკაში წასვლა, სადაც საბედნიეროდ მომიწია ასევე ხილის სახტელებში მუშაობა. ძალიან დამაინტერესა და სწორედ მაშინ იყო ეს იდეა გაჩნდა, რომ რატომაც არა მეთქი საქართველოში. მე-19 საუკუნეში ზოგადად დიდი ტრადიცია იყო ხილის გამოხდის, ბოლქვაძე, სარაჯიშვილი, ადანაია, ძმების ესიაშვილები და ეს კულტურა ტრადიცია არსებობდა ისედაც. და 2013 წელს უკვე შევძელით ავსტრიიდან ჩამოტანა პატარა სახტელი ქვაბის და შესაბამისად 5 სახეობის ხილი შევიძინეთ. სულ 500 კილო ხილით დავიწყეთ, ეს საცდელი გამოხდა დადუღება ამ ხილის გავაკეთეთ. პირველად ინვესტიცია იყო დაახლოებით 12000 евро. მომდევნო წლებში ნელ-ნელა უკვე გავზარდეთ ხილის მიღება. ეს ყველაფერი ხდება საგურამოში, ჩემს სახლში, ეზოში, დაახლოებით 40-50 ტონა ხილს ვამუშავებთ უკვე ამ ეტაპისთვის. კომში და ფეიხოა არის წამყვანი, იმიტომ რომ ძალიან ინტენსიურია ორივე ხილი, არომატულია ძალიან და ანუ მომხმარებელი იმ წუთასვე ხვდება და აღიქვავს სწორად ამ პროდუქტს. ნახევარლიტრიან ბოთლებში აისახება დაახლოებით 10000 ბოთლამდე წელიწადში. და ძირითადად ადგილობრივ ბაზარზე ვყიდით, ისიც შეზღუდულად და არა ყველა ესეთ ობიექტზე, რადგანაც პრემიალური სეგმენტია, ძვირადღირებულია. სადღაც თაროზე დაახლოებით 50-53 ლარის ფარგლებში იყიდება ნახევარლიტრიანი ბოთლი. ექსპორტის განვახორციელეთ ამავდროულად პოლონეთში, ლიტვაში, ლატვიაში, უკრაინაში, ეს მხოლოდ მცირე რაოდენობებზე ვსაუბრობ, დაახლოებით 400-500 ბოთლი. ასევე ვფიქრობთ, რომ პატარა ესეთი სახელწოდებით Craft Drinks School, ანუ ხელნაკეთი სასმელების სკოლა გავაკეთოთ, ანუ სადაც აქვე პრაქტიკულად შეძლებენ ჯგუფები სხვადასხვა და არის ესეთი მოთხოვნა და სურვილი, გაივლიან კურსებს. ეს იქნება მოკლევადიანი და გრძელვადიანი კურსებით, სემინარები და რომელიც დაყრდნობილი იქნება პრაქტიკულ სამუშაოებზე. მარტის ბოლოდან ვფიქრობთ ამ პროექტის გაშვებას. წელს ჩვენ გვინდა ქართული ხორბლის გამოხდა. ანუ ეს უკვე პროდუქტი იქნება ვოდკა ეგრეთ წოდებული. ჩვენ რამოდენიმე ხორბალი, თეთრი დეკა, შავფხა, რამოდენიმე ხორბლის ჯიშები შევარჩიეთ, ვაკვირდებოდით ამ პროცესს და მისი ხარისხიდან გამომდინარე შევჩერდით შავფხაზე და ამ ხორბლის გამოხდა გვინდა და ეს იქნება რეალურად კრაფტი ხელნაკეთი არაკი. რა თქმა უნდა, ძალიან ლიმიტირებული რაოდენობით თავიდან პირველი ნაბიჯები და შემდგომ უკვე დავაკვირდებით. ყველანაირად, რა ვიცი, ვცდილობთ, რომ ჯამთელი სუფთა პროდუქტი შევქმნათ და მომხმარებელს სასიამოვნო პროდუქცია მივაწოდოთ.
სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიების აუქციონს იწყებს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა გუშინ ბიზნეს წიაღისეულის ათვისების 100 პროექტი წარუდგინა. 2019 წელს ქართულმა ოცნებამ Facebook-ზე 177,000 ლარის რეკლამა შეიძინა. პოლიტიკურმა პარტიამ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს 2019 წლის განმავლობაში პარტიის ხარჯების ამსახველი ანგარიშგება წარუდგინა, რომელშიც ჩანს, რომ შემაჯამებელი 3 ტომიანი ანგარიშფაქტურების დოკუმენტში, რომ გასული წლის განმავლობაში ქართული ოცნების მთლიანი შემოსავალი 9,9 მილიონ ლარს ოდნავ აღემატებოდა და მთლიანი ხარჯები დაახლოებით 8,877,709 ლარი იყო. ამერიკული კორპორაცია ტრამომ საქართველოში 20 მილიონი დოლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს და ბათუმის პორტში ახალი ტერმინალი უნდა ააშენოს. ასეთია გეგმა და ამის შესახებ ცნობილი მას შემდეგ გახდა, რაც შეერთებულ შტატებში არჩილ თალაკვაძის და ტრამოს აღმასრულებელი დირექტორის შეხვედრაზე თავად არჩილ თალაკვაძის პრეს-სამსახურმა გაავრცელა ინფორმაცია. საქართველოში ტეკილას სასაქონლო ნიშნის ოფიციალურად დარეგისტრირება იგეგმება. ტეკილას მარეგულირებელი საბჭოს თავმჯდომარე მიგელ ანგელ დომინგო მორალესის თქმით, ღვინის სამშობლოს მიერ ტეკილას სასაქონლო ნიშნის აღიარება ორ ქვეყანას შორის ეფექტიანი თანამშრომლობის საფუძველია. შუხმა ჯგუფმა საკუთარი წარმოების ღვინის კოსმეტიკის ხაზი გამოუშვა. ექსკლუზიური პროდუქტი გასული წლის მიწურულს გამოვიდა. ყურძნის წიფწისგან დამზადებული კოსმეტიკური ზეთის და სკრაბის შეძენა კი მომხმარებელს მხოლოდ შუხმან ვაინს შატო ენცპაში შეუძლია, რომელიც თელავის რაიონში მდებარეობს. პარლამენტიდან წასული ყოფილი დეპუტატი ზაქარია ქუცნაშვილი სახელმწიფოს კუთვნილი თბოსადგურის შეფასე გარდაბნის თბოსადგურის დირექტორის მოადგილედ დაენიშნა. ნებისმიერი საზოგადოებრივი ტრანსპორტისათვის მოლოდინის დრო კი 7-დან 10 წუთამდე იქნება. ეს ახალი საზრუნავია, რომელზეც თბილისის მერის მოადგილემ ისაუბრა. მაია ბიქაძე ამბობს, რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტთან დაკავშირებით მერის მთავარი მიზანი არის არა მხოლოდ ტექნიკური ჩანაცვლება, არამედ მოსახლეობის რაოდენობასა და მობილობაზე ორიენტირებული პოლიტიკის შემუშავება. სუპერ მაგარი ამბავი გვაქვს დილიდან. თბილისის 175 საჯარო სკოლის მოსწავლეთა მიერ მეხანძრესათვის შექმნილი ჭკვიანი ჩაფხუტი ესტონეთის საერთაშორისო მოსწავლეთა კომპანიების გამოფენა გაყიდვაზე ყველაზე ინოვაციური მოსწავლეთა კომპანიის ნომინაციაში გამარჯვებულია. ჭკვიანი ჩაფხუტი მეხანძრეებს დაკვავლიანებული ტერიტორიიდან უსაფრთხოდ გამოსვლაში ეხმარება. ჩაფხუტი წინაღობას აღიქვამს მეხანძრის წინასწარ აფრთხილებს და შესაბამისად მათ დაშავება სიკვდილიანობის რისკიც უმცირდებათ. განათლების სამინისტრო ავრცელებს ინფორმაციას, რომ ესტონეთის საერთაშორისო მოსწავლეთა კომპანიების გამოფენა გაყიდვა ტალინში 5-დან 11 თებერვლის შუალედში გაიმართა და ფინეთის, შვედეთის, ინგლისისა და ლატვიის მოსწავლეთა კომპანიებთან ერთად მასში თბილისის 175 და ბათუმის მე-16 საჯარო სკოლის მოსწავლეებიც მონაწილეობდნენ, სადაც მათ საკუთარი სახელით წარადგინეს პროდუქტი. განათლების სამინისტროს გავრცელებულ განცხადებაშივე აღნიშნულია, რომ მეწარმეობის ფარგლებში junior achievement-ის ორგანიზებით შეჯიბრებები ყოველწლიურად იმართება და მათ შორის არის ესტონეთის მოსწავლეთა კომპანიების ყოველწლიური საერთაშორისო შეჯიბრი, რომელშიც ევროპის წევრი ქვეყნები იღებენ მონაწილეობას. მართლა სუპერ ამბავი არის ჩვენი წლევანდელი წარმატება და მინდა რომ კიდევ უფრო მეტი გამარჯვება და წარმატება უსურვო ამ მოსწავლეებსაც და ყველას მათ, ვინც ცდილობს რომ შექმნას ახალი, ვინც ორიენტირებულია საქმეზე, უკეთეს მომავალზე და რა თქმა უნდა განათლებაზე, დიდ და მასშტაბურ პროექტებზეც, რომელსაც ისინი შექმნიან, იმედია სულ მალე მოგიყვებით და მაგალითად ისეთ ცოტა ხნის წინ Airbus-მა რომ წარუდგინა მთელ მსოფლიოს, მალე ქართველებიც იმედია რამე საინტერესო შემოგთავაზან. აი რაც შეეხება Airbus-ის სიახლეებს, ასეთი ამბებია. თვითმფრინავი ვარსკვლავური ომებიდან. ასეთი იყო პირველი რეაქცია, როცა Airbus-მა თვითმფრინავის ახალი მოდელი სინგაპურში გამართულ ავიასალონზე წარმოადგინა. კომპანიამ ეს მოდელი საიდუმლოდ უკვე გამოსცადა და ფართო საზოგადოებას მხოლოდ ტესტირების შემდეგ შესთავაზა. ვარსკვლავურ ომებთან ასოციაციები, როგორც ჩანს, მხოლოდ ასოციაციები იყო და ეგრეთ წოდებული მწვანე ტრანსპორტის სახელი ბლუმბერგის ინფორმაციით არის Maverick-ი. ახალი თვითმფრინავის კორპუსი ორ ფრთას უერთდება და ძრავები ქვევიდან აქვს დამონტაჟებული. ბლუმბერგი მოდელის აღწერისას იმასაც აღნიშნავს, რომ მისი ფორმა წააგავს არწივს. თავად ამ მოდელის გამოცდა, როგორც ჩანს, პირველად ივნისში საფრანგეთში მოხდა. ჩვენ ამ სადემონსტრაციო მოდელების შეფასება პროექტის უსაფრთხოების
ამისათვის გვჭირდება, ამბობს Airbus-ის აღმასრულებელი ვიცე-პრეზიდენტი საინჟინრო მიმართულებით და Bloomberg იქვე აღნიშნავს, რომ კონცეფცია, რომელზეც ახალი მოდელის ფრთების განლაგებაა დამყარებული, საწვავის მოხმარებას 20%-ით შეამცირებს. სხვათა შორის წარმოების ახალ მოდელზე კომპანიამ წლის დასაწყისშიც გააკეთა განაცხადი, როცა Airbus-მა სამოდელო ხაზში ახალი სატრანსპორტო თვითმფრინავის ბელუგა XL-ის ექსპლუატაციაზე გააკეთა უფრო ვრცელი საინფორმაციო მოცვა. კომპანიის მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, აი ამ ახალმა მოდელმა იანვარში, რომელიც იყო წარდგენილი, მისი პირველი საექსპლუატაციო გაფრენა ჯერ კიდევ 9 იანვარს შეასრულა. წინა მოდელის შემთხვევაში თუ არწივის ასოციაციები გაუჩნდათ, ეს მოდელი ნამდვილად ძალიან გავს დელფინს. ეს არის 6-დან პირველი ბელუგა XL-ი, რომელთა გამოყენებაც მოხდება მათ წინამორბედ ბელუგა ისტესთან ერთად და ექსპლუატაციაში ჩაერთვებიან უკვე წლევანდელი წლიდან 23 წლის პერიოდამდე, აღნიშნავს თავად Airbus-ი ამ მოდელზე საუბრისას და კომპანიაში იმასაც ამბობენ, რომ პროექტის რეალიზება ჯერ კიდევ 2014 წლიდან იღებს სათავეს. როგორც კორპორაცია აღნიშნავს, ბელუგა XL-ი არის ევროპის ავიაციის სააგენტოს მიერ უკვე სერტიფიცირებული ხომალდი, რომელმაც საცდელი 200-მდე გაფრენა განახორციელა, ჯამში საცდელი ფრენების ხანგრძლივობამ კი 700 საათი შეადგინა. ბელუგა XL-ი შექმნილი არის avialiner A320-200 ფლაითერის ბაზაზე და ახალი სატრანსპორტო საშუალების სიგრძე დაახლოებით 63 მეტრია, ფრთების გაშლის დიამეტრი 60 მეტრს აღწევს და სიგანე 8 მეტრიანია. გამორჩეული არის საბარგულის ყველაზე დიდი მოცულობით ამ ტიპის თვითმფრინავებს შორის და მისი მაქსიმალური სასარგებლო დატვირთვა 51 ტონას აღწევს. ფრენის სიშორე კი 4000 კილომეტრი არისო, ასე აღწერს Airbus-ი ახალ აპარატს საფრენს. Boeing-ის კრიზისის ფონზე ფრანგული კომპანია Airbus-ი წლის დასაწყისში 2011 წლის შემდეგ ნამდვილად პირველი პოზიციით იყო გამორჩეული ავიამშენებლობის დარგში, ლიდერ კომპანია დასახელდა და თვითმფრინავების გაყიდვების რაოდენობით Boeing-საც აჯობა. ეს სხვათა შორის ბოლო წლებში არ დაფიქსირებულა და Reuters აღნიშნავდა ამასთან დაკავშირებით, რომ 2019 წელს Airbus-ის მიწოდება თითქმის 8%-იან ზრდას აჩვენებდა და მან ჯამში 863 თვითმფრინავი მიაწოდა ავიაოპერატორებს. სრულიობა კი ორ კორპორაციას შორის ძირითადად განპირობებული იყო იმით, რომ Boeing 737 MAX-ის კრიზისი გამოიკვეთა გასულ წელს ის კატასტროფები, რომელიც ამ კონკრეტული მოდელის დეფექტით და გაუმართავობით იყო სავარაუდოდ განპირობებული. ეგრეთ წოდებულ მწვანე მანქანებზე, ენერგოეფექტურებზე და გარემოზე ზიანის ნაკლებად მიმყენებლებზე ახლა ხომ ბევრს საუბრობთ, ხოლმე აგერ თვითმფრინავიც გეგმაში არის. თქვენ მოიდგინეთ, რომ პირველი ელექტრომობილი არც მეტი, არც ნაკლები Porsche-ს შექმნილია და ამაში გასაკვირი არაფერი არ იქნებოდა. თუ არ ვიტყვით იმას, რომ ეს მე-19 საუკუნეში მოხდა. Porsche-მ პირველი ელექტრომობილი 1898 წელს შექმნაო. Onji მოამზადა ძალიან კარგი მასალა ამასთან დაკავშირებით და აი ამბავი ასეთია. Ferdinand Porsche ელექტრობით თავიდანვე მოხიბლული ყოფილა და გადაწყვიტა, რომ მეთუნუქე მამის სკოლას არ გაჰყოლოდა და 1893 წელს 18 წლის ასაკში საცხოვრებლად ვენაში გადავიდა და ელექტრობის შესწავლა დაიწყო. 1879 წელი Porsche-ს ცხოვრებაში საკმაოდ მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. მან ეწლების ერთ-ერთ მეწარმესთან ერთად ელექტრომობილის შექმნაზე დაიწყო მუშაობა და ამ დროს ის ჯერ კიდევ 22 წლის იყო. ამ ყველაფრის შედეგად 22 წლის ასაკში დაწყებული სამუშაოს შედეგად უკვე 98 წლის 26 ივნისს ვენის ქუჩებში P1 გამოჩნდა. Porsche-ს იმედი ჰქონდა, რომ სულ მალე სხვა მანქანებსაც შექმნიდა. მოდელის ზედმეტ სახელით სწორედ ამაზე მიგვანიშნებდა P1, ანუ საწყისი. Porsche-ს მიერ შექმნილი პირველი მანქანა. P1-ის უნიკალურობა კი მხოლოდ მისი ელექტროძრავით არ შემოიფარგლებოდა. 2.2 კილოვატის სიმძლავრის 130 კილოგრამიანი ოქტაგონალური ელექტროძრავა მანქანის უკანა ნაწილში იყო განთავსებული, რაც ხშირად სპორტულ მანქანებს ახასიათებს ხოლმე და აი ასეთი ფორმით პირველი ელექტრომობილიც გამოჩნდა ევროპის ქუჩებში. P1-ის ელემენტები 500 კილოგრამს იწონიდა, მანქანის დანარჩენი ნაწილი კი 860 კილოგრამს. 1360 კილოგრამიანი მანქანის მაქსიმალური სიჩქარე საათში 34
12 მეტრი იყო 12 სიჩქარიანი კონტროლერი კი ენერგიას საბურავებს აწვდიდა და 12-დან 6 სიჩქარეზე წინსვლას 2 კი უკან სვლას განსაზღვრავდა. დანარჩენი 4 ძირითადად მუხრუჭების მაკონტროლებელი იყო. გამოხდული ელემენტით პირდ 80 კილომეტრის გავლის მანძილის დაფარვა შეეძლო. ისიც ფაქტი არის, რომ ეს მონაცემი ბენზინზე მომუშავე პროტოტიპის შედეგებზე ბევრად კარგი იყო იმ დროისათვის. პირველმა Porsche-მ მისი პირველი რბოლაც მოიგო, როგორც წყაროები ადასტურებენ და 1899 წელს ბერლინში ჩატარებულ რბოლაში 19 ელექტრომობილის მწარმოებელი იყო მასთან ერთად წარმოდგენილი. Pierre-მა კი რბოლა სულ რაღაც 18 წუთში დაასრულა. Porsche მანქანა 3 გზავრთან ერთად თავადაც მართავდა. ჯამში 4 Pierre-ი დამზადდა, შემდეგ უკვე Porsche-მ Lorentan ერთად Loren Porsche Semper Vivus-ზე დაიწყო მუშაობა, რომელიც დღეს პირველი ჰიბრიდული მანქანის სახელით არის ცნობილი და ძალიან პოპულარულიც. ტრადიციული ტრანსპორტის თუ ტექნიკის დახვეწასთან ერთად კი ტექნოლოგიურმა განვითარებამ სრულად ახალი სერვისები გააჩინა. მათ შორის ავტომატური თუ ხელოვნური ინტელექტის მქონე რობოტების მონაწილეობა. და აქ მანქანები შეიძლება ითქვას, რომ მოძველებული ტექნიკაა. მეტიც ტოკიოში გაჩნდა კაფე, სადაც სტუმრებს მომსახურებას სრულად რობოტები უწევენ. ყველაზე საინტერესო ამ კონცეფციაში კი იცით რა არის? რობოტებს მოქმედების უნარის არ მქონე ადამიანები მართავენ. ამ კაფეს ნახვა და სტუმრობა თუ მოგინდება ტოკიოში რომ მოხვდებით, კაფეს ახალით უნდა მოიკითხოთ. ადგილზე მისულებს კი მომსახურება და სერვისი, როგორც ამბობენ, სრულყოფილი დაგხვდებათ. ამ ყველაფერს კი იქით დასაქმებული ადამიანები უზრუნველყოფენ რობოტებთან ერთად, რომელთა შორისაც არიან ზურგის ტვინის დაზიანების მქონეები თუ ამიოტროფული სკლეროზით დაავადებული ადამიანები. დიახ, ეს 23 საუკუნის ტექნოლოგიები არის, რომელთანაც ჩვენ ჯერ როგორც ჩანს ბევრი გვაშორებს. აქეთ მთვარის ათვისებაზე აქვს დიდი გეგმები, მაგალითად თეთრი სახლი, შეერთებული შტატების კონგრესს, NASA-ს კოსმოსურ პროგრამებზე მომავალ წელს ბიუჯეტში 25 მილიარდ 200 მილიონი დოლარის გამოყოფას თხოვს და Deutsche Welle წერს, რომ თანხის ნახევარი სწორედ მთვარის და მარსის ათვისების პროგრამაში უნდა მოხმარდეს. საუბარი არის მთვარის მოდულზე, სკაფანდრების შექმნაზე და მარსზე რობოტიზებული მისიების მომზადებაზე. 2020 წლის ბიუჯეტთან შედარებით ბიუჯეტი 12%-ით გაიზარდა. 2019 წლის მაისში NASA-მ მთვარის შესწავლის პროგრამა არტემიდა დაიწყო, რომლის ფარგლებშიც ადამიანის დედამიწის თანამგზავრზე დაბრუნება 2024 წლისთვის არის გეგმაში და 2028 წელს მთვარეზე უკვე მუდმივი ბაზა უნდა შექმნან. მარსზე ასტრონავტების დაშვებას კი NASA 2023 წელს გეგმავს. ეს ყველაფერი რეალური გეგმაა და არ გიგონოთ, რომ ფანტაზიის ნაყოფი არის რომელიმე კონკრეტული, თქვათ, გამომგონებლის ან რაღაც მსგავსი. მთელი ორგანიზაცია მუშაობს ამისთვის და დარწმუნებულია, რომ გეგმებს აუცილებლად შეასრულებენ კიდევ. როგორც ჩანს, ზოგადად დონალდ ტრამპს ხელოვნური ინტელექტის განვითარებაზე კიდევ უფრო მეტი რესურსის დახარჯვა აქვს გეგმაში და ამ მიმართულებით არც ფულს ზოგავენ და არც აქტივობას. მოქმედი პრეზიდენტის ადმინისტრაცია კონგრესს ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიების განვითარებაზე ბიუჯეტის გაორმაგებას თხოვს. 2021 წელს მაგალითად ხელოვნური ინტელექტის შემუშავებაზე და კვლევაზე ვაშინგტონის გეგმის მიხედვით დაფინანსება 973 მილიონიდან 2 მილიარდამდე უნდა გაიზარდოს. ტრამპის ადმინისტრაცია გეგმავს, რომ მოითხოვოს კვანტური გამოთვლების მიმართულებით დაფინანსების გაზრდაც. ამ მიმართულებით დაფინანსება უახლოეს 2 წელიწადში 860 მილიონი დოლარი უნდა გახდეს. ტექნოლოგიების მიმართულებით მთავრობა დირექტორს ეუბნება, რომ ციფრები, უბრალოდ როიტერთან მთავრობის წარმომადგენელი ამ ციფრებს არ ადასტურებს, მაგრამ ის ირწმუნება, რომ ბიუჯეტი ამ სფეროში ამერიკის ლიდერობის გარანტიას ნამდვილად იძლევა. ხო, ამასობაში საქართველოში რა ხდება? ახლა ამ ამბებს უნდა გადავხედოთ. ეს ბიუჯეტის სახსრები არის შეერთებულ შტატებში, რომლის ხარჯვაზეც მიმდინარეობს დისკუსია და განხილვა, თუმცა ამ ბიუჯეტის განკარგვის უფლების მოსაპოვებლად ჯერ დიდი ბრძოლა აქვს გადასატანი. არჩევნებს გულისხმობთ, მაგრამ იქაც ბრძოლა განსხვავებული იციან. გუშინდელი ამბავი თუ გახსოვთ, დილიდან რომ ყვებოდი შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატმა მაიკლ ბლუმბერგმა რამდენი დახარჯა საკუთარი კამპანიის საწარმოებლად სოციალურ ქსელში. მის ერთ-ერთ კონკურენტ ბერნი სანდერსთან შედარებით Facebook-ზე რეკლამირებისათვის, როგორც გითხარით, 2020 წელს 1200%-ით მეტი აქვს დახარჯული. ეს თანხა კი იანვრიდან არის 24,548,854 დოლარი, მაშინ როცა ბერნი სანდერსის ხარჯი იყო 1,870,269 დოლარი. რაც შეეხება სხვა დემოკრატ კანდიდატებს, მაგალითად მილიარდერმა ტომ სტეიერმა 4,591,714 დოლარი დახარჯა და წელს
ელიზაბეთ უორენის ხარჯი იყო $1,144,125. ტრამპის ხარჯი არის 5 მილიონი ამ დროისათვის ჯერჯერობით. ასეთ ვარსკვლავებს, რიცხვებს და ხარჯებს ჯერ ვერ ვეთამაშებით ჩვენში, მაგრამ მაინც არსებობს შედარებითობის გარკვეული კრიტერიუმი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ სუყი არის ჩვენთანაც სოციალურ ქსელში დახარჯული თანხების მოცულობა. ჯერ ამ წლის მონაცემები არ ვიცი, თუმცა იმ დოკუმენტის მიხედვით, რომელიც პოლიტიკურმა პარტიამ, ქართულმა ოცნებამ, სახელმწიფო აუდიტის სამსახურს 2019 წლის განმავლობაში პარტიის ხარჯების ამსახველი ანგარიშგების სახით წარუდგინა, გასული წლის განმავლობაში ქართული ოცნების მთლიანი შემოსავალი იყო 9,506,629 ლარი, ხოლო მთლიანი ხარჯი შეადგენდა 8,867,709 ლარს. აი ამ ანგარიშგების მიხედვით სარეკლამო ხარჯები იყო 1,057,127 ლარი, საიდანაც სატელევიზიო რეკლამაზე ოცნება, უფრო დეტალურადაც შეგვეძლება ამის ნახვა, 615,723 ლარი დახარჯა. დანარჩენი თანხა ონლაინ და გარე რეკლამაზე მიიმართა. პარტიის ხარჯდახრეცხვის მიხედვით კი გასული წლის განმავლობაში სოციალურ ქსელ Facebook-ზე ოცნებამ 11 კონტრაქტის ფარგლებში ჯამში დახარჯა 176,913 ლარი. ოფიციალური მონაცემებით ქართულმა ოცნებამ პარტიაში დასაქმებულთა ხელფასებზე 503,894 ლარი გაიღო და დეკლარაციის მიხედვით შემოსავლის წყაროებს თუ ჩაუკვირდებით, აი ასე ნაწილდება ეს სურათი. საბიუჯეტო შემოსავალი იყო 2,212,059 ლარი, მიზნობრივი დაფინანსება შეადგენდა 252,507 ლარს და შემოწირულობების ჯამი იყო 7,036,176 ლარი. ამაზე და კიდევ სხვა ბევრ საინტერესო ამბავზე ბიზნეს სიახლეების სკოლაში მოგიყვებით და მოდით გადავხედოთ პატარა ნაწილს იმ ამბებისა, რომელიც BMG-მ შემოგთავაზა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით 2020 წლის 11 თებერვალს ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე 50 მილიონის ლარის ნომინალური ღირებულების 364 თვიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. აუქციონში მონაწილეობა 6-მა კომერციულმა ბანკმა მიიღო, მოთხოვნამ კი 129 მილიონი ლარი შეადგინა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიასთან შემაჯამებელი შეხვედრა გამართა გუშინ ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭავარიანმა. აპრილში სავალუტო ფონდის შემფასებელი ვიზიტის წინ მხარეებმა მიმოიხილეს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გაფართოებული დაფინანსების მექანიზმებით მხარდაჭერილი პროგრამის მიმდინარეობა, გასული და მიმდინარე წლის ფისკალური და მაკროეკონომიკური მაჩვენებლები. მაიაც ქიტიშვილმა და OECD-ის დელეგაციამ კი თანამშრომლობის გაღრმავების შესაძლებლობები განიხილეს შეხვედრაზე. ინფრასტრუქტურის სამინისტროს პრესსამსახურის ინფორმაციით, შეხვედრაზე მხარეებმა ძირითადად საქართველოს თანამშრომლობის გაღრმავების ფარგლები, შესაძლებლობები და OECD-ის ევრაზიის კვირეული 2020-ის ფარგლებში განსახილველი საკითხები მიმოიხილეს. ტრამპის ადმინისტრაცია ევროპასა და ევრაზიაში სამხედრო დახმარებისათვის 170 მილიონი დოლარის გამოყოფას გეგმავს, რომლის მთავარი მიმღები იქნებიან უკრაინა, საქართველო, ესტონეთი, ლატვია და ლიეტუვა. ამასთან დაკავშირებით საუბარი არის შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის 2020 წლის ბიუჯეტის პროექტში, რომელიც 4 სახლმა წარადგინა. ევროპასა და ევრაზიაში სტრატეგიული უსაფრთხოების პრიორიტეტები რუსული გავლენისა და აგრესიისათვის წინააღმდეგობის გაწევა, მოკავშირეებისა და პარტნიორების სუვერენიტეტის განხორციელებზე თავდაცვის შესაძლებლობების გაძლიერებით. ეს შესაძლებელი იქნება ნატოსა და სხვა დასავლური ქვეყნების შეიარაღებულ ძალებთან თავსებადობის გაუმჯობესებით და მდგრადი სამხედრო რეფორმების იმპლემენტაციის მეშვეობით, ნათქვამი არის შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ბიუჯეტის პროექტში. ამ დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ამ თანხების პრიორიტეტული მიმღებები იქნებიან ფრონტის ხაზზე მყოფი ქვეყნები: უკრაინა, საქართველო, ესტონეთი, ლატვია და ლიეტუვა. იბერდმა ენგურჰესის რეაბილიტაციისათვის დამატებით 10 მილიონი ევრო გამოყო. ენგურჰესის სარეაბილიტაციოდ კი ჯამში იბერდის მიერ გამოყოფილი 38 მილიონი ევროს მოცულობის 1%-იანი სესხი დაიხარჯება. თავდაპირველად 2018 წელს იბერდმა ენგურჰესის რეაბილიტაციისათვის ჯერ 28 მილიონიანი სესხი დაამტკიცა, თუმცა გასულ წელს გაერკვა, რომ პროექტისათვის დამატებით 10 მილიონი იყო საჭირო. გიორგი კაკაურიძე, მინისტრის მოადგილე, აღნიშნავს, რომ გასული წლის ბოლოს დაიწყო საწყისი სამუშაოები ენგურჰესის რეაბილიტაციისათვის და ამჟამად 28 მილიონიანი სესხიდან 6 მილიონამდე ათვისებული.
სვანეთის მოსახლეობისათვის ელექტროენერგიის გადასახადის წესების საკითხი არ განიხილება, ამბობს BMG-სთან მესტიის მუნიციპალიტეტის მერი კახა ჟორჟოლიანი. მან უარყო მოსახლეობისათვის გადასახადის შესაძლო დაწესების შესახებ გაჟღერებული ინფორმაცია და აღნიშნა, რომ მოსახლეობაზე არ არის საუბარი. საუბარია მეწარმეებზე, რომლებიც არ არიან დარეგისტრირებული. მესტიის მერმა სვანეთში კრიპტოვალუტების ბიტკოინის წარმოების რაოდენობაზეც ისაუბრა და იქვე ხაზი გაუსვა, რომ ამ პრობლემის 80% ამ დროისათვის მოგვარებულია. ენერგოპრო ჯორჯიას მიერ მოწოდებული ინფორმაციით კი 600,000-მდე მაინერი ჩაიხსნა, ზუსტად დარჩენილი რამდენი არის, ეს ჯერ არ ვიცით. შესაბამისად, საგრძნობლად არის გაუმჯობესებული ელექტროენერგიის ხარისხი, განმარტავს ჟორჟოლიანი. თბილისის შემდეგ სკამების ფასი, რომელიც ადგილობრივმა მთავრობამ უნდა შეიძინოს, ქობულეთშიც აქტუალურია დღეისთვის. სანაპიროსთვის დეკორატიული სკამების შესაძენად ქობულეთის მუნიციპალიტეტმა გამოაცხადა ტენდერი. 214 სკამის შესაძენად 209,924 ლარი არის გამოყოფილი. გამარჯვებულმა საპარკე სკამები უნდა მიაწოდოს ხელშეკრულების დადების დღიდან არაუგვიანეს 90 დღეში ადრესაც. ტენდერში წინადადებების მიღება კი 14 თებერვალს შეწყდება. სატენდერო პირობებით სხვა დანარჩენ მახასიათებლებთან ერთად სხმული ამ სკამის უნდა შედგებოდეს ერთგვაროვანი მასისგან. არ უნდა იყოს შებათქაშებული და სხვა სახით მოპირკეთებული. რაც შეეხება ქობულეთის ზღვისპირა პარკს, მის მოსაწყობად ბიუჯეტიდან ჯამში 6,5 მილიონამდე ლარი დაიხარჯება. პარკის მოწყობის პირველი ეტაპის სამუშაოებისათვის ქობულეთის მუნიციპალიტეტმა ხელშეკრულება ტენდერში გამარჯვებულ კომპანიასთან 2,276,066 ლარზე, ჯერ კიდევ 2019 წლის მარტში გააფორმა. მეორე ეტაპის სამუშაოების შესრულებას კი მუნიციპალიტეტს 4,200,000 ლარად თავაზობს ტენდერში მონაწილე კომპანია ევორდი. ტენდერი აუქციონის გარეშე მიმდინარეობს და მონაწილეობს თუ არა მასში სხვა რომელიმე პრეტენდენტი, ეს მხოლოდ ტენდერის დასრულების შემდეგ გამოჩნდება. ეს ტენდერი 4,723,769 ლარით მუნიციპალიტეტმა 2 თებერვალს გამოაცხადა. რამდენიმე კვირაში საპარტნიორო ფონდის რეფორმირების პირველადი პროექტის და ხედვის შესახებ უნდა გასაჯაროდეს მუშაობის პირველი შედეგი და ვიდრე მეტი გვეცოდინება მთავრობის ხედვაზე, რას უპირებენ ამ ფონდს, BMG-მ მოიკითხა რა გააკეთა და რას აკეთებს 2017 წელს შექმნილი საპარტნიორო ფონდის კიდევ ერთი შვილობილი საქართველოს დარგობრივი და რეგიონული განვითარების კომპანია, რომელსაც მირიან გოგიაშვილი ხელმძღვანელობს. საქართველოს დარგობრივი და რეგიონული განვითარების კომპანიის შექმნის მისია იყო კლასტერული განვითარების პოტენციალის გამოვლენა და ინვესტიციების მოზიდვა იმ სექტორებში, რომელსაც აქვს განვითარების გრძელვადიანი პოტენციალი. ამ კომპანიის მიზანი კი იყო საპარტნიორო ფონდისთვის კვლევები გაემზადებინა და ბიზნეს გეგმები, თუ რა მიმართულებით ჯობდა ფონდს მოეზიდა ინვესტიციები. რა თქმა უნდა, BMG და კონკრეტულად თელარა გელანდია დაინტერესდა სტატისტიკით, და როგორც მირიან გოგიაშვილი პასუხობს, შედეგები კომპანიის ვებგვერდზე შეგვიძლია ვნახოთ და იქვე ვკითხულობთ, რომ ამ 2 წლის განმავლობაში 5 კვლევა ჩატარდა და ასევე გამზადდა ბიზნეს გეგმის მოდულები. ოცდაათამდე ბიზნეს გეგმა არის სხვადასხვა სექტორის მიმართულებით, ეს არის, მაგრამ ეს არის მოდულები. ასე ვთქვათ, ეს არ არის კონკრეტულ ადგილზე მიმართული ბიზნეს გეგმა, იმიტომ ჩვენ ვისაც ბიზნესმენს ველაპარაკებით, მის ადგილზე უნდა მიუსადებოთ, რა თქმა უნდა, იქ. მაგრამ ეს არის მოდული, მაგალითად, როგორ შეიძლება ზის საწარმო დაიდგას, როგორ შეიძლება ვთქვათ, კერამიკის საწარმო, ქვის დამამუშავებელი საწარმო. ჩვენ გეტყვით, ჩვენ რატო გვჭირდება და მე თქვენ გადავიდეთ ბიზნესად დაჭირდება. იმისთვის, რომ გავაგზავნოთ ჩვენ დავგეგმოთ ჩვენი გრძელვადიანი საქმიანობა. მათ შორის ფინანსურ ინსტიტუტებში ჭირდებათ ეს ყველას. მაგრამ ბიზნესი იმისთვის ჭირდება, რომ ეს ბიზნესი გეგმა შექმნილია და მათთვის უფრო ადვილად შესაძლებელია, რომ დაინახოთ, რომელ სექტორში შეუძლია მათ წავიდნენ უფრო მარტივად. თელარა გელანდიამ გამოითხოვა და საქართველოს დარგობრივი და რეგიონული განვითარების კომპანიიდან მოგვაწოდეს გარკვეული ინფორმაცია მათ პროექტებზე. მაგალითად, კვარიათის მიმდებარედ მიდიებისა და ხამაწყების ფერმის პროექტი ხორციელდება. ჩადებული არის 1 მილიონი ლარის ინვესტიცია, ნატანებში ციტრუსის გადამამუშავებელი საწარმოს გაფართოების პროექტი მიმდინარეობს, აქ დაფინანსებაა ჯერ მოსაძიებელი. თევზის და შინაური ცხოველების საკვები ქარხნის 20 მილიონიანი პროექტიც აქვთ ჩამონათვალში მოწოდებული, რომლის განხორციელებაც გაზაფხულზე უნდა
დაიწყოს და კიდევ სხვა ბევრი დეტალი არის. BMG უფრო დეტალურად მოიკითხავს, რა თქმა უნდა, ამ პროექტებს, მათ ინვესტორებს და გეგმებს, ისიც შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ მერიან გოგიაშვილის შედარებით და იმ შედეგებით, რომელიც მიღწეული აქვს ამ უწყებას, კმაყოფილი არ არის და აღნიშნავს, რომ კმაყოფილი იქნება მაშინ, როცა უფრო მეტი მათი პროექტი განხორციელდება. მან საუბარში გამოყვა არაერთი საკითხი, რაც ხელს უშლის ინვესტიციების მოზიდვას. რა თქმა უნდა, დავინტერესდით კომპანიის მთავრობასთან ურთიერთობის თემითაც და შესაბამისად მოვისმინოთ მისი პასუხი. აბსოლუტურად ყველა პრემიერთან, მით უმეტეს ეკონომიკის მინისტრთან, მით უმეტეს ნათიასთან, იმიტომ რომ ძალიან კაი ურთიერთობა და გაგება არსებობს. დიახ, ხშირად გვაქვს ხოლმე ეს ურთიერთობები, მაგრამ მან უკვე ჩნდება რესურსების ალოკაციის პრობლემა, რომელიც ძალიან რთულად შეიძლება გადაწყდეს ამ მიმართულებით. ამიტომ უნდა იყოს ძალიან გრძელვადიანი ხედვა. არ აქვს მთავრობას დღეს ეს ხედვა? მე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არსებობს 4 პუნქტიანი გეგმა, არსებობს გარკვეული ხედვები მთავრობიდან, რომელსაც მე თქვა ცოტა სხვანაირად დავინახეთ, ჩვენი შეხედულება არის. BTUS და საქართველოს მათემატიკოსთა კავშირის სახელმა ინიციატივამ სტარტი აიღო, რეგისტრაციაც დაწყებული, რაც იმას ნიშნავს, რომ ორეტაპიანი მათემატიკის ახალი ოლიმპიადა აბიტურიენტებისათვის და მათი მასწავლებლებისათვის 13 მარტს გაიმართება. პირველი ტური სრულად ელექტრონული იქნება და წარმატებული მონაწილეების გამოსაცდელის შემდეგი ეტაპი 5 აპრილს უკვე BTUS შენობაში შედგება. პირველ, მეორე და მესამე ადგილას გასული აბიტურიენტები და მათი მასწავლებლები კი ფულად პრიზებს და უნივერსიტეტში სწავლის საფასურის დაფინანსებას მიიღებენ. სტატისტიკური მონაცემები გვაჩვენებს, რომ საქართველოში აბიტურიენტები, რომელთაც მაღალი აკადემიური მოსწრება აქვთ მათემატიკის მიმართულებით, ძალიან ხშირად ირჩევენ საინფორმაციო ტექნოლოგიებს ან ბიზნეს ადმინისტრირების პროგრამებს, იმისთვის, რომ შემდგომში გააგრძელონ სწავლა და ჩვენი პროგრამებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი საწყისი და საფუძველი არის ამ საგნის კარგად ცოდნა. შესაბამისად, აი ამ ჯგუფთან მუშაობა და მათთან თანამშრომლობის გაღრმავება არის ჩვენთვის ძალიან დიდი პრიორიტეტი. აღსანიშნავი არის ისიც, რომ გამარჯვებული მიიღებს არა მხოლოდ საპრიზო ფონდს თანხის სახით, არამედ მიიღებს ჯილდოს უნივერსიტეტში სწავლის საფასურის სრული დაფარვის სახით. წინა წელს ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში მოწვევა მივიღე ინფორმატიკის საშუალო ოლიმპიადაზე, გავედი მეორე ადგილზე. ამ ოლიმპიადაზე მიღწეული წარმატების შემდეგ კიდევ უფრო დავინტერესდი ინფორმატიკით და გადავწყვიტე ჩავაბარო კომპიუტერულ მეცნიერებაზე. წელს მოწვევას ვიღებ მათემატიკის ახალ ოლიმპიადაზე, რომელიც ფიქრობ განსხვავდება სხვა მსგავსი ოლიმპიადებისგან. ჩემთვის არაჩვეულებრივი შესაძლებლობაა, რომ გამოვცადო ჩემი თავი, რამდენად შემიძლია კონკრეტული მათემატიკური პრობლემების გადაჭრა შეზღუდულ დროში. 10 თებერვალს განათლების რეფორმის ფარგლებში კი მასწავლებლის პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემაში ცვლილებები შევა, რომლის მიხედვითაც მასწავლებელს, რომელსაც უფროსი პედაგოგის სტატუსი აქვს მინიჭებული ან დიპლომი თუ დასტურდება ტექნოლოგიების საგნობრივი ჯგუფიდან რომელიმე საგნის მათემატიკის ან ფიზიკის გავლა, მაშინ მას მიეცემა უფლება, რომ ამ საგნებიდან ნებისმიერი ასწავლოს. საგნის მასწავლებლებს, რომლებიც მოსწავლეებს კონკრეტულ საფეხურზე ასწავლიან, აქვთ უფლება, რომ ასწავლონ სხვა საგანი იმავე ან სხვა საფეხურზეც. განათლების სამინისტროში ამ ცვლილების მიზეზებსაც ასახელებენ. პირველ რიგში მათი თქმით, ცვლილება მასწავლებლების მოტივაციის გაზრდისთვის ხორციელდება და გარდა ამისა, დადგენილება ხაზს უსვამს კონკრეტულ საგნებს შორის შინაარსობრივ კავშირსაც, რაც სამინისტროს განმარტებით ეროვნული სასწავლო გეგმის მნიშვნელოვანი პრინციპია. გარდა ამისა, სამინისტროში აღნიშნავენ, რომ ანალიზის შედეგად სკოლებში გამოიკვეთა მასწავლებლების არასაკმარისი რესურსი ფიზიკის, ტექნოლოგიების საგნობრივ ჯგუფებში შემავალი საგნებისა და მათემატიკის მიმართულებით. საქართველოს ბიზნეს ასოციაცია შემოსავლების სამსახურთან საწარმოო დანაკარგების დაბეგვრის პრობლემაზე მსჯელობს. მორიგ შეხვედრაზე, რომელიც ასოციაციის წევრებისა და სამინისტროს წარმომადგენლებს შორის შედგა, განსახილველი თემა ეგრეთ წოდებული ღია საწყობის პრინციპით მოგმედი საცალო რეალიზაციის სავაჭრო ობიექტებში სურსეთის ბუნებრივ დანაკარგებთან და ხარისხების არევასთან დაკავშირებული თემები იყო. კონკრეტულად კი სამუშაო ჯგუფის ფორმატში შემუშავებული და შეჯერებული ერთიანი წინადადებები, რომელიც უშუალოდ რეგულაციის გავრცელების ობიექტს და არეალს ეხება. ასევე დანაკარგის ოდენობას და მის დაანგარიშების პრინციპებს.
საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ამ წლის იანვარში სხვადასხვა რეგიონში ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მარკირებას დაქვემდებარებული დიდი ოდენობით აქციზური მარკის გარეშე შენახვა გადაზიდვა რეალიზაციის ჯამში 30 ფაქტი გამოავლინა. ასეთია იანვრის მონაცემების შედეგი. საგამოძიებო სამსახური აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე 15 პირია პასუხისგებაში მიცემული, საგამოძიებო მოქმედებების შედეგად კი დანაშაულში მხილებული პირებისაგან ამოღებულია სარეალიზაციოდ განკუთვნილი სხვადასხვა დასახელების 30,000 კოლოფზე მეტი უაქციზო თამბაქოს ნაწარმი, რომელთა საბაზრო ღირებულებაც 117,000 ლარი იყო. შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით ქვეყნის მასშტაბით განხორციელებული მიმდინარე კონტროლის ღონისძიების შედეგად საგადასახადო სამართალდარღვევის 325 ფაქტია გამოვლენილი. ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ სულ შემოწმდა 3876 გადამხდელი, რის შედეგადაც დაფიქსირდა ისეთი საგადასახადო სამართალდარღვევები, როგორიც არის მაგალითად საქონლის სასაქონლო ზედნადების გარეშე ტრანსპორტირების 74 ფაქტი. ეკონომიკური საქმიანობის გადასახადის გადამხდელად საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესის განხორციელების 13 შემთხვევა. მომხმარებელთა ნაღდი ფულით ანგარიშწორების და საკონტროლო სალარო აპარატის გამოუყენებლობის 248 ფაქტი. რუსთაველის გამზირზე ყველაზე ხალხმრავალი ქალაქში ადგილი და ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენის მთავარი ეპიცენტრიც ისტორიულად ეს ადგილი არის ჩვენი მთავარი სამიზნე, რომელზეც სიუჟეტში უნდა ვისაუბროთ. ის ოდითგანვე არაერთი სახელმწიფო უწყების შენობას მასპინძლობდა, დღეს განსხვავებულ იერსახეს წარმოადგენს, თუმცა მათ ადგილას ახალი ფუნქციის მქონე ნაგებობები ნაკლებად გვხვდება. რაც გეგმავენ მაგალითად ყოფილი იუსტიციის და ეკონომიკის სამინისტროს შენობების ახალი ფლობელები, ან რა იგეგმება კონკრეტულად კინო რუსთაველის შენობაში. ამ კითხვაზე პასუხს ეძებდა გუშინ ანუკა ჯოხაძე, მოიკითხა მფლობელებთან ეს პასუხი ამ პროექტების ბედი, რომელთა გარკვევაში სხვათა შორის ბევრი წელი გავიდა და მოდით ვნახოთ როგორი არის შედეგი. ჯერ კიდევ 1929 წელს თბილისის ერთ-ერთ ყველაზე ფუნქციურად დატვირთულ გამზირს ახალი შენობა შეემატა, რომელიც სწორედ კინოს ჩვენების ფუნქციით აშენდა და მიხეილ ჭიაურელის ფილმით „დიდი განთიადის ჩვენებით“ გაიხსნა. შენობის არქიტექტურაზე ეროვნული მუზეუმის პროექტის ავტორმა ნიკოლოზ სევეროვმა იმუშავა. პირვანდელი ფუნქცია ნაგებობას წლების განმავლობაში შენარჩუნებული ჰქონდა. რუსთაველის გამზირი, რომ ცნობილი კინოთეატრის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია, ამას მისი დანიშნულება, ისტორია და ცნობილი ფოტოებიც მოწმობს. თუმცა რა ხდება დღეს? ამ ტერიტორიაზე ვერც კინომოყვარულების რიგებს შეხვდებით და ვერც ახალ აფიშებს ნახავთ, რადგან წლებია უკვე კინოთეატრის კარი ბოქლომით არის დაკეტილი. რუსთაველის კინოთეატრის შენობის რეკონსტრუქციისა და განვითარების იდეა კერძო მესაკუთრეს 2018 წლიდან აქვს, რომელსაც შენობის განვითარება კინოს თემატიკით დატვირთული სასტუმროს მიმართულებით სურს. 2018 წელს ამ ინიციატივას დიდი კრიტიკაც მოჰყვა. დღეს კი ირკვევა, რომ პროექტის ბედი ისევ გაურკვეველია. როგორც თბილისის არქიტექტურის სამსახურიდან გვაცნობეს, ბოლო ესკიზზე გასულ წელს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საბჭომ კერძო მესაკუთრეს დადებითი შეფასება მისცა. თუმცა მათი თქმით, ამ ეტაპზე არც პროექტის შეთანხმება და არც მშენებლობის ნებართვის საკითხზე მუშაობა არ მიმდინარეობს, რადგან მესაკუთრეს ამ საკითხით მათთვის ჯერ არ მიუმართავს. არანაკლებ საინტერესო ისტორია აქვს რუსთაველის გამზირზე ცნობილ კავშირგაბმულობის შენობა, სადაც მის მფლობელს უკვე წლებია ბრენდული სასტუმროს Four Seasons გახსნა სურს. თუმცა როგორც დღეს ვიგებთ, ამ პროექტის ბედი დღემდე გაურკვეველია. 1930-იან წლებში აშენდა რუსთაველის გამზირზე ეს შენობაც, რომელმაც ფუნქცია არაერთხელ შეიცვალა. იყო ტრანსპორტის სამინისტროც, თუმცა 90-იან წლებში ის გაიყიდა. იყო არაერთი მოსაზრება, არაერთი ესკიზიც, რომელიც ერთმანეთისგან სრულიად განსხვავდებოდა. ერთ-ერთი ბოლო იდეა კი მის მესაკუთრეს თამაზ გაიაშვილს ჰქონდა, რომელიც აქტივში 80 მილიონი ამერიკული დოლარის დაბანდებას გეგმავდა. და 50 პროექტი მოაღწეული ვარ, ასეთი არ მოწონთ. და მიზეზი რა არის, ბატონო თამაზ? ვიცი, აბა მიზეზი. მე რეასნა შევაკითხო და არის მიზეზი.
თბილისის არქიტექტურის სამსახურში ამბობენ, რომ კულტურული მემკვიდრეობის საბჭომ ბოლო ესკიზს დადებითი შეფასება მისცა, თუმცა მცირე რეკომენდაციები მაინც გაიცა. მიუხედავად დადებითი შეფასებისა, გაიაშვილი მაინც ვერ აკონკრეტებს პროექტის დაწყების თარიღს. შესაბამისად, ადგილზე არა სასტუმრო Four Seasons, არამედ Georgian Airways-ის ოფისი აგრძელებს მუშაობას. 2012 წელს გასხვის და რუსთაველის გამზირზე იუსტიციის სამინისტროს ყოფილი შენობა, სადაც ჰაიატის ბრენდის სასტუმროს მშენებლობა აგერ უკვე მერვე წელია მიმდინარეობს. რუსთაველი პროპერტიმ სახელმწიფოსგან შენობა 13 მილიონ ლარად შეიძინა. 2012 წელს გაყიდული შენობის რეკონსტრუქცია კი 3 წლის შემდეგ, 2015 წელს დაიწყო. სასტუმრო, რომელიც ადგილზე დღემდე შენდება 170 ნომერს აერთიანებს. ადგილზე იქნება რამდენიმე დარბაზი, 4 რესტორანი, სპა და ფიტნეს ცენტრი. მესაკუთრეების სასტუმროს დასრულებას 2017 წელს ვარაუდობდნენ, თუმცა 3 წელი გავიდა. ობიექტი კი ამ დრომდე დაუსრულებელია. ჩვენ დამოუკიდებლად ინვესტიციით ვაკეთებ კონკრეტული გეგმა როდის დავასრულებ, ასე ვთქვათ, გამოკვეთილი არ გვაქვს, იმიტომ რომ ველოდებოდით კონსტრუქციული საკითხების გადაჭრას. გამოვაშ კონსტრუქციული საკითხები დაალაგდება უკვე და გვეცოდინება დასრულებას როდის გავაკეთებ. იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ გეგმავდით, რომ 6 თვე დაგჭირდებოდა ვიცი სამუშაოებდა, მაგრამ უფრო მეტი დრო დაგჭირდა. ამიტომ ახლა კონკრეტულ დროზე თავს ვიკავებთ, რომ კონკრეტული განწყობა გავაკეთოთ. იუსტიციის სამინისტროს შემდეგ სახელმწიფომ ეკონომიკის სამინისტროსაც შეუცვალა ადგილი. შესაბამისად, ძველი შენობა, რომელიც ჭანტურიას ქუჩაზე მდებარეობს, უცხოელ ინვესტორებზე გაასხვისა. წლების განმავლობაში გაურკვეველი იყო ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობის ბედი, რომელიც რამდენიმე წლის წინ ჰუალინგ ჯგუფმა შეიძინა. ადგილზე ინვესტორის სასტუმროს გახსნას გეგმავდა. დღეს კი ჩვენთვის ცნობილია, რომ ინვესტორმა სამშენებლო ნებართვა უკვე აიღო, შესაბამისად ადგილზე გარკვეული სამუშაოები უკვე დაწყებულია. ჭანტურიას 12-ში მდებარე ყოფილი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს შენობა პროგრამის 50 ქონება შენის სასტუმროსთვის ფარგლებში 2015 წელს 9 მილიონ 450.000 დოლარად აუქციონის წესით გაიყიდა. ინვესტორის ვალდებულება არანაკლებ 100 ნომრიანი სასტუმროს შექმნა და ექსპლუატაციაში გაშვება იყო. ჰუალინგ ჯგუფს სასტუმროს მშენებლობის ვადა 2019 წლის 21 აპრილს ამოეწურა. პროექტის დამატებით დეტალებზე კომპანიაში ამ ეტაპზე ვერ საუბრობენ, თუმცა ამბობენ, რომ ამ დროისთვის შენობის შიდა მხრიდან გასუფთავების პროცესია დაწყებული. ასევე მიმდინარეობს დემონტაჟის სამუშაოებიც, რის შემდეგაც კონსტრუქციული ნაწილის გამაგრებითი სამუშაოები დაიწყება. მოკლედ, ასეთია ქალაქ თბილისის ერთ-ერთი მთავარი გამზირი, რომელიც როგორც თქვენ ნახეთ, უფუნქციო შენობა ნაგებობებს ნამდვილად არ მოისაკლისებს. ეს კი ის ქალაქია, რომელიც ასე ძალიან გვინდა რომ იყოს ხანაც სიცოცხლით, ხანაც სიყვარულით, ხანაც კი ისტორიით სავსე. ბიზნესს კონდეს საშუალება მიიღოს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობა ბაზარზე, შემდეგ თუ როგორ გავლენას ახდენს მათი სხვადასხვა აქტივობა კლიენტზე, პროდუქტების რომელი მხარეა პოპულარული და რომელი საჭიროებს გამოსწორებას. ეს ყველაფერი და ამ ყველა კითხვაზე პასუხი კი რიცხვებს შეუძლიათ რომ გაგცენ. როგორ ამას რამდენიმე წუთში უფრო ვრცლად მიშა ნადარეიშვილი, TBC-ის მონაცემთა ანალიტიკის ლიდერი გვეტყვის, რეკლამის შემდეგ ძალიან მალე დაგიბრუნდებით. რიცხვები არასდროს ტყუიან. სწორად წაკითხული მონაცემები და მისი ანალიტიკა კი ხშირ შემთხვევაში საქმეში სასურველი შედეგის მისაღწევად საუკეთესო გზამკვლევი და წარმატების მიღწევის ერთგვარი გარანტით შეიძლება გახდეს. მონაცემები ზოგადად იმაზე მეწყობიან კომპანიებზე, ვიდრე ეს პროცესის მმართველებს, იდეის ავტორებს თუ მაკონტროლებლებს გარეთ დაკვირვებით შეუძლიათ რომ აღიქვანონ. საქართველოში კი ერთ-ერთი პირველი კომპანია, რომელმაც მონაცემთა დამუშავებას დიდი ყურადღება დაუთმო, TBC იყო. კომპანია თითქმის 10 წელია მონაცემებს ამუშავებს და სწორი ანალიზით ბიზნესსა თუ მათ მომხმარებელს მეტი სარგებლის მიღების შესაძლებლობას აძლევს. რა შედეგები აქვს ამ კუთხით TBC-ს და ზოგადად რატომ არის მონაცემთა ანალიზი მნიშვნელოვანი ბიზნესისათვის? საქმიანი დილის ეთერში TBC-ის მონაცემთა ანალიტიკის ლიდერთან ერთად მიშა ნადარეიშვილთან ერთად უნდა ვისაუბროთ. მიშა, მოგესალმებით და მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. მადლობა მოწვევით. ზოგადად ძალიან რთული წარმოსადგენია ბიზნესი რიცხვების გარეშე, მაგრამ რას წარმოადგენს და კონკრეტულად რას გულისხმობს მონაცემთა ანალიზი და რა მნიშვნელობა ენიჭება ამ ტიპის ანალიზს, რომელზეც ახლა უნდა ვისაუბროთ? კი ბატონო, ჯერ ტერმინოლოგიურად რო დავალაგოთ, მონაცემთა ანალიზის ხშირად გაიგებთ მონაცემთა ანალიზი, ანალიტიკა, ბიზნეს ანალიზი, მონაცემთა მეცნიერება, ეს ყველაფერი ბიზნესის განმოსახედიდან ერთი და იგივე რაღაცას აღნიშნავს და ეს არის ბიზნეს ოპერირებისას წარმოქმნილი მონაცემების ანალიზი იმისთვის, რომ რაღაცა ბიზნეს სარგებელი მივიღოთ.
რაც შეეხება იმას, რა ბიზნეს სარგებელი შეიძლება მივიღოთ მონაცემების ანალიზიდან, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მიმართულება მთავარს გამოყოფ, რამდენიმე ვთქვათ, მოგების გაზრდა, ხარჯების შემცირება საოპერაციო, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კლიენტის კმაყოფილების ზრდა და ამ შედეგების მისაღწევად მონაცემთა ანალიტიკის არსენალში ასე ვთქვათ, ბევრი მეთოდია. დაწყებული ჩვეულებრივი ანგარიშგებიდან, რაც არის რომ იმ მონაცემებზე დაყრდნობით, რომელიც ოპერირების ეს გროვდება, უბრალოდ დავინახოთ დიდი სურათი, ხო, სად მუშაობს კომპანია, კარგად სად უჭირს და საჭიროა გამოსწორება და ასე შემდეგ. და ეს დამთავრებული ეს ყველაფერი ხელოვნური ინტელექტის სისტემებით შექმნით, ანუ ისეთ სისტემების, რომლებიც ავტომატურ რეჟიმში იღებენ გადაწყვეტილებებს კლიენტებთან მიმართებაში. მაგალითად, ერთ-ერთი ესეთ სისტემა, რომელიც ჩვენ გვაქვს ოპერაციებში, არის კლიენტების გადინების მართვის სისტემა. ეს არის სისტემა, რომელიც ავტომატურ რეჟიმში, ყოველდღიურ რეჟიმში უკეთებს პროგნოზირებას თუ რომელმა კლიენტმა შეიძლება რომ დაგტოვოს და გადაიტანოს თავის საბანკო მოსახურების მისაღებად მიმართოს სხვა ბანკს. და შემდეგ აგენერებს ეს სისტემა ავტომატურ ქმედებებს კლიენტის ქცევიდან გამომდინარე თუ რა შეიძლება რომ რითი შეიძლება ჩვენს კლიენტი დავარწმუნოთ რომ ჩვენთან დარჩეს და არ წავიდეს კონკურენტთან. მე კიდე მინდა რომ ვცადოთ და ცოტა კიდე უკან გადაგახვიოთ არ თვლი რომ სტიგმა, მაგრამ მონაცემები დატა ახალი ნავთობია. რამდენად ნედლია ეს ახალი ნავთობი თუ მას არ ძლევ მიშა სწორ მიმართულებას, გადამუშავებას და აი ამ სწორი გადამუშავების გარეშე რეალურად რა პროდუქტთან გვაქვს საქმე? ხო არ არის ის მხოლოდ ინფორმაცია, რაც თავისთავად კარგი რამ არის და მნიშვნელოვანი და აი ამ კუთხით რას აკეთებს თქვენი გუნდი? კი ბატონო, რა თქმა უნდა, მონაცემების სწორ დამუშავებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, მათ შორის ძალიან საინტერესო რომ ხანდახან შეიძლება მონაცემები გქონდეს, ინფორმაცია გქონდეს და უბრალოდ სწორად ვერ აღიქვა, რას ნიშნავს, რას გეუბნება ეს მონაცემები. რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდი ზუსტად ამას შეჩართული სწორად დავამუშავოთ მონაცემები და ამაში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ასევე ბიზნესის დახმარებაც, რომ მათთან ერთად გავიგოთ რეალურად რას გვეუბნება ეს მონაცემები არსებულ სიტუაციაზე და შემდეგ რაღაცა ბიზნეს ქმედებები განვიხილოთ. თავი მომხიბლელობა, რაზეც ახლა საუბრობთ, ის არის, რომ მონაცემთა ანალიზი აღქმაში თითქოს უკვე არსებულის გაანალიზებას გულისხმობს, მაგრამ თავი არის ის, რომ ის გვაძლევს პროგნოზსაც. სად გაამართლა, რა მიმართულებებში გაამართლა ამ პროგნოზებმა, ასეთმა მიდგომამ და არსებობს თუ არა დიფერენცირება ბიზნესების, სადაც შესაძლებელია მის გამოყენება, სადაც არ შეიძლება რომ თქვათ ყველაფერზე პასუხი ეძებოთ ასეთ მონაცემებში. თუ არსებობს ასეთი. კი, ძალიან კარგი კითხვაა. პირველი წარმატებით დავიწყებ. მოხარული ვარ თქვა რომ ჩვენი პროექტების უმეტესობა წარმატებით სრულდება. ერთ-ერთი ძალიან საინტერესო რაც ახლა ხანს ჩავუშვით პილოტირებაში არის შემდეგი საუკეთესო შეთავაზების ანალიტიკური პროდუქტი. ეს არის დაახლოებით ისეთივე პროდუქტი, როგორც თქვა თქვენ ნახავთ Amazon-ზე ან YouTube-ზე ან ესეთ საიტებზე, როცა დაუშვათ YouTube-ი რო განვიხილოთ იმ ვიდეოს საფუძველზე, რომელსაც ეხა უყურებთ, სისტემა გირჩევთ რას უყუროთ შემდეგს, იმიტომ რომ უბრალოდ იცის ვინც ამ ვიდეოს უყურა, შემდეგ რას უყურა. დაახლოებით იგივე სისტემა დავნერგეთ ჩვენ რომ ჩვენი კლიენტების ქცევის საფუძველზე ყველა კლიენტისთვის ვაანალიზებთ მის მსგავს კლიენტებს თუ რა შეიძინეს ამ კლიენტებმა რა პროდუქტი მოიხმარეს საბანკო იმ პროდუქტების მოხმარების შემდეგ რომელიც ამ კლიენტმა მოიხმარა რომელზეც პროგნოზირება გვინდა და შემდეგ პროგნოზირებთ შემდეგ საუკეთესო პროდუქტს პილოტირების ეტაპზე ჩაშვებამ ამ პროდუქტის გვიჩვენა რომ უნდა ველოდოთ კლიენტების დაახლოებით 20-30% კმაყოფილების დას მხოლოდ იმის საფუძველზე რომ უბრალოდ აღარ ვაწუხებთ კლიენტებს ისეთ შეთავაზებით რომლებიც მათთვის საინტერესო არ არის და თავაზობთ იმას რაც მათთვის რეალურად საინტერესოა. რაც შეეხება წარუმატებლობას, რა თქმა უნდა, ყველა საქმეს ახლავს, სადაც სწავლა ხდება, საერთოდ ანალიტიკა ძალიან ახალი სფეროა, ძალიან ბევრია სასწავლი, როგორც ამბობ, ხანდახან ვიმარჯვებთ, ხანდახან ვსწავლობთ, ჩვენს ბევრი ვისწავლეთ. და ეს ამ თემას ეს თემა რო ოდნავ განვავრცო, რაც აუცილებელია ანალიტიკისთვის, რაც ჩვენ ვისწავლეთ აუცილებელი ანალიტიკისთვის არის, რომ ერთი აი წეღანას ვთქვით, რომ ბიზნესთან ძალიან ახლო მუშაობა, რომ უბრალოდ გავიგოთ მონაცემები, რას გვეუბნება და შემდეგ სწორად ვიპროგნოზიროთ. აუცილებელია მორგება ბიზნეს და IT სისტემებზე, რომ ჩვენ შეიძლება ძალიან კარგი ანალიტიკური პროდუქტი გქონდეს, მაგრამ უბრალოდ დანერგვადი არ გამოდგეს საერთოდ და ასე შემდეგ. ამასთან ერთად ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი არის ყოველთვის, როცა ვახსენე, რომ პირველი იყო ტიპის, რომელიც ამ მიმართულებით ერთ-ერთი პირველი იყო განსაკუთრებით გააქტიურდა, საქართველოში რამდენად არის მისი გამოყენების პრაქტიკა და წაკითხული შინაარსის გამოტანა რამდენად ამართლებს ხოლმე იმ კომპანიებისთვის, რომლებთანაც თქვენ თანამშრომლობთ მათ შორის და ასეთ მონაცემებთან გაქვთ ცდომა.
ბოდიში კითხო რა გამიმეოროთ კარგად. რამდენად არის დღეს ბიზნესებისათვის მონაცემები ისეთივე მარტივად გამოყენებადი და ისეთივე გამოყენებადი, როგორც თქვენ შემთხვევაში მოხდა, რომელსაც ერთ-ერთმა პირველმა გადაამუშავა. ეს ძალიან საინტერესო, ასევე ძალიან საინტერესო კითხვაა. ერთ-ერთი მთავარი შეცდომა, რაც ეხლა ხდება ხოლმე, არის რომ ანალიტიკა, ეს მონაცემთა ანალიტიკა, მონაცემთა მეცნიერება ძალიან აჟიოტაჟის ფაზაშია, იმით ჰაიპ ფაზას ეძახიან ამას, რომ აი ერთი ძალიან საინტერესო და ცოტა სასაცილო სტატისტიკა რო გაგიზიაროთ, ევროპული სტარტაპების, ეგრეთ წოდებული AI სტარტაპების, ხელოვნური ინტელექტის სტარტაპების კვლევამ აჩვენა, რომ ამ სტარტაპების 40% საერთოდ არანაირი შეხება ხელოვნური ინტელექტთან არ აქვს, უბრალოდ ეს სარეკლამო ეს არის. სარეკლამო აბრევიატურაზე, კი ბატონო, და ნუ დაფინანსების მოპოვება უფრო ადვილია თუ AI გიწერია სახელში და ასე შემდეგ. ანუ ამ ფაზაში ვართ ეხლა და ამიტომ დიდი კომპანიების ძალიან აბსოლუტურ უმრავლესობაც ხა ცდილობს რომ ნელ-ნელა ვისაც განვითარებული არა განივითაროს ეს ფუნქციონალი ანალიტიკის ფუნქციონალი და ამიტომ ხშირად ხდება ხოლმე ესეთი შეცდომა რომ ჯერ ივითარებენ ანალიტიკის ფუნქციონალს ისე რომ არ აქვთ მონაცემთა ნაკადების მართვა დალაგებული ანუ მონაცემები საერთოდ არ იქნება და უბრალოდ ცდილობენ რომ ამ ანალიტიკა აკეთონ ცარიელ ადგილას რაც სხვა შორის ეს შეცდომა ჩვენც გავიარეთ ბევრი წლის წინ მეტნაკლები სიმწვავით და ვისწავლეთ რომ ხო ჯერ საჭიროა რომ მონაცემების ნაკადების მართვა იყოს ძალიან კარგად დალაგებული და მხოლოდ შემდეგ ამას გაკეთდეს ანალიტიკა. მომხმარებლის მხრიდან ეს აღიქმება ხო აი Facebook-ის მაგალითად რო განვიხილოთ, როდესაც ვამბობთ რომ ერთხელ რომელიღაცა მიმართულებით საიტზე შესვლის შემთხვევაში, შემდეგ Facebook-ი შესაბამის რეკლამებს ან მსგავსი ტიპის სერვისების შეთავაზებას გვეკეთებს, манипуლირების ცდილობათაც არის ხოლმე მომხმარებლის მხრიდან აღქმული. თქვენ წაღან აღნიშნეთ რომ კმაყოფილება 20-30%-ით შეიძლება გაიზარდოს, როცა ჩამოშორდება არასაჭირო ვთქვათ ინფორმაციის მიწოდების ცდილობები ამა თუ იმ კომპანიის მაგრამ აი ამ ნაწილში, როდესაც მომხმარებელს პირიქით უბიძგებს ეს მონაცემები, ერთის მხრივ გადმოსახედიდან ბიზნესისა არის შესაძლებლობა რომ გაზარდოს სარგებელი და ამისთვის კეთდება ეს ყველაფერი, ამისთვის იხარჯება ეს რესურსი, მაგრამ მეორე შემთხვევაში რამდენად შეიძლება იყოს დოზირება გათვლილი იმის, რომ თუნდაც სასურველ პროდუქტთან დაკავშირებით ან სასურველ სერვისთან დაკავშირებით იყოს ისეთი რაოდენობის ინფორმაცია მიწოდებული, რომ არ მოხდეს აგრესიის, თქვათ, გამოწვევა და ამან უკვე ეფექტი არ კი ბატონო, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ძალიან კარგი კითხვაა, რომ Facebook-ის შემთხვევაში ეს ცოტა უფრო მწვავეა, იმიტომ რომ Facebook-ის ინფორმაცია, რომელსაც Facebook-ი ფლობს, ბევრად უფრო პერსონალურია, ვიდრე ვთქვათ სხვა კომპანიები და რა თქმა უნდა, Facebook-ს ბევრად უფრო უწევს ამ საკითხზე ღრმად ფიქრი. ჩვენ შემთხვევაში რაც ხდება რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია მონაცემის პირადულობის დაცვა კლიენტის რასაც ჩვენ ვაკეთებთ არის რომ ზუსტად ამიტომ ვქნით ამ ხელოვნურ ავტომატურ სისტემას რომ ამ ავტომატურ სისტემების მუშაობის პროცესში ადამიანი საერთოდ არ ერევა და უბრალოდ არ აქვს წვდომა კლიენტის ინფორმაციასთან შესაბამისად პირადულობა დაცულია რაც შეეხება იმას რომ დოზირება აუცილებელია აბსოლუტურად გეთანხმებით ჩვენ ესეთი შეცდომაც გავიარეთ ბევრი წლის წინ რომ აუცილებელია რომ კლიენტს მივაწოდოთ ეს შეთავაზებები ვთქვათ რაღაცა დროში ერთხელ რომ არ გაღიზიანდეს და არ შეეშალოს ვთქვათ ხელი მიშა და იმავდროულად ჩვენ გვაქვს ეს ამოვიკითხე Forbes-ში თქვენი ინტერვიუდან სოფლიოში მიმდინარე ტენდენციებიდან გამომდინარე საოცარი მოთხოვნა მონაცემთა ანალიზის დამუშავების პროფესიონალების მიმართულებით სტატისტიკა მიუთითებს გარკვეულ დეფიციტებს სხვადასხვა ბაზრებთან დაკავშირებით და იგივე კვლევები, რასაც Google-ი, Gartner-ი ახსენეთ თქვენს მიმოხილვაში, მნიშვნელოვან პროგნოზებს დებენ. საუბარია მომავალ წლებში 1.5 მილიონი დაახლოებით სამუშაო ადგილის შექმნაზე, რომელიც მხოლოდ ამ მიმართულებით ესეც მხოლოდ შტატებში. კი, ეს მხოლოდ შტატებში, ცხადია. თვლით თუ არა, რომ ეს რეალურად ამ ახალი რეალობიდან გამომდინარე ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროფესია იქნება? კი ბატონო, ყველა კვლევა და ყველა ტენდენცია ამისკენ მიუთითებს ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი, მაღალანაზღაურებადი პროფესია იქნება ანალიტიკის დამუშავება. ანალიტიკის მონაცემთა ანალიტიკა, მონაცემთა დამუშავება. მისი ქვესფეროები. ყველაზე ძვირფასი ეს ანალიტიკა, რომელიც ამ დამუშავებამდე იქნება მათ შორის და ბაზა, რომელსაც ქმნიან ესა თუ ის კომპანიები. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა მობრძანებისთვის. წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. მიშა ნადარეიშვილი გსტუმრობდა, იგი TBC-ის მონაცემთა ანალიტიკის ლიდერია.
და ჩვენ გადავდივართ ახლა უკვე შემდეგი ბლოკისათვის და შემდეგი სტუმრებისათვის დამწყები და საინტერესო ბიზნესების გაცნობის სერია სტარტაპერის რუბრიკაში ლევან თაღიაშვილთან ერთად რამდენიმე წუთში განახლდება. დილიდან გემრიელი ვაფლები და საინტერესო ბიზნეს ისტორია გაქვს თქვენთვის მომზადებული. ვაფლის ბუდეში ლევან თაღიაშვილის სტუმრების და მასპინძლებით დღეს ანი მიდელაშვილი და ანზორ ჩიკვილაძე იქნებიან. დაგვალოდეთ, დაგებრუნდებით ძალიან მალე. მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე აცხადებს, რომ ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკმა ენგურჰესის რეაბილიტაციისთვის დამატებით 10 მილიონი ევრო გამოყო და შესაბამისად ენგურჰესის სარეაბილიტაციო ჯამში EBRD-ის მიერ გამოყოფილი 38 მილიონი ევროს მოცულობის 1%-იანი სისხლი დაიხარჯება. მთავრობა სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიების აუქციონს იწყებს. ნადია თურნავას თქმით, მთავრობა ბიზნესს 100 წიაღისეულის ათვისების პროექტს და 100 პარალელურ აუქციონს შესთავაზებს. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია მსოფლიო ბანკის რეგიონულ დირექტორ სებასტიან მოლდნეუს შეხვდა. შეხვედრის მთავარი თემა ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა, სატრანსპორტო კორიდორთან დაკავშირებით ჩატარებული კვლევები და კონკრეტულ უპირატესობებთან დაკავშირებული საკითხები იყო. მესტიის მერი უარყოფს ინფორმაციას სვანეთის მოსახლეობისათვის ელექტროენერგიის გადასახადის შესაძლო დაწესებაზე. კახა ჟორჟოლიანის განცხადებით ეს საკითხი არ განიხილება. პარლამენტიდან წასული უკვე ყოფილი დეპუტატი ზაქარია ქუცნაშვილი სახელმწიფოს კუთვნილით თბოსადგური შეფასე გარდაბნის თბოსადგურის დირექტორის მოადგილედ დაინიშნა. BMG-ის თბოსადგურის მფლობელ ორგანიზაცია ნავთობის და გაზის კორპორაციაში დაუდასტურეს ინფორმაცია. კორპორაციაში ამბობენ, რომ დირექტორის მოადგილის პოსტზე ქუცნაშვილი კონკურსის გარეშე დანიშნეს. თავად ზაქარია ქუცნაშვილი BMG-სთან საუბარში აღნიშნავს, რომ ის საჯარო მოხელე აღარ არის და არა ანგარიშვალდებული უპასუხოს ახალ საქმიანობასთან დაკავშირებულ მედიის შეკითხვებს. კერძო სამართლის იურიდიული პირი გახლავთ გარდაბნის თბოსადგური, თავი დამანებეთ, კერძო სამართლის იურიდიული პირია, არავითარი კანონი არ მავალდებულებს, რომ კომენტარი მოგცეთ. ასეთი იყო ქუცნაშვილის პასუხი კითხვაზე. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მონაცემებით 2020 წლის განმავლობაში საქართველოში არსებულმა პოლიტიკურმა პარტიებმა 536,405 ლარის შემოწირულობა მიიღეს, მათ შორის ყველაზე დიდი 191,000 ლარის შემოწირულობა საზოგადოებრივმა მოძრაობა ლელო მიიღო. მეორე ადგილზე 127,420 ლარით ევროპული საქართველოა, მესამეზე 128,254 ლარით ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. პოლიტიკურმა პარტიამ მოძრაობა თავისუფალი საქართველოსათვის შემოწირულობის სახით ჯამში 59,129 ლარი მიიღო, ხოლო მართლ პარტიას ქართულ ოცნებას 2020 წლის ამ პერიოდში 9,755 ლარი შესწირეს. ოცნების მიმართ ერთადერთი დონაცია ფიზიკურმა პირმა თამაზ თამაზაშვილმა განახორციელა. ყველაზე მსხვილი 60,000 ლარის დონაციები ლელო მიიღო. პარტიას ამოცულობის თანხა ფიზიკურმა პირებმა ანზორ მანცკავამ, ირინე ხაზარაძემ შესწირეს. პარტიის სასარგებლოდ 35,000 ლარი გადარიცხა ნიკა ხაზარაძემაც. მარია მეღვინეთუხუცესის დონაცია კი 15,000 ლარს შეადგენდა.
კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარე ირაკლი ლექვინაძე ვარაუდობს, რომ პურის ფასთან დაკავშირებით შესწავლის შედეგების ნაწილი პირველ კვარტალში უკვე დაიდება. კონკურენციის სააგენტო პურ პროდუქტების ბაზრის მოკვლევა 2 წლის წინ 2018 წლის დეკემბერში პრემიერის დავალებით დაიწყო, როცა პური 10-15 თეთრით გაძვირდა. მაშინდელი პრემიერი მამუკა ბახტაძე ეჭვობდა, რომ ბაზარზე არასამართლიან კონკურენციას ჰქონდა ადგილი. მას შემდეგ წელიწადზე მეტი გავიდა, თუმცა კონკრეტული პასუხი კითხვას, რატომ გაძვირდა პური, სააგენტომ ამ დრომდე ვერ გასცა. კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი პროცესის გაჭიანურების ერთ-ერთ მიზეზად იმას ასახელებს, რომ კანონმდებლობით მეწარმეებს ინფორმაციის მიწოდების ვალდებულება მათთვის არ აქვთ. მიუხედავად ამისა, ირაკლი ლექვინაძე აღნიშნავს, რომ სრული თუ არა ნაწილობრივი შეფასებების გასაჯაროებას მიმდინარე წლის პირველ კვარტალში შეძლებენ. 2019 წელი და ვფიქრობთ, რომ გარკვეულ დინამიკაში პროცესის დანახვა არის მნიშვნელოვანი. სამი ძირითადი სექტორია: ხორბლის იმპორტი, პროდუქტების წარმოება და ასე ქვილის წარმოების კომპონენტი. გარკვეული მიმართულებით ჩვენ გარკვეული დასკვნები უკვე გვაქვს, თუმცა გვჭირდება გარკვეული დრო, რომ საბოლოოდ, ესე ვთქვათ, შეფასება მოვახდინოთ აღმოსავლური საკითხის. როგორც იმ კონკრეტული პერიოდი, სადაც შეიძლება მაშინ, როდესაც გაჩნდა კითხვები და რის გამოც დაევალა სააგენტოს აღნიშნული საკითხის მონიტორინგის პროცესი, ასევე ზოგადად ბაზარზე არსებულ ტენდენციებთან დაკავშირებით. ჩვენ უფრო გლობალურად უყურებთ ამ საკითხს. მე ვფიქრობ, პირველ კვარტალში ჩვენ გარკვეული შეფასებები თუნდაც ნაწილობრივ შეიძლება გვქონდეს. ამ დროისათვის კონკურენციის სააგენტო 7 ბაზრის მონიტორინგს ახორციელებს, მათ შორის არის ნავთობპროდუქტების ბაზარიც. ეს კონკურენციის სააგენტოს ნავთობპროდუქტების ბაზრის რიგით მეორე შესწავლა. წინასწარ რაც ვიცით, კონკურენციის სააგენტომ ნავთობპროდუქტების ბაზრის პირველი მოკვლევის შემდეგ 2015 წლის ივლისში ნავთობკომპანიები კონკურენციის შესახებ კანონის დარღვევისათვის 55 მილიონი ლარი დააჯარიმა. საქმის მეორედ მოკვლევის შემდეგ 55 მილიონიანი ჯარიმა 3 მილიონამდე შემცირდა. კოლების პროცესი და დასრულდა კონკრეტულ ვადებში და შემდგომ სასამართლო პროცესი გაგრძელდა შესაბამისად. ეხლა მიმდინარეობს უბრალოდ მონიტორინგის და დაკვირვების პროცესი. ამიტომ ანაირი საუბარი ჯერჯერობით იმაზე, რომ რაიმე ამ მიმართულებით ისეთ ქმედებას აქვს ადგილი, რომელიც წინააღმდეგობაში მოდის კანონმდებლობასთან, ამიტომ რაიმე გონივლებს, რომ შემდგომი ეტაპზე მოხდეს გადასხვა, ჯერჯერობით მსგავსი პროცესი ანამდვილად არ შეინიშნება. ჯერ კონკურენციის სააგენტოს არ აქვს გადაწყვეტილება მიღებული, დაიწყებს თუ არა საავიაციო ბაზრის მოკვლევას. ავიაციის ბაზრის შესწავლის მოთხოვნით სააგენტოს მოძრაობა ლელო მიმართა. პარტიის განცხადებაში ნათქვამი იყო, რომ ეკონომიკის სამინისტრო და ავიაციის სააგენტო საეჭვო დასაიდუმლოებს საავიაციო ბაზარზე არსებული სახელმწიფო სუბსიდირების შესახებ ინფორმაციას. ირაკლი ლექვინაძე ამბობს, რომ ლელოს კანონით დადგენილ ვადებში დაუბრუნებენ პასუხს, დაიწყებს თუ არა სააგენტო საავიაციო ბაზრის შესწავლაზე მუშაობას. იმისთვის, რომ საქართველოს მოსახლეობის 90%-ს ინტერნეტზე ხელმისაწვდომობა ჰქონდეს, ინფრასტრუქტურას მუნიციპალური განვითარების ფონდი მოაწყობს. საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტს 5 წლის წინ დაანონსებულს ამ დროის განმავლობაში განსახორციელებელი გეგმის ხარვეზებზე უფრო მეტი და მეტჯერ გვაქვს ნასაუბრალი, ვიდრე შესრულებულ სამუშაოზე, ან თუნდაც მათ ნაწილზე. ამ დრომდე გაურკვეველია, ვინ და რამდენი დაფინანსებს პროექტს, მიუხედავად იმისა, რომ დასაწყისშივე ითქვა, რომ პროექტში მონაწილე და უმსხვილესი კონტრიბუტორი ქართულ ფონდი იქნებოდა. გეგმის მიხედვით, რაც თავის დროზე საზოგადოებას წარედგინა, პროექტზე მომუშავე მთავარი ორგანიზაცია OpenNet უნდა იყოს, რომელიც სპეციალურად ამ პროექტისთვის შეიქმნა. თუმცა, დღევანდელი ინფორმაციით, ტენდერებს ინტერნეტიზაციის ინფრასტრუქტურის მშენებლობისათვის მუნიციპალური განვითარების ფონდი ჩაატარებს. ეს იმიტომ, რომ პროექტის დამფინანსებელი მსოფლიო ბანკი გახლავთ. ჩვენ ვალდებულები გვაქვს, რომ მათივე მსოფლიო ბანკის შესყიდვების პროცედურებით ვიხელმძღვანელოთ და თქვენ იცით, რომ მუნიციპალური განვითარების ფონდს ძალიან დიდი გამოცდილება აქვს მსოფლიო ბანკის წესების შესაბამისად შესყიდვების განხორციელებას. OpenNet შეგვაქვს თუ არა საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტს? OpenNet თქვენ ალბათ გქონდათ შესაძლებლობა გენახათ შესაბამისი მთავრობის შესაბამისი დადგენილება, იქ OpenNet არის მფლობელი, იქნება მფლობელი ამ ქსელის და საბითუმო ქსელის ოპერატორი. თუ პროექტს მსოფლიო ბანკი აფინანსებს და ამის შესახებ რამდენიმე კვირის წინ საფინანსო ინსტიტუტის წარმომადგენელმაც ისაუბრა, უპასუხოდ რჩება კითხვა თავად ფონდი ქართულს როლთან დაკავშირებით და მისი თანამონაწილეობის შესახებ. იმ ფონზე, რომ ფონდის როლის შესახებ არაფერი იცის სებასტიან მოლნეუსმა, მსოფლიო ბანკის წარმომადგენელმა საქართველოში ეკონომიკის სამინისტროში ამბობენ, რომ ქართულს სოლიდური თანხები პროექტისათვის უკვე გაღებული აქვს. მეტი კონკრეტიკა მათგან ვერ მივიღეთ. ეკონომიკის სამინისტროში იმასაც ამბობენ, რომ პროექტისათვის არსებობს თანხები მსოფლიო ბანკიდან, ასევე OpenNet-ს
გააჩნია თავისი თანხები და თუ საჭირო გახდება ქართულს ჩართულობა, მაშინ ისინი დამატებით სახსრების გასაღებად მზადყოფნას გამოთქვამენ. უსაფრთხო ინტერნეტთან დაკავშირებითაც უახლოეს მომავალში ახალი რეგულაცია უნდა გაჩნდეს ბაზარზე, რომელმაც ინტერნეტში კონტენტი ისე უნდა დაარეგულიროს, რომ მოზარდების და ბავშვებისათვის ძალადობრივი ან პორნოგრაფიული ხასიათის მასალები არ იყოს ხელმისაწვდომი. კომუნიკაციების კომისიას შემუშავებული აქვს დადგენილებაც, რომელმაც უნდა დაარეგულიროს ეს სისტემა. დადგენილების მიხედვით კონკრეტული ვებგვერდები ეგრეთ წოდებულ შავ სიაში უნდა მოხვდეს, რომელიც კომისიაში შექმნილა მას საბჭომ უნდა შეიმუშაოს. თუმცა კერძო სექტორის ნაწილი ფიქრობს, რომ შავი სიების მიღება არასწორია და ეს შეიძლება ცენზურად იყოს აღქმული. თავარი და მნიშვნელოვანი არის შობელი და სკოლა. შობელს უნდა ქონდეს ყველა ინსტრუმენტები, რომ თუ მას ამისრული აქვს ეს შეზღუდოს ბავშვი წლოვ მარკოლის ინტერნეტში შედარებით კონტენტთან, სხვა შემთხვევაში საღიქმება როგორც ცენზურა, იმიტომ რომ ყველაფერი სხვა უნდა იყოს ღია, იმიტომ რომ ეს არის ფასიანი პლატფორმა, ეს არ არის უფასო საეთერო მაუწყებლობა, ეს არის ხელმისაწვდომი მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მე მშობელი, რომელიც ვიხდი ინტერნეტის ფულს, მივჩემ ჩემ შვილს ამ ინტერნეტის სარგებლობის უფლებას. ეს არის მნიშვნელოვანი. ამიტომ ეს უნდა იყოს ამოსავალი წერტილი და არა ის, რომ ცენზურა მოხდეს, ჩარევა მოხდეს, კონტროლი მოხდეს, იმიტომ რომ ეს შედეგებს ვერ მოიტანს. ის საბჭო, რომელიც შექმნილია ეკონომიკის სამინისტროში და სადაც მონაწილეობს ყველა დაინტერესებული პირი და ის საბჭო, რომელიც შექმნილი არის კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში, ერთობლივად იმუშაოს თითოეულ კეისზე. იქიდან გამომდინარე, ჩვენ სწორად გადავწყვიტოთ, რა არის მამდე ეზე გავლენის მქონე კონტენტი. არ ვსაუბრობ, რა თქმა უნდა, ისედაც არალეგალურ კონტენტზე, აქ არის ამ თემაზე საუბარი. საუბარია ისეთ კონტენტზე, რომელიც არის ლეგალური, თუმცა შესაძლებელია შეიცავდეს გარკვეულ რისკებს და საფრთხეებს ონლაინ. ხეთ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ეს იმ მიმართულებითაც, რომ რისკებისგან ვიყოთ დაზღვეულები. კომუნიკაციების ეროვნული კომისია ძალიან აქტიურად მუშაობს ყველა დაინტერესებულ მხარესთან, რაც ეხება ამ თემას. ჩვენ აუცილებლად გვექნება კიდევ მეტი შეხვედრები, კოორდინაცია აქტიური. ნებისმიერი საზოგადოებრივი ტრანსპორტისათვის მოლოდინის დრო იქნება 7-დან 10 წუთამდე. ეს თბილისის მერის მოადგილე თქვა და მაია ბითაძე აღნიშნავს, რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტთან დაკავშირებით მერის მთავარი მიზანი არის არა მხოლოდ მექანიკური ჩანაცვლება, არამედ მოსახლეობის რაოდენობასა და მობილობაზე ორიენტირებული პოლიტიკის შემუშავება. მისივე თქმით, თბილისში არსებობს უბნები, რომლებიც თითქმის მოუმსახურებელია საზოგადოებრივი ტრანსპორტით და 18 მეტრიანი ავტობუსებით და ძირითადად დერეფნებზე საავტობუსო ქსელის ახალი მარშრუტის მოწყობით იმის დასაწყისი იქნება, რომ ახალი პოლიტიკა და პრაქტიკა განხორციელდეს, სადაც თითოეულ ხაზზე მოლოდინის დრო 10 წუთს არ გადააჭარბებს. კიდევ ერთი საკითხი, რაც თბილისის მერიას შესათანხმებელი ექნება, ეს ბიძინა ივანიშვილის პროექტს უკავშირდება, რომლის მიხედვითაც მთაწმინდის ფერდობის გამწვანება უნდა დაიწყოს. BMG მოიკითხა ეს საკითხი, დაიწყო თუ არა მაგალითად პროექტის განხორციელება და რა როგორ გაკეთდება მთაწმინდის მიმდებარედ. თბილისის მერის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურში გითხრეს, რომ პროექტი აუცილებლად განხორციელდება და ქართულ ამ ეტაპზე ტერიტორიას სწავლობს. მათივე განმარტებით, თბილისის მერიასთან კომუნიკაცია მას შემდეგ შედგება, რაც კომპანია დეტალურ პროექტირებას განახორციელებს თუ რის გაკეთებას გეგმავენ მთაწმინდის ფერდობზე. ქართული ოცნების თავმჯდომარემ გასული წლის 4 ნოემბერს ინტერვიუს დროს განაცხადა, რომ მთაწმინდის ფერდობზე გამხმარ და დაავადებულ ხეებს კავკასიური ჯიშებით ჩაანაცვლებდნენ. გუშინ სოციალურ ქსელში რუსული მედია აქტიურად ავრცელებდა ინფორმაციას რუსეთიდან ეგვიპტისა და საქართველოს ტურისტული ბაზრების გახსნის შესახებ. ამ ინფორმაციას რამდენიმე საათში რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის კომენტარიც მოჰყვა, სადაც ის რუსეთ-საქართველოს შორის შეჩერებულ ავიამიმოსვლის თემაზე საუბრობდა. ნინი ლონგურაშვილმა იმუშავა ამ საკითხზე და მისგან გავიგებთ რუსული მხარის პოზიციას, ბოლოს და ბოლოს რას ამბობენ, უნდა ველოდოთ თუ არა ფრენების აღდგენას და რას უკავშირებენ საქართველოს როგორც ტურისტული ბაზრის გააქტიურებას რუსეთისათვის. დილა მშვიდობისა. მშვიდობისა, ანა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. რუსული მედია ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით წერს, რომ კორონავირუსი რუსეთისათვის ეგვიპტისა და საქართველოს ბაზრებს გახსნის 2020 წლის გაზაფხულზე. რუსი ტურისტებისათვის აქამდე ჩაკეტილი მიმართულებები გაიხსნება და საუბარი არის, როგორც აღნიშნა ეგვიპტესა და საქართველოს. ამ მიმართულებით კი აქტიური კონსულტაციები დაწყებული არის, აღნიშნულია სტატიაში, რომელსაც რუსული საიტი turprom.ru ავრცელებს. როგორც გამოცემა წერს, ამ მიმართულებების გახსნის სასარგებლოდ
ალბათ კორონავირუსმა იმუშავა და ჩინეთის ბაზრის ჩაკეტვის შემდეგ რუსულმა ტურისტულმა სააგენტოებმა დიდი ზარალი ნახეს და საჭირო არის ახალი მიმართულებების გახსნა და აი ახალ მიმართულებებად სწორედ რომ ეგვიპტე და საქართველო მოიაზრება. ვებგვერდზე ასევე აღნიშნულია რომ რუსმა ექსპერტებმა იანვარში ეგვიპტის აეროპორტები მოინახულეს და მათი უსაფრთხოება შეაფასეს. ეგვიპტურმა მხარემ კი ოპტიმისტური გარანტიები მიიღო და მზად არიან საზღვარი ახლო მომავალში გახსნან. ექსპერტები მიიჩნევენ რომ ეგვიპტესთან პირდაპირ ფრენების განახლება 2020 წლის აპრილის შუა რიცხვებში არის მოსალოდნელი. ასევე ექსპერტების აზრით საკითხის გადაწყვეტას ჩინეთის ფაქტორი, კერძოდ კი კორონავირუსის ეპიდემია ეხმარება, გარდა რუსული მხარისა პრობლემას ტურიზმთან და ფრენებთან დაკავშირებით ელოდება მთლიანი რეგიონი, შესაბამისად არ არის გამორიცხული რომ იზარალებს მასთან ერთად ტაილანდი და ვიეტნამიც. გუშინ ასევე გავრცელდა ინფორმაცია რომ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მინისტრის მოადგილე ანდრეი რუდენკო რია ნოვოსთან საუბარში საქართველოსა და რუსეთს შორის შეჩერებული ავიამიმოსვლის საკითხს გამოეხმაურა. რუდენკომ განაცხადა რომ საქართველოსთან ავიამიმოსვლის აღდგენაზე საუბარი მას შემდეგ იქნება შესაძლებელი, რაც თბილისში რუსოფობიური კამპანია შეწყდება, რომელიც რუსეთის ფედერაციის თუნდაც ერთ მოქალაქეს უქმნის საფრთხეს. განაცხადა რუდენკომ. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ რუსეთს საქართველოს შორის ავიამიმოსვლა 2019 წლის 8 ივლისიდან რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებით შეწყდა. ივლისის შემდეგ რუსეთიდან ჩამოსული ვიზიტორების რაოდენობა მცირდებოდა და წინა თვეების უარყოფითი სტატისტიკა მხოლოდ დეკემბერში შეიცვალა. 2019 წლის აღნიშნულ თვეში საქართველოს რუსეთიდან 65,303 ვიზიტორი ეწვია, რაც წინა წლის მაჩვენებელს 2,6%-ით აღემატება. ჯამურად ავიასანქციების მიუხედავად რუსეთიდან ვიზიტორების რაოდენობა 2019 წელს 4,6%-ით გაიზარდა და წინა წელს საქართველოს სულ 1,472,000 რუსი ვიზიტორი ეწვია. ბოლო მონაცემებით კი რუსეთიდან ტურისტების რაოდენობა 2020 წლის იანვარში გაიზარდა და ჯამში 85,922 ვიზიტორი გვეწვია. მოხილვისათვის მათ შორის საქართველოში მყოფთათვისაც საინტერესო ამბავი გვაქვს ახლა, რა თქმა უნდა, თუ ტურისტებიც ესტუმრებიან იმ დაწესებულებას, რომელზეც ახლა უნდა მოგიყვეთ, ხომ კარგი. სტარტაპების განვითარების ზოგადად TBC-მ რამდენიმე წლის წინ სტარტაპერის პროექტი დაიწყო. მაშინ შედარებით მოკრძალებული და ერთი კონკრეტული იდეა ერთგვარ მოძრაობადაც კი ჩამოყალიბდა. ყოველწლიურ ბიზნეს დაჯილდოებას დამწყები ბიზნესებისათვის განვლილი წრის შეჯამებისთვის, შრომის შეფასებისთვის და დაფასებისთვის მთელი წლის მუშაობის შემდეგ ერთგვარ გვირგვინს წარმოადგენს ხოლმე და არა მხოლოდ კომპანიებისთვის, ვინც მონაწილეობას მაგალითად ამ დაჯილდოებაში იღებს და იმარჯვებს. არამედ მათთვის, ვინც მთელი წელი ახალგაზრდა დამწყები ბიზნესების მხარდაჭერისთვის და წახალისებისთვის სხვადასხვა საბანკო თუ არასაბანკო პროდუქტს ქმნიან. Forbes-ის წლევანდელი გალა შედეგებით ამ დაჯილდოებაში მცირეოდენ წვრილს Forbes ჯორჯია შეიტანს და ეს საგამომცემლო სახლის მხრიდან ერთგვარი ჟესტი და აღიარება იყო იმ შრომისა, რასაც ამ დაჯილდოების ორგანიზატორები პროექტში დებენ. ახალი ბიზნესების წარმოჩინაში მათთვის მოტივაციის გაზრდასა და წახალისებაში კიდევ უფრო მცირე, მაგრამ მაინც თავისი წვლილი და როლი აქვს BMG-საც. ლევან თაღიაშვილი ყოველ ოთხშაბათს სტარტაპერის რუბრიკით შეეცდება ახალი ბიზნესების საქმიანი დილის მაყურებლისათვის გაცნობას და წარდგენას. დღეს დილიდან მაგალითად ვაფლის ბუდეში ამოგვაყოფინებს თავს. როგორია სრულად განსხვავებული ხედვით დაწყებული და აწყობილი ბიზნესი ვაფლის კაფეში, ლევანი და მისი სტუმრები მოგუყვებიან რამდენიმე წამში. ანა დილომშვიდობის, ამჟამად იმყოფებით ჭავჭავაძის 12 ნომერში, ძალიან პატარა და საყვარელ კაფეში, რომლის სახელწოდებაც არის ვაფლის ბუდე. ცოლ-ქმარმა გადაწყვეტა, რომ სწორედ ასე დაერქმევა, ეს არის პატარა ოჯახური ბიზნესი, რომლის ინსპირაციის წყაროც იყო ევროპაში მოგზაურობა. ასეთი დადებითი შედეგები მოუტანა მოკლედ ვიზა ლიბერალიზაციამ ქართულ ბიზნესს. ახლა შევალდა გავიცნობთ ორივე მათგანს, ანას და ანზორს, რომლებიც გვანახებენ თუ როგორ მზადდება ვაფლის ბუდეში მათი ვაფლი. ანა, გამარჯობა, დილომშვიდობის. ანზორი სად არის? ეხლა მოგიტანს. ვა, შვენიერი. ესე იგი, მხოლოდ ვაფლი არ არის, ხო? კი ბატონო. საუზმეც მოგიმზადეთ, ძალიან კარგი. ანა, ეხლა გითხარი, ევროპაში მოგზაურობის დროს რა ნახეთ განსხვავებული, ისეთი რაც საქართველოში არ იყო, რამაც ინსპირაცია მოგცათ, რომ ვაფლის ბუდე ესეთი მშვენიერი პატარა და საყვარელი კაფე გაგიკეთებინათ? მოკლედ, პირველი დაახლოებით 5 წლის წინ მოგზაურეთ იტალიაში, სადაც ცოლ-ქმარი გავიცანით, რომელსაც ჰქონდა პატარა კაფე.
და იყო განსაკუთრებული ოჯახური გარემო და აი ამ გარემომ რომ ისინი არა მფლობელები, არამედ მასპინძელი იყო, გადაგვაწყვეტინა და გაგვახსნა, ახლა მომხსნევაპირებდით, ვაპირებდით რომ როდესაც რომ დავუბრუნდებოდი სიბერეში, უბრალოდ რატომღაც ცხოვრება მოაწყო ისე რომ ძალიან მალე ამ ყველაფრის მერე გავხსენით ეს კაფე, სადაც აი ეს რაღაცნაირად მინდა რომ ჩვენი პატარა ოჯახი და ჩვენი სიტყვა გადავცეთ იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენთან შემოდიან ხოლმე და ჩვენ გულებს შემოვუშვათ. ვაფლი რატო გადაწყვეტეთ? ცხადია მესმის რომ გარკვეულწილად რაც განსხვავებული პოზიციონირება გჭირდებათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კაფე იხსნება საქართველოში, მაგრამ აი ვაფლს რატო მიადექით, რატო გადაწყდა საბოლოოდ ეს? კი, ზუსტად ეს იყო, რომ თემატური გვინდა და რა ყოფილიყო და იმ მომენტში ჩამოვიდა ჩვენი ძალიან ახლო ნათესავი, რომელსაც იცოდა ეს რეცეპტი და ანუ ჩვენთან ერთად უნდა ბიზნესი დაწყო, თუმცა რაღაც მიზეზების გამო შემდეგ ვერ დაიწყო და ზუსტად ამიტომ ამ თემატიკას მივადექით და ეს იყო რა, თავარი მიზეზი ეს იყო. რაც თავაზობთ მოხმარებელს, ეხლა ანზორი ჩვენთვის ვაფლს ამზადებს, რამდენად განსხვავებული ინგრედიენტებით ამზადებთ და რა არის თქვენი თავარი საფირმო? ჩვენი თვითონ ვაფლი არის, რაც მაღალი ან პროდუქტის ხარისხი გვაქვს ძალიან მაღალი, რაც თავიდან ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ თუნდაც ოჯახში ყველაზე მნიშვნელოვანს და ძირითადად აძლევს შენ ოჯახის წევრებს და ჩვენთვისაც ესეთი გარემო გვინდოდა რომ შეგვექმნა და თავარი არის ეს და ისე გვაქვს ანუ თვითონ რაც ინგრედიენტები შოკოლადი, ხილი, თხილი, თაფლი და სხვა ესე მრავალი. ეხლა ანზორი მოგვიმზადებს ამ ვაფლს, რომელსაც თქვენ თვითონ გასინჯავთ და სხვა ინგრედიენტები ესე ძალიან ბევრია, ესე ვერ ჩამოხს, მაგრამ ხო. აი მომხმარებელს რაც შეეხება, როგორ მიიღო ეს სიახლე, ვინ არიან ძირითადად არიან ახალგაზრდები და უშუალოდ სტუდენტები, წყვილები, ვინ შემოდის ყველაზე ხშირად თქვენს კაფეში? ჩვენი მომხმარებელი რო ვქო, ეს განსაკუთრებული სეგმენტი არ ყავს, იმიტომ რომ ყავს ტურისტები, ყავს მოხუცები, ან ტურისტები, სტუდენტები, ან ყველა არის ჩვენი მომხმარებელი განსაკუთრებულ სეგმენტზე. პრინციპში თავიდანაც არ გაგვიწვია, რომ ვიღაცა შემოვიდა და კონკრეტულად და ესეც მოხდა, ან ყველა ასაკის თუ ყველას ქედის, ყველანაირი ადამიანი. არის თუ არა ეს თქვენი პირველი საკუთარი საქმე? გქონდა თუ არა აქამდე რამე კუთხის გამოცდილება? ბიზნესის მხრივ არანაირი გამოცდილება არ გქონდა. გქონდა ჩვენი პროფესია, თუმცა ამ საქმის გამო მე სტანდარტულად ყველაფერი გვერდზე გადავდეთ და ეს ანზორი ხონა რესტორნებში და ანუ სასტუმროების მხრივ, აქ მომსახურების სფეროში ქონდა გამოცდილება, მაგრამ მე ამ მხრივ არანაირი გამოცდილება არ მქონია. გამართლა თუ არა ის რომ მთელი ყურადღება უკვე ვაფლის ბუდეზე გადაიტანეთ და აი ერთი წელია ხო დაახლოებით რაც გაიხსენით? ხო, აი როგორი შედეგი არის მოწონს მომხმარებელს? თქვენ თვითონ როგორ ხართ თუ არა კმაყოფილები? იცით რა არის, ანუ ეხლა გონია რომ ძალიან ადრე რა და ძალიან თამამი იქნება განსხვავების გაკეთება რომ გაამართლა ყველაფერმა, მაგრამ რაღაც მხრივ კი ვთვლი რომ გაამართლა, იმიტომ რომ ყოველი დღე არის ჩვენთვის წინ გადაწყვეტილებული და ამ მომენტში მგონია, მაგრამ ჯერჯერობით გონია რომ იმ გზაზე ვართ, გამართლების გზაზე ვართ და არა ის რომ უკვე გაამართლა. აი საკუთარი საქმე როდესაც დაიწყეთ, ყველას ვეკითხები ხოლმე ამ კითხვას, რა განსხვავებული გამოწვევები შეგხვდათ, რას შეხედეთ განსხვავებულად სხვა კუთხით, რამდენად სხვანაირი აღმოჩნდა და სხვა გეგმით? აი ვაფლის გამზადა მე მგონი. შენულად გამოიყურება. მადლობა ანზორ მოგიძიე. ხო, ერთი წლის წინ ნახევარი წლის წინ დაიწყეთ, როგორც ვიცი, მე რაღაც ადგილი შეიცვალეთ, რაღაცა გადაკეთება დაგჭირდათ, ეს ამბავი მოგყავი შენ. იდეაში ნახევარი წელი დაგჭირდა ჩვენ რომ ჩამოყალიბებულიყავით საბოლოოდ რას თავაზობთ მომხმარებელს, რა იქნებოდა ჩვენი პლუსი, ჩვენი მინუსი. ეს ნახევარი წელი ჩვენ დაგჭირდა ბევრ ტესტზე, იმიდან გამომდინარე ჩვენ აპის კეთებას არ ვიცოდით და ყველაფერი დავიწყეთ ნოლიდან. ვაფლის კეთება, ვაფთან და ჩვენ სხვა რაღაცებს ვაკეთებთ სალატას სენდვიჩებს. კი, აი, აგერ მშვენიერი საუზმეც ნუ ეს არის ერთ-ერთი, რომელსაც ვთვლით, რომ ჩვენი მოფიქრებულია, ნუ შეიძლება სხვასაც აქვს, მაგრამ ეს დავტესეს დავიდე ბოლომდე ჩვენ. соусიდან აწყებული ყველაფერი დამთავრებული. ეს იყო ჩვენი 6 თვიანი გამოცდილება, ესე რომ ვთქვათ, იმ სხვა ობიექტზე, რომელიც მივიღეთ და გადმოვედით, შემდეგ შევიცვალეთ ადგილმდებარეობა, უფრო ფართო მასშტაბზე გავედით. და ჯერჯერობით მოხმარებელ კაფეში ყავს. ძალიან კარგი. აი ეს რამდენად მნიშვნელოვანია შენი აზრით, როგორც უკვე რაღაც კუთხით ბიზნესმენმა, ხო, რომ იგრძნო, როდის სჭირდება რაღაცა საჭირო ცვლილება, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მოერგო, ასე ვთქვათ, რეალობას, ანუ რამდენად ცდილობთ, რომ აი ეს თქვენი უნარჩვევები აქამდე მიღებული გამოცდილება გამოიყენოთ ამ საქმეში. მუდმივად არის საჭირო სიახლეები, იმიტომ რომ ერთი და იგივე ალბათ ყველას მეზდება და სიახლეები მუდმივად ასაჭირო და შესაბამისად ჩვენც ვცდილობთ რომ ახალი
ბევრი რაღაც სიახლეები შევიტანოთ, აქედან გამომდინარე ვაპირებთ უკვე ამ ევროპულ ტიპის პატარა კაფეს დავამატოთ ევროპული ტიპის პიცა. ჩვენი შესაბამისად ამასაც ტესტავთ ჩვენს მიერ, ნუ აქ შემთხვევაში ჩვენ დაგვეხმარებიან, იმიტომ რომ არ გვაქვს იმდენი განოცდილება. ჩვენ არ ვართ ზარეული პროფესიით, ჩვენ არ ვიცით როგორ უნდა გავაკეთოთ პროფესიონალურ დონეზე, თუმცა ვცდილობთ ჩვენი შევთავაზოთ რაც ალბათ პლუსი. წეღა რომ ჩვენი მთავარი წყალებში კოზირი არის ეს ოჯახური გარემო. რა განსხვავებული მიდგომა გაქვთ მომხმარებლებთან, როგორც ვიცი, ვცდილობთ რომ რაღაცა კუთხით არ დაემსგავსოთ სხვა მსგავსად. ეს არის ჩვენი პლუსი, ჩვენ ესე ვთვლით. არ ვითხოვთ ყველაფერს დეტალურად გაწერილს, არ გვაქვს ყველაფერზე ისეთი მოთხოვნა, როგორც მაგალითად სხვა ობიექტებს. ჩვენთვის თავარი არის ის, რომ მომხმარებელი შემოვიდეს, მიიღოს აბსოლუტური კმაყოფილება ყველაფრით, როგორც გარემოთ, ისე ფასებით, ისე ყველაფრით და ჩვენთვის ეს არის თავარი და არა პირდაპირ მნიშვნელობით მოგება. ჩვენი გათვლა არ ყოფილა თავიდანვე ბიზნესით, რომ ხოლმე ჩვენ გვესარგებლა ამით. ჩვენი თავარი მიზანი იყო, რომ როგორც პირველ რიგში ყოფილიყო მომხმარებლები კმაყოფილი, ჩვენი სტუმრები და ჩვენ არ ყოფილიყავით, ასე ვთქვათ, მეპატრონეები და ჩვენ ყოფილიყავით მასპინძლები. ეს იყო ჩვენი მიდგომა, დღემდე ეს არის და სამომავლოდაც ეს იქნება, რომ ვიყოთ ჩვენ მასპინძლები და არა მეპატრონეები და ოჯახური ბიზნესი რო არის, ამ ყველაფერს როგორ აგორებთ? ანუ როგორ ხდება ხოლმე სახშიც განიხილოთ ალბათ ხო ამ ყველაფერს? ყველგანი ხდება ეს რთულია მართლა, ანუ არ არის მარტივი, იმიტომ რომ ყოველთვის ერთად გვიწევს ყოფნა და ყველა თემა ან ამ სამსახურის თემა ცოტა რთულია, იმიტომ რომ ჩვენ დილა როგორც იწყება ეს საქმიანად და ვცდილობთ რომ რაღაცნაირად ხელი ავუწყოთ ერთმანეთს, ხელი და ფეხი ავუწყოთ ერთმანეთს, თორე ისე არ გამოვა ძალიან რთულია, მაგრამ ძალიან საინტერესო გახდა ჩვენი ცხოვრება, რაც ეს კაფე ჩვენ შემოვიდა. სამომავლოდ რას აპირებთ? ესეც საინტერესო, როგორც ვიცი, რაც გიგმები გაქვთ, ხო, ახალ სამომავლოდ როგორც უკვე აღვნიშნეთ, იმ პატარა რაღაც დამატებას, ჩვენთვის პატარა არ არის, უფრო დიდი მასშტაბია, ასე ვთქვათ, უფრო დიდ მასშტაბზე გავდივართ. ვაპირებთ ამ წარმატებული პროექტის შემდეგ, რომელიც იქნება თბილისში, გავხსნათ მსგავსი ყველაფერით, გარემო რაც თავარია, ქუთაისში. ანუ რეგიონებში წაპირებთ? კი, ოღონდ ეს იქნება პირველი ქუთაისში ალბათ, რომელსაც გავხსნით, იმიტომ რომ ჩვენ თვლით, რომ ბევრი რაღაც არ არის ისეთი, რაც არის აქ. თან ყავს ძალიან ბევრი მეგობარი, ძალიან ბევრი ნათესავი და გვინდა რომ მათაც შევქმნათ ის გარემო, რასაც ვქმნით აქ და იყოთ იგივე კმაყოფილება როგორც. ძალიან კარგი. ჩვენ ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი მშვენიერი კერძები კიდევ უფრო მეტად დაამშვენებს თქვენს კაფეს და ძალიან მიხარია, რომ ევროპაში მოგზაურობა გახდა თქვენი ინსპირაციის წყარო და მომავალშიც გავაგზავნებთ თქვენს ხარდაჭერას აუცილებლად. ჩვენი ინსპირაციის წყარო გახდა ევროპაში ის, რომ როგორც აღარ აღვნიშნეთ, იქ ჩვენ ხვდებოდნენ ესე პატარა კაფეებში და პატარა კვების ობიექტებში არა მეპატრონეები და ბიზნესმენები, ხვდებოდნენ მასპინძლები, ძალიან თბილი დამოკიდებულები, ძალიან მეგობრული დამოკიდებულები და იგივე გადმოვიტანეთ აქ. ეს იყო მთავარი ინსპირაციის წყარო იქედან რატო წამოვედით აქ და არაფერი სხვა არ ყოფილა. დანარჩენი ჩვენ ვიწვალეთ რაღაც გამოგვივიდა. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებთ, მოკლედ ვაფლის ფუდე მე ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი კაფეა უკვე და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც ქუთაისშიც გესტუმრებით აუცილებლად, როდესაც ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ლევანს და მის სტუმრებს. ჩვენ კი ვემზადებით შემდეგი ბლოკისათვის. საქართველოში გაკლოვანი კულტურის წარმოების მოცულობა ბოლო მონაცემებით 50 ტონას არსდება, რაც ბაზრის მოთხოვნის მხოლოდ მეათედია. იმპორტის ჩანაცვლების პერსპექტივა გაკლოვანი კულტურების დიდის ტემპის გათვალისწინებით და კვლევის შედეგები, რომელიც დღეს უნდა გასაჯაროვდეს. ირაკლი არჯევანიძე, ნუშის და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი შემოგვიერთება სტუდიაში რამდენიმე წუთში. გასულ წელს ნიგზის მოხმარების ზრდასთან ერთად მისი იმპორტი საქართველოში სამჯერ გაიზარდა. ოფიციალური ინფორმაციით სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში გაკლოვანი კულტურები ქვეყანაში 5000 ჰექტარზეა გაშენებული, თუმცა ეს ცხადი არ ნიშნავს, რომ ყველა მეურნეობა უკვე მზად არის ნაყოფის რეალიზებისათვის. მოსავლიანობის მაჩვენებლების დასათრელად მრავალწლოვანი კულტურებისათვის ჯერ კიდევ რამდენიმე წელია საჭირო. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში დარწმუნებულები არიან, რომ გაკლოვან კულტურებს საქართველოში საექსპორტო კალათაში მნიშვნელოვანი წილის დაკავების პოტენციალი აქვს და
2020 წლის რამდენიმე კვირის წინანდელი განცხადების თანახმად 2020 წელს 13 მილიონი ლარის დაფინანსება გათვალისწინებული ამ დარგის განვითარებისათვის, რაც პირველ ეტაპზე კაკლის თხილის ნუშის გაკლოვანების იმპორტის ჩანაცვლებას და მომავალში უკვე ექსპორტის ზრდას უზრუნველყოფს. რა პოტენციალი აქვს საქართველოს ამ კუთხით? ამასთან დაკავშირებით ჩატარდა კვლევაც, რომლის პრეზენტაციაც დღეს არის დაგეგმილი, თუმცა იქამდე სტუდიაში დავგეგმეთ საუბარი ნუშის და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორთან ირაკლი არჯევანიძე შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მივესალმებით მას, მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პრინციპში მონაცემების სრულყოფილი რაიმე ერთ კონკრეტულ წყაროზე არ შეგვიძლია რომ მოვიპოვოთ და ყოველთვის საინტერესოა ხომ კვლევები, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით ტარდება. ის კვლევა, რომელიც დღეს უნდა გახდეს ხელმისაწვდომი საზოგადოებისათვის, რა მიზნით ჩატარდა, ვინ ჩაატარა, რა მოცულობის ინფორმაცია დამუშავდა, პირველ რიგში ამით დავიწყოთ, მოდით საუბარი. კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის და ამ საინტერესო თემისთვის დროის დათმობისთვის. რაც შეეხება კვლევას, კვლევა დაფინანსდა USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის ფარგლებში და დაკვეთილი იყო აგროსერვისისთვის, რომელიც რეალურად აღვასრულეთ ჩვენ ასოციაციამ, იმიტომ რომ ჩვენ ყველაზე ახლო და ესეთ პირდაპირ კომუნიკაცია ჰქონდა ამ მეურნეობაში ჩართული ფერმერებისათვის. ასე რომ გამოვიკვლიეთ დაახლოებით 510 ფერმერი, აქედან ძირითად უმრავლესობა უკვე არის ჩართული ამ ბიზნესში, დანარჩენი მცირე ნაწილი აპირებს მომავალში რომ ჩაერთოს. აქ იყო გამოკვლეული მხოლოდ მცირე და საშუალო მიწიანი ფერმერები და არ იყვნენ ჩართული ისეთი ძლიერი ფერმერები, რომლის მოცულობაც 500 ჰექტარი და მეტია, თუმცა ესეთი ერთეულები არის საქართველოში, ესეთი ბაღების. ჯამში გამოვიდა რომ 2025 წლისთვის დაახლოებით 11,000 ტონა მოსავალი გვექნება ნუშის და კაკლის, რომლის გადამუშავებისთვისაც საჭირო ტექნოლოგიები, საჭირო აღჭურულობა ჯერჯერობით საქართველოში არ არის და ჩვენი ასოციაციის ფუნქცია ზუსტად ამ მიმართულებით დაიგეგმა, რომ 2025 წლისთვის უკვე მუშაობთ ინვესტორებთან ამასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში უკვე იყოს გადამუშავების, დასაწყობების, დახარისხების და უკვე საექსპორტოდ გამზადებული პროდუქციის მომზადების შესაძლებლობა. ბოლო კვლევა რაც მახსოვს USAID-ს გონი 2018 წელს ხოდა ჩატარებული, სადაც მათ შორის იყო აღრიცხული რა ტიპის კაკლოვანი მცენარეები არის ჩვენთან პოპულარული თხილთან დაკავშირებით, იგივე ნუშთან დაკავშირებით, ზირთად რომელ ვთქვათ სახეობებს ვაინჭებთ უპირატესობას. პალიტრა, რომელიც 2025 წლისათვის უკვე ნაყოფს ამ მოცულობით მოგცემს. რამდენად არის მეორე მხრივ ბაზრისთვის საინტერესო, როგორც ადგილობრივი, ისე საექსპორტე ბაზრებისათვის? თუ გადავხედავთ მსოფლიო ბაზრის კონიუნქტურას ნუშისა და კაკლის შემთხვევაში და განსაკუთრებით ნუშის შემთხვევაში, მსოფლიოს ყველაზე დიდი მომწოდებელს აქვს წარმოების პრობლემები, წყალთან დაკავშირებული პრობლემები აქვს. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები და ეს ქვეყანა ეძებს ალტერნატიულ ბაზარს, სადაც შეიძლება რომ მოიყვანოს ეს მოსავალი და საქართველოს თავისი გეოგრაფიული მდებარეობით და თავისი კლიმატური პირობებით ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი შეიძლება გახდეს, რომ საბოლოოდ არა მხოლოდ ჩაანაცვლოს, არამედ დაეხმაროს მსოფლიოს მიაწოდოს მოთხოვნილი პროდუქცია. გარდა ამისა, საქართველოში თვითონ მოთხოვნა ძალიან დიდია, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს სამზარეულო ითხოვს, განსაკუთრებით ნიგოს და თუ ნახავთ იმპორტის სტატისტიკას, ნახავთ, რომ იმდენად დიდია იმპორტირებული ნიგოზი, 10% არის ხოლმე ადგილობრივ ბაზრიდან დაკმაყოფილებული. ჩათვალეთ, რომ ქართული პროდუქცია, იგივე სამზარეულოში, იგივე რესტორნებისა, რაც არის ქართული სამზარეულოსი, ძირითადად იმპორტულ პროდუქციაზე მუშაობს. თუ კი ამის ჩანაცვლება მოხდება, ეს ნიშნავს, რომ ქართული ადგილობრივი ნედლეულით უნდა დაკმაყოფილდეს და ამის შესაძლებლობა იქნება. ის მასშტაბები, რაც თქვენ დაასახელეთ, აძლევს თუ არა ასოციაციას ამ დარგში ჩახედულ ადამიანებს იმის ქმრის შესაძლებლობას, რომ სანერგე მეურნეობების ნაწილში და ვთქვათ მეურნეობის ნაწილში ჩვენ ტემპი გვაქვს ნორმალური, იმიტომ რომ სხვანაირად ანუ რაღაც წლები თუ არ ვაცადეთ ამ ხეებს გაზრდა, ნაყოფს ვერ მივიღებთ, მაგრამ გამოწვევა თქვენ დაასახელეთ გადამუშავება. გადამუშავების ნაწილი გარდა იმისა, რომ ვთქვათ ფასს გაუზრდის პროდუქტს საექსპორტო ვთქვათ მიმართულების ნაწილში, ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივად მოხდეს ნედლეულის ისეთ ფორმამდე მიყვანა, რომ მალფუჭებად პროდუქტად არ იქცეს. შეგვიძლია თუ რა პირველ ნაწილზე რომ იპასუხოთ, ანუ ვთქვათ, რომ აქ იგივე ვთქვათ ენერგიამომავალის ფარგლებში გაშენებული ბაღების ჯამი, პატარა მეურნეობები დღეს კარგ მაჩვენებელს და კარგ პროგნოზების საშუალებას გვაძლევენ, მაგრამ მთავარი გამოწვევა სწორედ არის გადამუშავების თემა. მოდი თავიდან მივყვეთ. ამ მეურნეობას აქვს
პირველად მოსავალი რომ მიიღო პირველი არის დაახლოებით ხეშად რო ვთქვათ 5 წელი. ანუ პირველი საჭიროებები ჩდება ბაღის გაშენების დროს და თქვენ ახსენეთ სანერკე მეურნეობები და ეს ეტაპი ასე თუ ისე გადალახულია, იმიტომ რომ ბაღები უკვე გაშენებულია. ის პრობლემები რაც აღმოჩნდა რომ ანუ ძალიან ბევრი იყო შემთხვევები, როცა დარგეს ნუში, მაგრამ მოვიდა ბალი, ან მოისხა, ან ბევრი ესეთი არაპროფესიონალური ადამიანების ჩართული საქმიანობებიდან გამომდინარე მიღებული შედეგები იყო, მაგრამ ეს უკვე მოგვარების პროცესია, იმიტომ რომ ერთი იმიტომ რომ გადაილახა უკვე და ეს ბაღები სხვა ეტაპზე არიან გადასულები და მეორე ისო სახელმწიფომ დაიწყო უკვე ლიცენზირების პროექტი და სანერგე მეურნეობები გახდებიან ვალდებულები, რომ ლიცენზირებული პროდუქცია აწარმოონ. მეორე საკითხი უკვე გადამუშავებასაც შეეხება, გარდა იმისა, რომ ეს ფასის ნამატის შესაძლებლობას მისცემს და როგორც თქვენ თქვით, გადამუშავებული პროდუქცია უფრო გრძელი ხნით შეიძლება რომ შეინახოთ. გარდა ამისა, ეს გაზრდის დასაქმებული ადამიანების რაოდენობა საქართველოში და ეს გაზრდის კიდევ საქართველოს როლს მსოფლიოში, იმიტომ რომ საქართველო არ გახდება შუამავალი, მაგალითად როგორც თხილის შემთხვევაში არის, ეს სქემა მუშაობს, მეზობელი ქვეყნებს გააქვთ ქართული პროდუქცია, იქ ამუშავებენ და შემდეგ ის უკვე იყიდება როგორც იმ ქვეყნის პროდუქცია. და ეს მსოფლიოს სტატისტიკაში უკვე იმ ქვეყნის მონაცემებში ჩანს და საქართველოსთვის იკარგება. რაც უფრო გადამუშავდება ზუსტად ამ ეს კიდევ ერთი არის რომ ექსპერტიზის დაგროვების საშუალებას მისცემს საქართველოს და როცა გადამუშავებას გულისხმობ, ბარემ დავაკონკრეტებ, რომ ჩვენ ინვესტორთან ვისთანაც მუშაობთ, ეხლა აქ განიხილება საქართველოში გარჩევა, დასუფთავება, დაკალიბრება და დასაწყობება, ეს როგორც სერვისები ისეც გაიყიდება და მეორე ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის ნუშის რძე და ნუშის ფქვილის წარმოება, რომელიც შესაძლებელი იქნება რომ უკვე ამ პროდუქტით გავიდეს საზღვარგარეთ და უკვე ამ ფორმით. წარმოება კიდევ ცალკე თემა და ამაზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს, მაგრამ თქვენ ახსენეთ რომ იმ მონაცემებში, რომელიც დღეს გამოსაქვეყნებელ და გასასაჯაროებელ კვლევაში არის, არ შედის მსხვილი მწარმოებლები. პატარა მწარმოებლებს, პატარა ფერმების მეურნეობის ხელმძღვანელებს უჭირთ ხოლმე პოვნა ისეთი პარტნიორების, რომლებიც იქნებიან გარანტირებული შემწყიდველები, რაც ძალიან რთული არის მით უმეტეს წინასწარ სოფლის მეურნეობის პროდუქციის შემთხვევაში, რომ რაიმე კონტრაქტის ფორმით იყოს შემდგარი. აი ამ რეალიზაციის პრობლემა, ვიდრე მივალთ იქამდე, რომ იქნება თქვა გადამუშავების თემა მოგვარებული, რამდენად შეიძლება დაუდგეთ და დღეს ვინც არიან მწარმოებლები, მათ თუ აქვთ რაიმე კავშირები და თქვენი როლი რა შეიძლება გახდეს იმისათვის, რომ მათ იპოვონ პარტნიორები საომალოდ პროდუქტის რეალიზებისათვის. ეს არის კიდეც ასოციაციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლი, იმიტომ რომ ამ კვლევამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით გამოაჩინა, იმიტომ რომ კვლევის ფარგლებში ქონდა შესაძლებლობა, რომ პირდაპირ კომუნიკაცია ქონოდა ფერმერებთან, ამ ინდუსტრიაში ჩართულ პირებთან და თავარი დაკვეთები ზუსტად ეს აღმოჩნდა. ნუ პირველი ყველაზე დიდი მოთხოვნა რაც წამოვიდა ფერმერებიდან იყო ეს ცნობადობის ამაღლება, ტექნოლოგიების შემოტანა, იმიტომ რომ საქართველო არ არის გამოცდილი ამ კულტურების მოყვანით და შემდეგ უკვე ამ კულტურის რეალიზაციით და ამაში ითხოვენ დახმარებას, იმიტომ რომ რაღაც პერიოდში და ალბათ დამეთანხმებით რომ მოდური გახდა კაკლის ბაღის ან ნუშის ბაღის გაშენება. პროდუქცია დაგმართნია ეს. ზუსტად. და მიუხედავად იმისა, რომ არ ქონდა გაცნობიერებული რასთან იყო დაკავშირებული, რა ფულადი სახსრები რა ნებია. ხო, ვის უნდა მიყიდო პროდუქტი, რომელსაც 5 წლის განმავლობაში მინიმუმ ელოდები. ეს არის კერძო. ეს იყო და ამ უმრავლესი ფერმერებისთვის იყო ეს გადაწყვეტილება, რომ იცი რა, მოვიყვან და გაიყიდება. მე თავისით ზუსტად აქ ვფიქრობთ, რომ ასოციაცია ჩაერთოს, რომ დავეხმაროთ ქართული პროდუქცია ერთი კონკრეტული ბრენდის ქვეშ მოექცეს, რომ ეს არის ქართული პროდუქტი და დავეხმაროთ ამ ფერმერებს შევაგროვოთ ეს მოსავალი და გატანაში ან საქართველოში არსებულ პოტენციურ მყიდველებს დავაკავშიროთ. ეს იგულისხმება, რომ ჩვენ მივიღოთ მონაწილეობა და დაგეგმილია უკვე რამდენიმე საერთაშორისო გამოფენაში მონაწილეობა, სადაც ჩვენ ქართველ ფერმერებს გაერთიანებთ კრებითის სახით წარმოვადგენთ და თუ კი საქართველოში ვინმე ინტერესდება, ჩვენ გვაქვს საკონტაქტო ინფორმაცია ყველგან გასაჯაროებული, კომუნიკაცია ჩვენ ისე მიდის ჩვენი ასოციაციის, რომ მაქსიმალურად ადვილია ჩვენთან დაკავშირება და მე ჩვენი დახმარებით ისინი უკავშირდებიან ფერმერებს, ვისაც აქვს მოსავალი. კონდეთ თუ არა რაიმე ფორმით კომუნიკაცია სახელმწიფოსთან, კონკრეტულად გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის მიერ, იმიტომ რომ მე წეგან ლევან დავითაშვილის კომენტარი მოვიყვანე მაგალითად, როდესაც ის აღნიშნავს, რომ წელს
13 მილიონი დაიხარჯება კიდევ კაკალოვანი კულტურების განვითარებისათვის, რომელიც წინა წლებში ძირითადად სწორედ ამ მეურნეობების მოწყობას და გაშენებას მიემართებოდა ხოლმე. აი ამ თანხიდან თუ არის მათ შორის იმ გეგმაზე საუბარი, რომელიც თქვათ შემდეგი ეტაპი უნდა გახდეს იმისათვის, რომ ინდუსტრიის ნაწილში შეიქმნას უკვე საწარმო, შეიქმნას გადამამუშავებელი, თქვათ სასაწყობე მეურნეობები. ანუ ეს ახალი ეტაპი დგას დღის წესრიგში, თუ თქვენ ხართ ამ შემთხვევაში ერთადერთი გაერთიანება, სადაც შუამავლობასთან დაკავშირებით თვით ინიციატივას იღებთ ხელში. მეცაც გეტყვით, ჩვენ სახელმწიფოსთან მუშაობთ ახალი დამატებით ინსენტივი რომ მიეცეს ამ ინდუსტრიაში ჩართულ პირებს და ეს არის არსებობს პრეცედენტი თხილთან დაკავშირებით, როცა გარჩეული თხილი, ანუ გადამუშავებული პროდუქტი განთავისუფლებულია დღგ-სგან. ეს პრეცედენტი მხოლოდ თხილზე არის და ნუშზე და კაკალის შემთხვევაში ჯერჯერობით არ მუშაობს. ამიტომაც ჩვენ მუშაობთ სახელმწიფოსთან ამ მიმართულებაში და ერთ-ერთი როლი ზუსტად ეს არის ასოციაციის, რომ გადამუშავებული ნუში და გადამუშავებული კაკალი, რადგან ამდენი ადამიანი უკვე ჩართულია და დარწმუნებული ვარ უმრავლესობა უკვე როცა მოსავალს მიიღებს მე აღმოაჩენს ამ საგადასახადო ნაწილს ჩვენ ვფიქრობთ რომ ხო უკვე ეს თავის დროზევე იყოს გათვალისწინებული სახელმწიფო მზად არის ამისთვის მით უმეტეს ამისი პრეცედენტიც არსებობს რომ დღგ-ეთი განთავისუფლებული იყოს გასუფთავებული ნაჭუჭ გაცლილი პროდუქტი ნუში და ნიგოზის სახით. ახსენეთ თქვენ ინვესტორები რომლებიც დაინტერესდებიან საქართველოში მათ შორის ამ გადამუშავების ნაწილში. ვინ არიან ეს ადამიანები? არის ან ჯერჯერობით სახელის და გვარების დასახელება გამიჭირდება, იმიტომ რომ მათთან შეთანხმებული არ არის ეს, მაგრამ ეს არის პოლონეთის მოქალაქე, რომელიც საქართველოში იყო ჩამოსული, მასპინძლობდით მას დავათვალიერებინეთ რამდენიმე ბაღი, ქონდა შეხვედრა სახელმწიფო სტრუქტურებთან, მათ შორის რამდენიმე პროექტის ფარგლებში, ეს არის მიწა-ერთ-ლარად და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტო და მათთან აქტიურად მუშაობთ უკვე რომ ეს პროექტი დაიძრას. არის გადამუშავებაზეა საუბარი თუ საწარმოზეა საუბარი? დიახ, ანუ ეს იქნება საწარმო ფართის ეხლა რა პროცესიც მიმდინარეობს, ეს არის კონკრეტული ლოკაციის შერჩევა, მიმდინარეობს ასევე პარალელურად მუშაობა საწარმო დანადგარების შერჩევაზე, ასევე პარალელურად მიმდინარეობს მსუბუქი კონსტრუქციებით საწარმო ფართის აშენებასთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს, სადაც ჩვენთან ასოციაციაში ხდება ამ ყველაფრის თავშეყრა, თავმოყრა და ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 2023 წლისთვის ეს ყველაფერი ესეთი წარმატებულად დაგვირგვინდება. ძალიან დიდი მადლობა. ვიდრე გაგაცილებთ სტუდიიდან, რამე ხომ არ არის ამ კვლევაში ისეთი, რაც შეგვიძლია კიდევ დავამატოთ ამ მიმოხილვას, რა არის თქვენთვის პირადად, თქვათ ის გზავნილი და ის მიგნება, რომელიც მიუხედავად ამ სფეროში ჩართულობისა, ამ კვლევამ აჩვენა, რომ არის სიახლე და საინტერესო. ამ კვლევის ფარგლებში მინდა უბრალოდ თუ კი დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ისეთი გვიყურებს, რომლებიც შეიძლება დაინტერესებული იყოს ამ ინდუსტრიაში ჩართვით და ამ კვლევამ გამოაჩინა რამდენიმე ესეთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც მინდა რომ გაითვალისწინოთ თუ კი ამ ინდუსტრიაში გინდათ რომ ჩაერთოთ მაყურებლებს მიმართ ამ შემთხვევაში. ეს არ არის ადვილი, არ არის ისე რომ დარგავ და მორწყვა არ ჭირდება, როგორი ესეთი არსებობს ესეთი აზრიც. ხო, მოვლა არ ჭირდება, უდაბნოს კულტურაა და თავისით მაინც მოვა. ეს ესე არ არის, რადგან დაახლოებით 11,000 ტონის მიღებისთვის დღეს ჩართულ ფერმერებს ძალიან დიდი ძალისხმევის ენერგიის დახარჯვა ჭირდებათ. დღეს მდგომარეობით ჩვენ რაც გამოვიკვლიეთ, ანუ ჩვენ რა ფართიც გამოვიკვლიეთ, ეს არის დაახლოებით 5,000-მდე ჰექტარი და უმრავლესობა აქედან არის კაკლის ბაღი. დაახლოებით 2,800 ჰექტარი არის კაკლის ბაღი და 1,500 ჰექტარი არის ნუშის ბაღი. აუცილებლად გაითვალისწინეთ მიწის ანალიზი, როცა ბაღს აშენებთ, იმიტომ რომ ბევრი ბაღი აღმოჩნდა ისეთი კვლევის დროს, რომლებმაც დაარგეს, მაგრამ იმის გამო რომ მიწა არასწორად იყო შერჩეული, გაუხმათ ან არასწორი განლაგება გაითვალისწინეს დარგვის პროცესში და გახმა. ამიტომაც მაქსიმალურად
მაქსიმალურად წინასწარ დაგეგმეთ მიწის ანალიზი, ფინანსური შესაძლებლობები, რომ შედეგი იყოს მაქსიმალურად სასარგებლო თქვენთვის. და მოსავლიანობის ნაწილში შემდეგ ის როგორც ხშირად დაგმართნია ხოლმე არ მივიღოთ ყველაზე დაბალი მაჩვენებლები და რეკორდსმენები არ ვიყოთ ამართული. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის. კვლევის დეტალებს რა თქმა უნდა კიდევ მიუბრუნდებით. BMG-ზე გექნება შესაძლებლობა რომ განაახლოთ ინფორმაცია ამ თემასთან დაკავშირებით და უფრო დეტალური მონაცემები წაეკითხოთ. ირაკლი არჯევანიძეს ნუშისა და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს მასპინძლობით ჩვენ საქმიანი დილის ეთერში. კიდევ ერთი თემა გვაქვს მაყურებლებისათვის დღეს მომზადებული. მთავრობა სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიების აუქციონს იწყებს. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ გუშინ ბიზნეს წიაღისეულის ათვისების 100 პროექტი წარუდგინა. რა ობიექტები გამოაქვს სახელმწიფოს და რა შედეგს ელოდება უწყება? ამას თათია ჩაფიჩაძე გვეტყვის უფრო დეტალურად. თათია დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. დიახ, გუშინ მარნეულში ჩასულმა ეკონომიკის მინისტრმა ბიზნეს 82 მილიონი ლარის ღირებულების ობიექტები წარუდგინა, რომლის მოსალოდნელი ინვესტიცია 120 მილიონი ლარია. ჯამურად კი ხელისუფლება 1800 ადამიანის დასაქმებას მოელის. გამოტანილ ობიექტებს შორის არის ლიცენზიების სხვადასხვა ლითონების, სამთო ქიმიური ნედლეულის, პოლიმეტალების და სხვა წიაღისეულის მოპოვებაზე. ერთ-ერთი ყველაზე ძვირად ღირებული ობიექტი ქისათიბის დიატომიტის საბადოა, რომლის საწყისი ღირებულება თითქმის 15 მილიონი ლარია. ასევე 14 მილიონზე მეტია ჩურჩუტო-ჩიხელის მეტომიტური თიხის საბადოს ლიცენზიის საწყისი სააუქციონო ღირებულება. ორივე შემთხვევაში სახელმწიფო 50-50 ადამიანის დასაქმებას და 5-5 მილიონის ინვესტიციის მოზიდვას ვარაუდობს. ეკონომიკის მინისტრმა აღნიშნა, რომ პროექტი შეეხება ისეთ წიაღისეულს, რომელსაც აქვს საექსპორტო ან იმპორტის ჩანაცვლების პოტენციალი. თურნავა ფიქრობს, რომ ეს არის ის რესურსი, რომელიც ჭირდება ჩვენს ქვეყანას, რათა კიდევ უფრო განვითარდეს და გაიზარდოს ეკონომიკა, მოიზიდოს ინვესტიციები და შეიქმნას დამატებითი სამუშაო ადგილები. ჩვენ გვსურს, რომ ჩვენი წიაღისეული, ჩვენი ეროვნული სიმდიდრე არა მხოლოდ მოპოვებულ იქნას საქართველოში, არამედ მისი გადამუშავებაც მაქსიმალურად ყველგან სადაც ეს შესაძლებელია მოხდეს საქართველოში. ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ქართული მარმარილო გადამუშავდეს აქ და მოხმარდეს ახალი საშენ მასალის წარმოება. ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ბაზალტი გადამუშავდეს აქ და ბაზალტიდან ხელოვნური ბოჭკოები იწარმოებოდეს საქართველოში. ჩვენ გვინდა რომ ჩვენი თიხიდან იწარმოებოდეს ქართული კერამიკა და ჩაანაცვლოს იმპორტი ჩვენს ბაზარზე. 100 პროექტის ფარგლებში ბიზნესს ასევე წარედგინა ვარდგინეთის, ფანშეთის, ურაველის და მაქართას მინერალური წყლის საბადოები. მაქართას შემთხვევაში საუბარია 118.325 კვადრატულ მეტრზე წელიწადში, რომელიც შეიძლება გამოყენებულ იქნეს როგორც სასმელწყლად, ასევე სამრეწველო ჩამოსხმად. რაც შეეხება სამშენებლო მასალების საბადოებს, გამოტანილია ჭუბერის მარმარილოს საბადოს ლიცენზია, მოდეგის ვულკანური წიდის საბადო, ასევე ბოდბის, ფოკას და ღორეშას კირქვის საბადო. გუშინ მინისტრმა პირობა დადო, რომ საბადოთა დამუშავება განხორციელდება მაღალი ტექნიკური და გარემოს დაცვითი სტანდარტების გათვალისწინებით. სალიზენგო პირობად კი განისაზღვრება სამთო მოპოვებითი საქმიანობის შედეგად დაზიანებული ნიადაგის რეკულტივაცია, ნიადაგის დაზიანებული საფარის და მოპოვების დაწყებამდე არსებული ეკოსისტემის აღდგენა. თურნავა იმედოვნებს, რომ ბიზნესის შეთავაზებით დაინტერესდება. ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ, რომ თქვენ ასე დიდ ინტერესს იჩენთ ჩვენი მთავრობის ეკონომიკური გუნდის და ეკონომიკის სამინისტროს სხვადასხვა საინვესტიციო შეთავაზების მიმართ აქტიურად მონაწილეობთ პრივატიზაციაში, ასევე აქტიურად მიიღებთ მონაწილეობას იმედი მაქვს ჩვენი წიაღისეულის ყაირათიან ათვისებაში. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ არის, რომ ჩვენ უფრო მაღალ ეკოლოგიურ სტანდარტს ვთხოვთ ჩვენს ინვესტორებს, უფრო მაღალ სოციალურ პასუხისგებლობას და თქვენ ამას ეკიდებით, გაგებით და მზადყოფნით. აქვე ინფორმაციისთვის დავამატებ, რომ წიაღის სასარგებლო პროდუქტების წილი ექსპორტში 30%-ია, ჯამურად სექტორში 45,000-მდე ადამიანია დასაქმებული. ქვეყნის მასშტაბით სულ გაცემული ლიცენზიების რაოდენობა 4,200-ს შეადგენს, ხოლო ადგილობრივ ბიუჯეტში შენატანი გასულ წელს 70 მილიონი ლარი იყო. მადლობა თათიას, მივადევნებთ თვალს რა თქმა უნდა ამ აუქციონებსაც და ყველა იმ შედეგის შესახებ, რომელიც ამ აუქციონების შედეგად დადგება, აუცილებლად წაიკითხავთ ჩვენს ვებგვერდზე bm.gr. ჩვენ კი უკვე სტუმრიანობის შემდეგი ნაწილი გვაქვს საქმიანი დილის ეთერში. მსოფლიო ყურადღებას არც ჩვენ გვაკლებს და აქაურ ამბებსაც არაკლებენ. ვალში არც რა თქმა უნდა საქმიანები დავრჩებით, სოფლიო როგორც ასეთი ბუკა პეტრიაშვილთან ერთად რამდენიმე წუთში. მსოფლიოს მმართველობის ამბებს და სიახლეებს გაგვიზიარებს.
მთავრობა სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიების აუქციონს იწყებს. ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნოვას განცხადებით, ეს შეეხება ისეთ წიაღისეულს, რომელსაც აქვს საექსპორტო ან იმპორტის შანაცვლების პოტენციალი, მათ შორის ეს არის სხვადასხვა ლითონები, სამთო-ქიმიური ნედლეული, პოლიმეტალები და ასე შემდეგ. ტრამო საქართველოში 20 მილიონი დოლარის მოცულობის ინვესტიციას განახორციელებს და ბათუმის პორტში ახალ ტერმინალს ააშენებს, რომელიც აზიიდან მიღებულ პროდუქციას ბათუმის პორტის გავლით ევროპულ ბაზართან დააკავშირებს. ინფორმაცია საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის და ამერიკული კორპორაცია ტრამოს აღმასრულებელი დირექტორის შეხვედრაზე გაჟღერდა. საქართველოს მთავრობა ინტერნეტ უსაფრთხოების ეროვნულ სტრატეგიასა და მის სამოქმედო გეგმაზე მუშაობას მალე დაასრულებს. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე უსაფრთხო ინტერნეტის დღისადმი მიძღვნილ ოფიციალურ ღონისძიებაზე განაცხადა, რომ ქვეყანას ევროკავშირის დახმარებითა და მსოფლიო ბანკის ექსპერტების ჩართულობით ფართოზოლოვანი ინტერნეტის განვითარების ეროვნული სტრატეგია უკვე შემუშავებული აქვს. კონკურენციის სააგენტო საავიაციო ბაზარს სწავლობს. აგენტოს თავმჯდომარის განცხადებით, უწყებას განაცხადი პოლიტიკური პარტია ლელოს ერთ-ერთი წევრისგან მიღებული აქვს და შესაბამის პასუხს კანონით დადგენილ ვადებში, ასევე კანონით განსაზღვრული პროცედურები დაუბრუნება. თბილისში 169 დაუმთავრებელი მშენებლობა, სანახევროდ ან კიდევ უფრო პირვანდელ დონემდე მიყვანილი მშენებლობები თბილისის მერის მოადგილემ დაითვალა. ილია ელოშვილის თქმით, თავის სახლს დაახლოებით 10,000-მდე ოჯახი ელოდება. თბილისის კიდევ ერთი მერის მოადგილის მაია ბითაძის განცხადებით კი ნებისმიერი საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის მოლოდინის დრო თითოეულ ხაზზე 7-დან 10 წუთამდე იქნება. ზემო-ფონიჭალაში სარაგბო კომპლექსი აშენდება და რეკრეაციული სივრცე მოეწყობა. კრწანისის რაიონის გამგეობამ სამუშაოების შესრულებაზე ტენდერი გამოაცხადა. პროექტის თანახმად სპორტული კომპლექსი 13,000 კვადრატულ მეტრზე განთავსდება. სამუშაოების ღირებულება 3,86,626 ლარია. ავიაკომპანია ვიზიარმა ბელორუსის ნაციონალურ აეროპორტ მინსკში ოპერირების უფლება მოიპოვა და ამჟამად მომსახურების პირობებზე აწარმოებს მოლაპარაკებებს. ბელორუსული მხარის ინფორმაციით, ავიაკომპანიას ავიაბილეთებზე დაბალი ტარიფის დასაწესებლად სუბსიდიის მიღება სურს. როიტერის ინფორმაციით 300-ზე მეტი ჩინური კომპანია ადგილობრივ ბანკებს თხოვს გამოყენონ ჯამში 8,2 მილიარდი დოლარის კრედიტი ჰუმანიტარული პროექტების განხორციელებისთვის, რათა შემცირდეს კორონავირუსით გამოწვეული შედეგები. დილამშვიდობის უძველესი მექსიკური სასმელი ტეკილა, რომლის ისტორია ჯერ კიდევ მე-16-მე-17 საუკუნეებიდან იწყება, საქართველოშიც პოპულარული გახდა განსაკუთრებით ბოლო წლებში. მართალია, ფალსიფიცირებული ალკოჰოლური სასმელების აღმოჩენის შემთხვევები ბევრი არ გვხვდება საქართველოში, თუმცა ოფიციალური ნიშნის დაცვა მაინც აუცილებელია ნებისმიერი განვითარებული ქვეყნისთვის. საკპატენტმა ტეკილას ნიშანი საქართველოში კოლექტიურ ნიშნად დაარეგისტრირა, რაც პროდუქტის რეალიზაციას მომავალში კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს. საკპატენტს ლევან თაღიაშვილი ესტუმრა, ტეკილაც დააგემოვნა, სასმელთან დაკავშირებით მეტი დეტალის გარკვევა და თქვენთვის სიუჟეტი მოამზადა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ღვინომ და ტეკილამ ერთმანეთთან თანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. ტეკილას კოლექტიური ნიშნის გადაცემა ნიშნავს, რომ საქართველოს ბაზარზე მისი რეალიზაცია მხოლოდ ოფიციალურად მოხდება და ფალსიფიცირებული პროდუქციის საწინააღმდეგოდ ოფიციალური ინსტრუმენტების გამოყენება უკვე შესაძლებელი გახდება. ტეკილას მარეგულირებელი საბჭოს და მისი პრეზიდენტის ვიზიტი საქართველოში სწორედ ამას ემსახურება და მექსიკური მედიაც სპეციალურად ამ ამბის გასაშუქებლად ესტუმრა საქართველოს. საქართველოში ტეკილას მოხმარება დღითი დღე უფრო იზრდება და ველოდებით, რომ მოახლოეს პერიოდში ის გაორმაგდება. ეს არა მხოლოდ ადგილობრივი ბაზრის, არამედ ტურისტების ხარჯზეც უნდა მოხდეს, რადგან ყოველდღე უფრო და უფრო მეტი ადამიანი სტუმრობს საქართველოს. ბევრ მათგანს კი საერთაშორისო ბრენდის ტიპის ტეკილა სურს შეიძინოს. რაც შეეხება ქართულ ღვინოს, მას ძალიან დიდ მომავალს უწინასწარ მეტყველებ. მართალია, მექსიკას მცირე რაოდენობის ღვინო მიეწოდება, თუმცა ეს სექტორი ძალიან მზარდია. ჩემი რჩევა იქნება ქართული ღვინის მწარმოებლებისთვის, რომ იაქტიურონ მექსიკის ბაზარზე, ისაუბრონ საკუთარ პროდუქტზე, მეტი ძალისხმევა დახარჯონ და გამოიყენონ აბსოლუტურად ყველა შესაძლებლობა. ტეკილას წარმოადგენლებს, რომ ჩვენს ბაზარზე მზარდი ინტერესი აქვთ, ამას ინტელექტუალური საკუთრების დაცვისთვის გადადგმული ნაბიჯები ადასტურებს. დელეგაცია საკმაოდ წარმომადგენლობითია. მათ უკან კი სხვადასხვა ფერმები, ტეკილას მწარმოებლები, დილერები და დისტრიბუტორები დგანან. საქართველოში პირდაპირი რეგისტრაციის საშუალებით მოხდა ტეკილას კოლექტიურ სასაქოლო ნიშნად დარეგისტრირება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ კუთხით, რომ ტეკილას როგორც დასახელების დაცვა მოხდება ქართული კანონმდებლობის შესაბამისად, რომელიც ჰარმონიზირებულია საერთაშორისო კანონმდებლობასთან და ის, რომ პირდაპირი რეგისტრაციით საქართველოში მოახდინეს კოლექტიურ ნიშნად რეგისტრირება ტეკილას დასახელების, ეს მიანიშნებს
გვიჩინებს იმაზე, თუ რა მაღალია ნდობა ჩვენი ინტელექტუალური საკუთრების სისტემის დაცვის მექანიზმების მიმართ. როგორ დამთავრდება ამბავი, რა წარმატებას მიაღწევს ქართული ღვინო მექსიკაში ან მექსიკური ტეკილა საქართველოში, ამას უკვე დრო გვიჩვენებს და BMG-ც ამ ამბავს აქტიურად გააშუქებს. სირიაში იდლიბის პროვინციაში ასადის რეჟიმის ძალების თავდასხმის შედეგად 5 თურქი სამხედრო დაიღუპა. ინფორმაციას ქვეყნის თავდაცვის სამინისტროც ავრცელებს და ადასტურებს. უწყების ცნობით ასადის ჯარებმა იდლიბის ტაფტანაზის აეროპორტზე საარტილერიო შეტევა განახორციელეს, სადაც თურქეთი სადამკვირვებლო პოსტით იყო განთავსებული და წარმოდგენილი. ამასთან ვრცელდება ინფორმაცია, რომ თურქეთმა რუსეთის მიერ მხარდაჭერილი ასადის რეჟიმის წინააღმდეგ საბრძოლოდ რეგიონში დამატებითი ძალები შეიყვანა. გავითარება ახლო აღმოსავლეთში, ევროპაში, ამერიკაში, მოკლედ მსოფლიო როგორც ასეთია საქმიანი დილის ეთერში, რომელსაც ტრადიციულად ალექსი პეტრიაშვილი წარგვიდგენს და წარმოგვიდგენს. ალექსი დილამშვიდობის მადლობა კიდევ ერთხელ რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის მეკა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მიუხედავად იმისა, რომ ტემპერატურა გარეთ საკმაოდ დაბალია და რელევანტურია შეიძლება ლევან თაღიაშვილის რეპორტაჟის და ტეკილას ოფიციალურად შემოსვლაც, რა თქმა უნდა. სოფლიოში ტრადიციულად, რა თქმა უნდა, მიუხედავად კლიმატური ცვლილებებისა, ძალიან ცხელა და ძალიან ბევრი ამბები არის მნიშვნელოვანი, რომელიც ყოველ საათობრივად ვითარდება სხვადასხვა ტემპერატურაზე. პირველი დავიწყოთ, რა თქმა უნდა, ჩვენთვის მნიშვნელოვანი ევროკავშირით, ევროპის ქვეყნებით და მათ შორის მიმდინარე შიდა პოლიტიკური პროცესებით. გერმანიაში განვითარდა სახელმწიფო კრიზისი, მოდით ესე ვთქვათ, შიდა პარტიული კრიზისი, რაც გამოიწვია აღმოსავლეთ გერმანული მხარის ტიურინგიის არჩევნებმა. ადგილობრივი საპარლამენტო არჩევნები იყო არაფერი თითქოს ერთი შეხედვით განსაკუთრებული, მაგრამ გამარჯვებით გაიმარჯვა მემარცხენეებმა გედერის გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის კომუნისტური პარტიის მემკვიდრე პარტიამ, მაგრამ ის ვერ ახერხებდა საკუთარი პრემიერ-მინისტრის მიწის, ესე ვთქვათ, ტიურინგიის მიწის პრემიერ-მინისტრის კანდიდატურის გაყვანას, ამიტომ დაიწყო მოლაპარაკებები შედგა ქრისტიან-დემოკრატიულ კავშირსა, ანგელა მერკელის მმართველ ქრისტიან-დემოკრატიულ კავშირსა და ლიბერალ-დემოკრატებს შორის, ესეთი მომცრო ზომის პოლიტიკური ძალა ლიბერალ-დემოკრატები, მაგრამ მათი კავშირი არ აღმოჩნდა საკმარისი და ლიბერალ-დემოკრატი კანდიდატურის დასამტკიცებლად საჭირო გახდა, რაც ყველაზე სკანდალურია და ყველაზე სახიფათოდ შეიძლება ითქვას გერმანიისთვის და არა მხოლოდ ულტრამემარჯვენე AfD პარტიის, გერმანიის ალტერნატიული ნაციონალისტური პარტიის, რომელსაც ღიად მოიხსენიები როგორც ფაშისტურ პარტიას და ფაშისტების მემკვიდრეებათაც მათთან კოალიციაში შესვლა და მათი მხარდაჭერის მოპოვება. ამან გამოიწვია ბუნებრივია ძალიან სერიოზული რეაქციები, წავე რეაქციები ბერლინში, გამოიწვია თავად ანგელა მერკელის ძალიან სერიოზული ნეგატიური დამოკიდებულება, ბერლინში იყო გამოსვლები და რაც თავარია პირველი და უმთავრესი საბოლოოდ წერტილი დაუსვა რამდენიმე თვიანი ესე ვთქვათ კრიზისის ისტორიას, რომელიც ეხებოდა ამჟამინდელ პარტიის თავმჯდომარეს ანაგრეთ კრამ ბაუერს, რომელიც მოიაზრებოდა როგორც ანგელა მერკელის მემკვიდრე, ის ასრულებს ამჟამადაც გერმანიის თავდაცვის მინისტრის ფუნქციებს და ასრულებდა ორშაბათამდე მმართველი პარტიის ქრისტიან-დემოკრატიული კავშირის თავმჯდომარის ფუნქციებს.
ეს კრიზისი დასრულდა მისი გადადგომით, ან ასევე გამოაცხადა, რომ ის აღარ მიიღებს თანამდებობას გერმანიის კანცლერის, არ მიიღებს ამ ბრძოლაში მონაწილეობას და უარს ამბობს, ესე ვთქვათ, შემდგომ პოლიტიკურ კარიერაზე უახლოესი პერიოდის განმავლობაში ყოველ შემთხვევაში. და ეხლა დადგა ისევ საკითხი, თუ ვინ იქნება რეალურად მისი ანგელა მერკელის შემცვლელი, ვინ იქნება ეს ცხადია, რომ რეალურად შიდა პარტიული კრიზისი არის ერთი, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ულტრამემარჯვენეების ნაციონალისტურ ფაშისტური ძალის AfD-ს გაძლიერება კიდევ უფრო მეტად თვალსაჩინო გახდა და კიდევ უფრო მეტად სახიფათო იმ თვალსაზრისით, რომ ადგილობრივ დონეზე აღმოსავლეთ გერმანული ტიურინგიის მიწის პრემიერ-მინისტრისთვის მას ცენტრისტულმა მემარჯვენე პარტიამ მიმართა მხარდაჭერისთვის და მიმართა თანამშრომლობისთვის. ეხლა განიხილება რამდენიმე კანდიდატურა არის ორი გამოკვეთილი კანდიდატი, მათ შორის არის ყოფილი ფინანსისტი, ქრისტიან-დემოკრატიული კავშირის ერთ-ერთი აქტიური წევრი, 17 წლის ასაკიდან ეს ადამიანი იყო ამ პარტიის წევრი, მაგრამ მან 2018 წელს ანაგრეთ კრამ-კარენბაუერთან ეგრეთ შიდა პარტიული არჩევნები წააგო. მცირედით, მაგრამ წააგო და ასევე განიხილება გერმანიის მოქმედი ჯანდაცვის მინისტრი, რომელიც არის, ასე ვთქვათ, ანგელა მერკელის ერთ-ერთი კიდევ ყველაზე სერიოზული კრიტიკოსი და მისი ოპონენტი. საინტერესოა და მნიშვნელოვანია როგორ განვითარდება, იმიტომ რომ გერმანიის მართველი პარტიის ლიდერის ფუნქცია განსაზღვრელი იქნება მომავალში კანცლერის, ესე ვთქვათ, პოზიციის შემცვლელის ჩამოყალიბებაში, განსაზღვრელი იქნება საერთოდ გერმანიის შემდგომი შიდა პოლიტიკური და საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების განსაზღვრაში. ეს კანდიდატები ორივე უფრო ისეთი კონსერვატიული მყარი კონსერვატიული ბაზისის წარმომადგენლები არიან და არ არის მოსალოდნელი, რომ ისინი გადაუხვევენ ძირითად ხაზს ქრისტიან-დემოკრატიული კავშირის. ერთი რამ ცხადია, ეხლა ჩვენ მაყურებელიც აკვირდება ამას დარწმუნებული ვარ, რომ ანგელა მერკელის, ესე ვთქვათ, დაისის მოახლოებასთან ერთად გერმანიის როლიც შედარებით შეიძლება ასე ითქვას, გერმანია წამყვანი ქვეყანა ევროკავშირში და არა მხოლოდ, მაგრამ მისი როლი გლობალურ პოლიტიკაში შედარებით უფერულდება, ესე ვთქვათ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რა თქმა უნდა, გერმანია ინარჩუნებს სამყარო პოზიციებს. ხო, პერსონებზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული. თავად გერმანიის მართველი პარტიის ლიდერებიც აღიარებენ, რომ მათ აქვთ ლიდერის შერჩევის პრობლემა და ლიდერის კრიზისი, როგორც ასეთი. დარწმუნებული ვარ, რომ გერმანია მას დაძლევს, მაგრამ ვიდრე გერმანია მას დაძლევს, რა თქმა უნდა, ამ სიტუაციიდან ვითარებით საფრანგეთის არქებლობს ისტორია თავისას შვება ბუნებრივია და საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი სხვადასხვა ეტაპებზე მისი გაპრეზიდენტებიდან იმ თავითვე ცდილობდა მუდმივად პოზიციონირებას როგორც ევროპის ევროკავშირის წამყვანი სახელმწიფოს ლიდერის და ზოგადად არა მხოლოდ ევროკავშირის, არამედ გლობალურ დონეზეც ვაშინგტონისგან მაქსიმალური ავტონომიით ევროკავშირის პოლიტიკის წარმოების შიგნით ევროკავშირში რეფორმების განხორციელების და ევროკავშირის გაფართოების კუთხითაც ჩვენ წინა გადაცემაშიც ვისაუბრეთ ამის თაობაზე, თავისი ესე ვთქვათ ხისტი პოზიცია გამოავლინა და რეფორმისკენ მოუწოდა ევროკავშირს. ეხლა შემდეგი ნაბიჯი უკვე იყო მისი პოზიციონირება უსაფრთხოების კონტექსტში. დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის შემდეგ 1 თებერვლიდან საფრანგეთი არის ერთადერთი ბირთვული ქვეყანა ევროკავშირის შემადგენლობაში, რომელიც ბუნებრივია ამ ასე ვთქვათ ბირთვულ არსენალსაც ტრამპლინი აქვს, რა თქმა უნდა და ამის ეფექტურად გამოყენებასაც ცდილობს.
მან ცოტა ხნის წინ გამართულ ერთ-ერთ შეხვედრაზე ომის სკოლაში, საფრანგეთის ომის სკოლაში გამართულ შეხვედრაზე წარმოადგინა თავისი სტრატეგია, რომ ევროპას უნდა ჰქონდეს თავისი ბირთვული უსაფრთხოების სტრატეგია და ევროპა და ევროკავშირი კონკრეტულად არ უნდა იყვნენ მაყურებლების როლში, უბრალოდ მეთვალყურეების როლში, ამ შეიარაღების ზრბოლაში, რომლის ტემპებიც მაქსიმალურად იზრდება და ეს ზრბოლა ითრევს ამერიკის შეერთებულ შტატებს, რუსეთს და ჩინეთსაც დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა. ამ რბოლაში რეალურად საფრანგეთი მაკრონი იგივე ფიქრობს, რომ ევროკავშირი ჩამორჩა ძალიან? ჩამორჩა და არის რეალურად ახლა მართლაც მეთვალყურის როლში, იმიტომ რომ ტრამპის მიერ გადადგმული, დონალდ ტრამპის მიერ გადადგმული ნაბიჯების შემდეგ ანუ იმ შეთანხმებებიდან გასვლის შემდეგ, რუსეთთან არსებული შეთანხმების გაუქმების შემდეგ და კიდევ ერთი შეთანხმება, ეგრეთ წოდებული სტარტის შეთანხმება, რომელიც 2021 წელს ან უნდა გაგრძელდეს, ან უნდა შეწყდეს და არსებობს მაღალი ალბათობა იმისა, რომ შეწყდეს, რეალურად საუბარი არის მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთის ფედერაციის არსენალზე და დონალდ ტრამპს ასევე სურს, რომ ახალი შეთანხმება შედგეს, ოღონდ ეს იყოს სამხრივი შეთანხმება, რომელშიც ჩართული იქნება ჩინეთიც თავისი მზარდი ბირთვული არსენალი. რაც არ აწყობს ბუნებრივია საფრანგეთს, როგორც ბირთვულ ქვეყანას, ის აცხადებს, რომ მაკრონი აცხადებს, რომ ის ასრულებს ზედმიწევნით ზუსტად ყველა ვალდებულებას მასზე დაკისრებულს და ეს ეხება ბირთვული ქობინების შემცირების პირობას, ის 300-მდე არის შემცირებული, რაც მისი ვალდებულება იყო, მაგრამ საფრანგეთი ითხოვს, რომ ევროკავშირმა შეიმუშაოს სტრატეგია, რომ როდესაც დაიწყება ახალ ესე ვთქვათ, უსაფრთხოების და შეიარაღებაზე კონტროლის სისტემაზე მოლაპარაკებები, ევროკავშირი იყოს ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე, სტეიკჰოლდერი ამ მოლაპარაკებებში. ბუნებრივია მას გერმანიამ ამ ესე ვთქვათ, ინიციატივაში მხარი დაუჭირა. საინტერესო არის, რა თქმა უნდა, სხვა ევროპული ქვეყნების და ევროკავშირში შემავალი პოლონეთის პოზიციაც ამ თემაზე სხვათა შორის მაკრონმა პოლონეთში ვიზიტის დროსაც ისაუბრა, იმიტომ რომ პოლონეთს ყველაფერთან ერთად ევროკავშირში წევრობასთან და ნატოში წევრობასთან ერთად, როგორც აღნიშნეთ წინა გადაცემაშიც, ამერიკის შეერთებულ შტატებთან აქვს განსაკუთრებული ურთიერთობები და განსაკუთრებული ინტენსიობის სტრატეგიული თანამშრომლობა, რაც ძალიან ბევრ რამეში გამოიხატება. ამიტომ მათი პოზიცია ევროკავშირის შიგნით ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური იქნება. მიუხედავად უსაფრთხოების კონფერენციაზე რა ტიპის, ასე ვთქვათ, რამე გადაწყვეტილება თუ იქნება მიღება, რა თემები იქნება ახლა კვირის ბოლოს? რა თქმა უნდა, დიახ, პარასკევს აიღებს სტარტს ტრადიციული მünchenis უსაფრთხოების კონფერენცია. ეს არის ყველაზე მაღალი ფორუმი, ყველაზე წარმომადგენლობითი ფორუმი უსაფრთხოების სფეროში, უსაფრთხოების პოლიტიკის სფეროში, რომელშიც მონაწილეობას იღებს ათობით სახელმწიფოს მეთაური. ეს თემა ბუნებრივია იქნება შეიარაღებაზე კონტროლის თემა, ბუნებრივია იქნება თავად მაკრონი არის მიწვეულ სტუმრებს შორის და გამომსვლელიც იქნება აუცილებლად, ისევე როგორც სხვა სახელმწიფოს ლიდერები, ამერიკის შეერთებული შტატები წარმოდგენილი იქნება სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს და კონგრესის სპიკერის ნენსი პელოსის სახით. იქნებიან იქ ავღანეთის პრეზიდენტი, იქნება ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი. არ არის მოსალოდნელი გამომდინარე იქიდან, რომ რუსეთს დაიგნორებული აქვს, ესე ვთქვათ, თუმცა შეიძლება წინასწარ სიაში გამოცხადებულ სიაში არ არის რუსეთის წარმომადგენელი, თუმცა შესაძლებელია ლავროვი კვლავ იყოს წარმოდგენილი. ბოლო პერიოდია საერთაშორისო უსაფრთხოების ფორუმებს, სადაც მხოლოდ და მხოლოდ კრიტიკა ისმის რუსეთის მისამართით, რუსეთის წარმომადგენლობა სულ უფრო და უფრო მცირეა და სულ უფრო ნაკლებ წარმომადგენლობითია. ერთადერთი მთავარი გართულება საქართველოში ევროპის საბჭოს ღონისძიებაზე მონაწილეობა იქნება, ალბათ მაგათი, თორე
აი ესეც საერთაშორისო ფორუმებზე არსებობს. ეგ დროს მოვა ძალიან სწრაფ, მოვა მაისი აუცილებლად, მაგრამ მანამდე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ერთ-ერთი გამორჩეული განსაკუთრებული სპიკერი იქნება უკრაინის პრეზიდენტი ვლადიმერ ზელენსკის მიმართ ყურადღება არ ნელდება თავი რომ დავანებოთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან დაკავშირებულ ესე ვთქვათ გარკვეულ სკანდალურ სერიოზულ სკანდალურ თემას რომელიც დასრულდა და დაიხურა ვლადიმერ ზელენსკი მაინც ახერხებს და არის ყურადღების ცენტრში ის იქნება ისევ ერთ-ერთი მთავარი მოხსენებელი და გამოსვლელი ამ კონფერენციაზე და დარწმუნებული ვარ რომ ეს თავისი ქვეყნის პოზიციებს ძალიან საინტერესო და რეგიონის ქვეყნებიდანაც იქნებიან წარმოდგენილი ბუნებრივია იქნება თურქეთიდან აუცილებლად საგარეო საქმეთა მინისტრის შესაძლოა თავად ერდოღანიც ჩავიდეს იმიტომ რომ მათთვის ყველაზე ცხელი დღეები ახლა სწორედ არის თურქეთისთვის ამ თემაზე უფრო ვრცლად მომავალ ოთხშაბათს იქნება ცხადია საუბარი მიუხედავად საფრთხების კონფერენციაზე სადაც დარწმუნებული საინტერესო განცხადებები გაკეთდება საინტერესო მესიჯები იქნება მათ შორის იგივე უკრაინის პრეზიდენტის მხრიდან იგივე თურქული მხარის მხრიდან მე დასაწყისში ვახსენე ინციდენტი რამ ადამიანების დაღუპვა საარტილერიო შეტევის შემდეგ იდლიბის პროვინციაში რა ხდება დღეს რა ვითარება თურქეთ-რუსეთის ურთიერთობების ნაწილში საინტერესოა როგორ ვითარდება მოვლენა. ნამდვილად სწორი შესწორებავე გააკეთე შენ ბექა იმიტომ რომ ეს არის ფაქტიურად რეალურად აი ნახევარი ნაბიჯიც კი აღარ დარჩა ფართო მასშტაბიან სამხედრო დაპირისპირებამდე ძალები მართლა ანუ მობილიზებული ყავს თურქეთს ანუ რაც გავრცელდა ინფორმაცია კიდევ ყოველდღიურად ხდება თურქეთის დამატებითი შეიარაღებული ძალების შეყვანა მძიმე ტექნიკის გათვალისწინებით ძალიან სერიოზული რედისლოკაცია ხდება იდლიბის მიმართულებით ძალიან სერიოზული ხარებძოლები მიდის კონკრეტულად იდლიბისთვის იქ არიან ოპოზიციური ძალებიც არიან ისლამისტი რადიკალებიც და ასადის შეიარაღებულ ძალებს სერიოზულ წინააღმდეგობას უწევენ ეს კონკრეტული ძალებიც მაგრამ ფაქტიურად უკვე სრულ მასშტაბიანად არის დაპირისპირება თურქეთსა და სირიას შორის აი სულ ცოტა აკლია იმას რომ რეალურად ორ ქვეყანას შორის ომის გამოცხადებამდე მივიდეს საქმე ბუნებრივია იქ ადგილზე არის რუსეთის შეიარაღებული ძალებიც ოფიციალური შეიარაღებული ძალებიც და არის ვაგნერის კერძო სამხედრო კამპანიის დაქირავებული მკვლელების ათასობით წარმომადგენელიც მოლაპარაკებები მიმდინარეობს მაგრამ თურქეთი უკვე სერიოზულ იმედგაცრუებას გამოხატავს რუსეთის მიერ შეუსრულებელ ვალდებულებებთან დაკავშირებით ჩვენ ეს არ გაგვაკვირვებს ნამდვილად და არ ახალია მაგრამ ასტანაში მიღწეული შეთანხმება ცოტა ხნის წინ 12 იანვარს მიღწეული შეთანხმება ცეცხლის შეწყვეტის პირობების შესრულებასთან დაკავშირებით ისევ არ სრულდება ანკარაში მიმდინარეობს მოლაპარაკებები მაგრამ ეს მოლაპარაკებები ჯერჯერობით უშედეგოდ მიმდინარეობს არ სურს რუსეთს თავის პოზიციების დათმობა და ბუნებრივია არც თურქეთი არ დაიხევს უკან იმიტომ რომ მისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს იმას თუ როგორ დასრულდება და როგორ განვითარდება საბოლოო ჯამში პირველი და უმთავრესი ეს ბუნებრივია დაკავშირებული არის ლტოლვილების ახალ ნაკადთან ახალ სავარაუდოდ მილიონიან ნაკადთან რომელსაც არ არის საუბარი 1000 არა ნამდვილად აქ საუბარი არის პოტენციურად რეალურად 1 მილიონიან ახალ ნაკადზე რომელსაც თურქეთი იძახის რომ აღარ აპირებს ამის გაძლებას რეალურად და მიღებას და გაუხსნის კარს ევროპისკენ შესაბამისად მხარდამჭერების ესე ვთქვათ პოზიციებიც მიუხედავად გარკვეული კრიტიკისა რომელიც ამ დრომდე არსებობდა თურქეთის მიმართ უფრო მეტი სიმპათიებია და თურქეთისკენ უფრო იხრება ისევე როგორც ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან უბრალოდ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც აქვს იქ არის თავისი შიდა ცხელი ტემპერატურა შემდეგი გუშინდელი ღამის ყურადღების ცენტრში იყო ნიუ-ჰემპშირი პირველი პრაიმერის გაიმართა გასულ კვირას იყო კოკუსი აიოვაში და პირველი პრაიმერის გაიმართა უკვე ნიუ-ჰემპშირში სამწუხარო ინფორმაცია ყოფილი ვიცე-პრეზიდენტ
პრეზიდენტ ჯო ბაიდენისთვის, რომელმაც ხმების დათვლის პროცესშივე დატოვა ნიუ-ჰემპშირი და შემდეგი შტატისკენ გაემართა, იმიტომ რომ მისი პოზიციები აქ კიდევ უფრო უარესი იყო, ის მეხუთე ადგილზე გავიდა. პირველი ორი ადგილი ისევ გაინაწილეს ბერნი სანდერსმა და პიტ ბუთიჯეჯმა, რომელიც ახალგაზრდა პატარა ქალაქის 100,000-იანი ინდიანა შტატის ქალაქის საუთბენდის მერი იყო, არის დეკლარირებულად, ღია დეკლარირებულად გეი და მას აქვს ძალიან სერიოზული მხარდაჭერა. ერთი წლის წინ არავინ არ იცნობდა, არავინ არ იცოდა ეს სახელი და გვარი. განსხვავებით ბერნი სანდერსისგან, რომელსაც იცნობენ, ზოგს ძალიან უყვარს და ზოგს ძალიან არ უყვარს. აქ სენსაცია იყო მესამე ადგილზე გავიდა სენატორი ემი კლობუჩარი, რომელმაც აჯობა ელიზაბეთ ვორენს, ასევე ქალს და აქ ქალებმა ერთმანეთს სოლიდარობა გამოუცხადეს, მხარი დაუჭირეს შემდგომ არჩევნებში და კამპანიაში. უბრალოდ მე მაინც ვფიქრობ, რომ ქვეყნის მასშტაბით მათი პოზიციები სუსტი იქნება და კიდევ უფრო მეტად სუსტი იქნება, როდესაც იმ ფონზე, როდესაც დაახლოებით უკვე 9 მილიარდი დოლარი აქვს დახარჯული მაიკლ ბლუმბერგს და მისი ესე ვთქვათ, კვლევებში მისი მაჩვენებლები ყოველ დღიურად იზრდება და იზრდება ის უკვე ბოლა ჯერ დაიწყო ხო? ბოლა ეხლა დაიწყოს მარტის პირველ რიცხვებში მთელი ძალით ჩაერთვება მაიკლ ბლუმბერგი, მაგრამ ჯო ბაიდენისთვის კიდევ ერთი ცუდი ინფორმაცია ის არის, რომ მისი პოპულარობა ყველაზე მაღალი იყო აფრო-ამერიკელ და ლათინო წარმომავლობის ამომრჩეველს შორის და აქ მას სერიოზული კონკურენტი გამოუშვა მაიკ ბლუმბერგის სახით, რომელმაც მთელი მისი ხმები 49-დან 27%-მდე დაეცა მათში ამ კონკრეტულ ამორჩეველში. მხარდაჭერა წაიღო თავიდან ბოლომდე ბლუმბერგმა. ერთი წინადადებით ბოლო ინფორმაცია, ამ შემთხვევაში დონალდ ტრამპისთვის ყველაფერი კარგად მიდის და ასევე კიდევ უფრო კარგად შეიძლება წავიდეს, თუ კი ის მოახერხებს იმას, რაც პრაქტიკულად გადაწყვეტილია 95%-ით შეთანხმებულია უსაფრთხოების შეთანხმება ავღანეთზე. სულ ახალი ინფორმაცია გუშინ საღამოს გაჟღერდა, რომ მაიკ პომპეოს ჰქონდა უკვე ავღანეთის პრეზიდენტთან ავღანეთის აღმასრულებელ ფაქტიურად პრემიერ-მინისტრთან ცალ-ცალკე საუბარი და დაახლოებით აი პრინციპში 95%-ით შეთანხმებულია და თუ კი დონალდ ტრამპი ამ პირობასაც შეასრულებს, რომ დაიწყებს რეალურად გაყვანას ამერიკული კონტინგენტის, ის მართლაც დაუმარცხებელი კანდიდატი იქნება ყველა შემთხვევაში და ამ პროცესებსაც ცხადია თვალს მივადევნებთ. ალექს პეტრიაშვილი იქნება ანალიზისთვის ჩვენთან ერთად ყოველ ცხება ცხადია მსოფლიო როგორც ასეთში. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ბოლო ბლოკში. გამოცემა Forbes Georgia-ს თებერვლის ნომერში ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ხალისხიანი განათლება, რომლის მიღებაც საქართველოში რთულია. ეხება ყველა დონის განათლებას, იქნება სასკოლო, უმაღლესი თუ პროფესიული. პარალელურად ნომერში დათვლილია ქართული უმაღლესების სამეცნიერო რეიტინგი და ასევე გამოიკვეთა უნივერსიტეტების ძლიერი მხარეები. სწორედ ამ თემაზე იმუშავა მარიამ ადამიამ და რეიტინგში შემოვალი ყველა უნივერსიტეტი 10-დან მოინახულა, ამიტომ დეტალებს თავად მოგუყვება მარიამ დილომშტების. საქართველოში სამეცნიერო აქტივობით პირველ ადგილზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტია, შემდეგ მას მოსდევს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი მაჩვენებლებით, ხოლო საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი ილიას უნივერსიტეტის დონეზეა სტატიების რაოდენობით, თუმცა ტექნიკური უნივერსიტეტის ქულა ბევრად დაბალია, რადგან სტატიების დიდი ნაწილი შედარებით დაბალ რეიტინგულ ჟურნალებშია გამოქვეყნებული და ნაკლებად ციტირდება. როგორი არის ჯამური რეიტინგი და პროგრამული დაფინანსება უნივერსიტეტებში და როგორია მათი ძლიერი მხარე, დეტალები ჯერ სიუჟეტში ვნახოთ და შემდეგ სტუმართან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი არ არის ერთადერთი უკონკურენტო სამეცნიეროთა უკომბალა ქართულ უმაღლესებს შორის, თუმცა სამეცნიერო კვლევითი ნაშრომების მიხედვით ის მაინც იკავებს ლიდერ პოზიციას 6 უმსხვილესი სფეროდან 4-ში, ესენი არის ფიზიკური მეცნიერებები, ქიმია და ინჟინერია, მათემატიკა და კომპიუტერული და ასევე საზოგადოებრივი მეცნიერებები.
ხოლო ისეთ სფეროებში, როგორებიც არის მათემატიკა და გეოფიზიკა, TSO-ს ქულებს აშკარად ადგება მასზე მიერთებული სამეცნიერო ინსტიტუტების აქტივობა. ინსტიტუტების უნივერსიტეტებში ინტეგრირება ჯანსაღი პროცესია, თუმცა მნიშვნელოვანია, რამდენად იყენებს TSO მიერთებულ ინსტიტუტებში მომუშავე მეცნიერების პოტენციალს სასწავლო პროცესებში. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი 57%-ით სიცოცხლის შემსწავლელ მეცნიერებებს შორის ლიდერ პოზიციას იკავებს, ხოლო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის შემდეგ დანარჩენ სფეროებში მეორე ადგილოსანია. მათ შორის ფიზიკურ მეცნიერებებში. ის უახლოვდება TSO-ს, ხოლო საზოგადოებრივ მეცნიერებებში თითქმის 6-ჯერ უსწრებს მესამე ადგილოსან ტექნიკურ უნივერსიტეტს. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს ყველაზე მცირე მოცულობის კვლევითი შედეგები მათემატიკასა და კომპიუტერულ მეცნიერებებში აქვს, სადაც ის მესამე და ლიდერ TSO-ს თითქმის 5-ჯერ ჩამორჩება. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ილიაონის შემდეგ სამედიცინო ერთადერთი უმაღლესი არის, რომელიც პირველ ადგილს იკავებს რომელიმე სფეროში რეიტინგში და ეს სფერო, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობის შემსწავლელი მეცნიერებებია. სხვა სფეროებიდან აღსანიშნავია მხოლოდ სიცოცხლის შემსწავლელი მეცნიერებები, სადაც სამედიცინო 14%-ით მეოთხე ადგილს იკავებს. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს ყველაზე მაღალი შედეგი 53% მათემატიკურ და კომპიუტერულ მეცნიერებებში აქვს, თუმცა ეს მაჩვენებელი ძნელად თუ ასაბუთებს ტექნიკური უნივერსიტეტისაგან ყველაზე დიდი პროგრამული დაფინანსების მიმართვას. თუმცა მისი სუბსიდირების არგუმენტები მაინც მყარად გამოიყენება ქუთაისის ან სოხუმის უნივერსიტეტებთან შედარებით, რომლებიც ვერც ერთ სფეროში ვერ აღწევენ ლიდერის სამეცნიერო შედეგების მეოცედსაც კი. საქართველოს უნივერსიტეტი მეოთხე პოზიციას იკავებს 3 დარგში, ესენი არის მათემატიკური და კომპიუტერული მეცნიერებები, ასევე ჯანმრთელობის შემსწავლელი და საზოგადოებრივი მეცნიერებები, თუმცა საქართველოს უნივერსიტეტი ამ 3 დარგში ლიდერია კერძო უნივერსიტეტებს შორის. ინჟინერიისა და ქიმიის სფეროში კი საქართველოს უნივერსიტეტი მეოთხე-მეხუთე ადგილს იყოფს აგრარულ უნივერსიტეტთან. რაც შეეხება აგრარულ უნივერსიტეტს, გამორჩეული შედეგი აქვს სიცოცხლის შემსწავლელ მეცნიერებებში და 52%-ით მყარად მესამე ადგილს იკავებს, ხოლო თავისუფალი უნივერსიტეტი მეოთხე არის ფიზიკის მეცნიერებებში და ეს მაჩვენებელი საუკეთესოა კერძო უნივერსიტეტებს შორის. ახლა რაც შეეხება ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს, ის ვერც ერთ სფეროში ვერ აღწევს მაქსიმალური მაჩვენებლის 10%-ს, მაგრამ მაინც ლიდერია თბილისის გარეთ მდებარე უნივერსიტეტებს შორის, ხოლო ერთადერთი კერძო უნივერსიტეტი თბილისის გარეთ, რომელსაც ერთ სფეროში მაინც აქვს შესამჩნევი შედეგი, ეს ბათუმის საერთაშორისო უნივერსიტეტია, რომელიც ჯანმრთელობის შემსწავლელ მეცნიერებებში სამედიცინოს 9%-ს აღწევს. ასეთია უნივერსიტეტების ძლიერი მხარეები საქართველოში. რეალურად უნივერსიტეტის ძლიერ მხარეთ ჩაითვალა ნებისმიერი სფერო, რომელშიც მისი სამეცნიერო ფულა ლიდერის ქულის მიათეთს მაინც უახლოვდება, რაც შეეხება უკვე დანარჩენ კითხვებს. თავად რეიტინგის ავტორი და მკვლევარი სანდრო თარხან-მოურავი შემოგვერდება პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. სანდრო, რომ შევაჯამოთ ის რაც სიუჟეტში ვერ მოხდა და ვერ თქვით. რეალურად რა არის საქართველოში უნივერსიტეტების ძლიერი მხარე, რა გამოიკვეთა რეიტინგების შედეგად და რა შეგვიძლია, როგორ შეგვიძლია რომ შევაფასოთ ისინი? ზოგადად რეიტინგის მიზანი არის ჯერთი დავუახლოვდეთ დასავლურ სტანდარტებს უმაღლესი განათლების შეფასების, იმიტომ რომ წამყვან რეიტინგებში მსოფლიოში რაც გამოიყენება იქნება ეს Times-ის, QS-ის, Shanghai-ის და ასე შემდეგ, ყველგან წამყვან როლს თამაშობს მეცნიერება, ხო? ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ მეცნიერება, სამეცნიერო პოტენციალი და სწავლების ხარისხი ერთ-ერთში არის დაკავშირებული. მე საკუთარი გამოცდილებით ვიცი, მაგალითად, რომ TSO-ში ფიზიკური ინფორმატიკის პროგრამაზე ვსწავლობდი თავის დროზე, მაგრამ იქ პრაქტიკულად არ გამოიყენებოდა, ვთქვათ, კომპიუტერული მეცნიერების და მათემატიკის იმ სპეციალისტების, ვთქვათ, კომპეტენცია, ვინც TSO-ს მასშტაბით არსებობდა, იმიტომ რომ ესე იყო მაშინ ყოფილი, მე დავამთავრე 2006 წელს, რომ ცალკე, ვთქვათ, არსებობდა მაღლივი კორპუსი, სადაც იყვნენ მათემატიკოსი და კომპიუტერები და ცალკე იყო ყველაფერი დანარჩენი, ხო? ეხლა მიდის თითქოს მეტი ინტეგრირებისკენ, მაგრამ ჯერ კიდევ ქართულ უმაღლესებს აქვთ სერიოზული პრობლემა, რომ მაქსიმალურად გამოიყენონ თავისი ძლიერი მკვლევარები თავის სასწავლო პროგრამებში. რეალურად რას ამბობს უნივერსიტეტებზე, ანუ უნივერსიტეტის პერსონალის მეცნიერებაში ჩართულობა? ლაპარაკობს უნივერსიტეტის პოტენციალზე, რომ მოქცეს ღრმა და თანამედროვე განათლება, იმიტომ რომ
რომ პრინციპში მეცნიერებაში ჩართულობა არის ერთადერთი გარანტია, რომ ადამიანი ერკვევა თავისი სფეროს უახლეს მიღწევებში და ერკვევა მათში სიღრმისეულად, ანუ შეუძლია არა მხოლოდ წაკითხვა, თქვა, თავის სფეროში რა ხდება, არამედ შეუძლია ამ ცოდნის აქტიურად გამოყენება. ხო, შესაბამისად ასეთი ადამიანი უფრო მეტი შანსია, რომ გადასცემს სტუდენტს, იქნება ეს დოქტორანტი თუ მაგისტრანტი, ისეთი დონის ცოდნას, რომელიც შემდეგ იქნება გამოყენებადი არა მხოლოდ ლოკალურ ბაზარზე, არამედ მსოფლიოს ყველაზე პრეტენზიულ, ყველაზე განვითარებულ ბაზრებზე. როგორ ფიქრობთ, რატო ვაფინანსებთ ბიუჯეტიდან საკუთარ დარგში არაფრით გამორჩეულ შესაძლოა ნაკლებად კომპეტენტურ პროფესორას, ადამიანებს, ანუ რა მიზანს ემსახურება ეს, როგორ ფიქრობთ? ხო, აქ საუბარია კონკრეტულად ესეთ პროგრამულ დაფინანსებაზე, რომელიც იდეაში ემსახურება, ბოლო წლებში არსებობს და ემსახურება რაღაცა ნაკლებად კომერციული, მაგრამ სტრატეგიულად საჭირო სფეროების ამოქაჩვას. იდეა ეს იყო, რომ დავაფინანსოთ თქვა საბუნებისმეტყველო მეცნიერება, დავაფინანსოთ საინჟინრო მეცნიერებები, მაგრამ აქ ზუსტად მაგაშია საქმე, რომ შეუძლებელია თქვა ქვეყანამ ამოქაჩოს რაღაცა აკადემიური სფერო ისეთი პერსონალით, რომელიც თქვა არ არის მსოფლიო დონეზე, ხო? ამიტომ კი ეს ნამდვილად პრობლემური საკითხია, თქვა ჩვენ რომ ბუშვებ დაახლოებით მილიონიან დაფინანსებას, თქვა ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმართულებით, ხო? რა იქნება ამ დაფინანსების, ასე ვთქვათ, return on investment, ხო? ძალიან დიდი შანსია, რომ ძალიან მცირე შედეგი იყოს. ხო, იცით რა, ესე იგი, თავისთავად იქ რომ მეცნიერების წარმოება არ ხდება, ეს რა თქმა უნდა არ გამორიცხავს, რომ იქ ვიღაცამ შეიძლება რაღაცა ნორმალურად ასწავლოს, მაგრამ ჩვენ როგორც გარე შემფასებლებს არ გვაქვს ამის არანაირი გარანტია, იმის გამო, რომ ვიცით, რომ ეს სამეცნიერო აქტივობა პრაქტიკულად ნულზეა, ხო? და რა თქმა უნდა, ვთქვათ, ბიუჯეტი მით უმეტეს ჩვენაირ ქვეყანაში ჩვენ არ გვაქვს მაინც და ბევრი ზედმეტი რესურსი, ჩვენ უნდა გავმკარგოთ მაქსიმალურად რაციონალურად, ხო? ანუ ზუსტად მაგაზე მინდა გკითხოთ, ანუ უხარისხო განათლებაში თუ კი ორჯერ მეტ ფულს ჩავდებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს უხარისხო განათლება ხარისხიანი გახდება, ანუ უნდა ჩაიდოს თუ არა მეტი ფული განათლებაში, როგორ ფიქრობთ? მეტი ფული ჩაიდოს თუ არა, ეგ ცოტა სხვა საკითხია და როგორ ჩაიდოს კონკრეტულად, მაგრამ მე მგონია, რომ არასწორად მიმართვა ფულის და პრინციპი პრაქტიკაც მაგას აჩვენებს, არ არის ნამდვილად კარგი შედეგების მომტანი, იმიტომ რომ პრაქტიკული მაგალითი შეიძლება ავიღოთ, ჩვენ თუ ვიფინანსებთ აბიტურიენტს, რომ ის წავიდეს, ვთქვათ, ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ისწავლოს რაღაცა სფერო, რომელიც იქ ნაკლებად განვითარებულია, ამაში ვაძლევთ ფულს, ხო? ჩვენ ამით ვამცირებთ შანსს, რომ იგივე სტუდენტი, ვთქვათ, წავიდეს თავისი ფულით იგივე სფერო ისწავლოს ისეთ ადგილას, სადაც უკეთ ისწავლის, ხო? და ნუ კიდევ უკეთესი იქნება, რომ თუ მაინც ვხარჯავთ ამ ფულს, იქ დავხარჯოთ, სადაც ყველაზე მეტი შანსია, რომ საერთაშორისო დონის განათლება მიიღოს. და რეალურად არის თუ არა ბაზარზე მოთხოვნა ხარისხიან განათლებაზე, თუ ახლა ტენდენცია წამოვიდა ისეთი, რომ თითქოს მოთხოვნა ბაზარზე არის დიპლომზე და დამადასტურებელ საბუთზე, რომელიც მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს ეხლანდელი ტენდენცია, მე პირიქით მგონია, რომ ეს რაღაც ტრადიციული წარმოდგენა იყო საქართველოში, ოღონდ დიპლომი აიღე და სად და როგორ მნიშვნელობა არა აქვს, ხო? ანუ პირიქით ჩვენ ეხლა იქმნება, მე მგონი საქართველოში ხარისხიანი განათლების მოთხოვნა და ბაზარი ნელ-ნელა იქმნება, მაგრამ ზოგადად რისი მოთხოვნა და მიწოდება არსებობს, ეს არის ურთულესი საკითხი, ხო? ეს არის ყოველთვის ორმხრივი პროცესი, ანუ ერთი მხრივ რას სთავაზობს ბიზნესი, ან რას სთავაზობს საგანათლებლო სფერო აბიტურიენტებს, როგორ სთავაზობს, ხო? აქამდე ძირითადად ახლა მაინც აბიტურიენტებს ჩვენ ვერ დავაბრალებთ, იმიტომ რომ ერთადერთი ინფორმაცია, რასაც ხშირად აწვდიდნენ აბიტურიენტებს, იყო მაგალითად რა ქულებიანი აბიტურიენტები აბარებენ რომელ უნივერსიტეტში, რაც თავისთავად ვერაფერს ვერ ამბობს მაგალითად იმ უნივერსიტეტების სამეცნიერო პოტენციალზე. რეალურად ხო, იმიტომ რომ რომელიც პოპულარულია, იქ აბარებენ მაღალი ქულის. კი ბატონო, და ზუსტად ვთქვათ, მსგავსი რეიტინგების გამოქვეყნება ემსახურება იმას, რომ სხვა კრიტერიუმებიც წამოიწიოს წინა პლანზე და შესაბამისად უფრო სიღრმისეული არჩევანი. ჯამში მივდივართ დასაქმების ბაზართან, წავიდეთ ვკითხოთ დასაქმებლებს, რომელიც გვეუბნებიან, რომ არ არის კვალიფიციური კადრები, მე წამოვიდეთ ვკითხოთ ადამიანს, რომელიც არ მუშაობენ, ისინი ამბობენ, არ არის სამუშაო ადგილები. ანუ ესეც გამომდინარე იქიდან რა ტიპის მოდელი გვაქვს განათლების სისტემის და რა ტიპის არჩევანს აკეთებენ აბიტურიენტებიც მათ შორის და არა მარტო აბიტურიენტები, ხო შეიძლება პროფესიულ განათლებაზე ვისაუბროთ. მადლობა. მადლობა მარიამ ადამიანს. მშვიდობებით, სანდრო თარხან მოურავს მკვლევარს და საქმიანი დილას მასთან ერთად ვასრულებთ. საქმის კურსს ეთერებში შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის.